მშვიდობის. ვიწყებთ საქმენიდილას ეთერს BMG TV-ს სატელევიზიო სივრცეში და ტრანსლირება ხდება TV პირველის ეთერში BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. დილამშვიდობისა, რუის 25 წუთი შესრულდა. რეგიონში გამორჩეულა საქმიანი მედია გუნდი, ვიწყებთ თქვენთვის საქმენიდილას. სტუდიაში მუშაობენ ნინი ლონგურაშვილი და გიორგი ისაკაძე. გუნდის წევრებთან ერთად გიყვებით მთავარ ამბებს ბიზნესში და ეკონომიკაში, უფრო სწორად ვესტები. ეს ყველაფერი გავაკეთო, რადგან უფრო ნაკლები ხალისი და ინტერესი მაქვს ეს თემებზე საუბრისა, რომელიც იდეაში მესმის და შემიძლია გადმოგცეთ გუნდის წევრებთან ერთად ყოველდღიურად. გუშინ მეათე მოწვევის პარლამენტის 80 წევრმა ოფიციალურად დაადასტურა კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, ვისაც ილუზია აწუხებდა, რომ ასე არ მოხდებოდა. მოუსმინეთ პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილის გამოსვლას სახელდახელოდ მოწყობილ შეხვედრაზე მის მხარდაჭერებთან რუსთაველის გამზირზე რამდენიმე კვირის წინ, რომელიც ჩვენი დათვლით 15-დან 20 მილიონ ლარამდე დაუშვა მართველ პარტიას. დაორგანიზება, ყოველდღიური გადახდა, კვება. ცხადია, კანონპროექტის მიღება აუცილებლად მოხდებოდა, ამის ილუზია იმედია არავის აწუხებდა. იდეაში უხერხულით და არასწორიც იქნებოდა ახლა კანონპროექტის არ მიღება აი ესეთ ვითარებაში, რა ფასსაც იხდის მის მიღებაში და გადაიხდის მომავალში მართველი პარტია. ახლა მთავარია მათი ერთ-ერთი ლიდერის, მამუკამდინარაძის სიტყვა არ ახდეს, რომ ასეთ კანონპროექტების რეინკარნაციას შესაძლოა მართველობის და რეჟიმის ყოფნა არ ყოფნის საკითხიც დადგეს დღის ეს რიგში. მამუკამდინარაძის სიტყვებია ეს, მაგრამ ეს ყველაფერი იქით იყოს და დღეს სხვა თემაზე მინდა საუბარი. ასეც ახლა ეკრანზე ხედავთ, ეს არის დავით ქაცარავა. საზოგადოება დავითს იცნობს მრავალმხრივი პროფილებიდან, იცნობს როგორც მსახიობს, რა ვიცი, ოპერატორს, ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტს. მაგრამ გამორჩეული პატივისცემა საზოგადოებისა მან მიიპყრო მას შემდეგ, რაც 2017 წლიდან დაიწყო შიდა ქართლის ოკუპირებული ტერიტორიის სამოქალაქო პატრულირება. აი ესე გამოიყურება დავით ქაცარავა დღეს. დღეს. ამ შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავებს ჩაუვარდა ხელთ ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. რადგან აი ამ ვიდეოში, რომელსაც ახლა გაჩვენებთ, ხედავთ, რომ აბსოლუტურად არაფერი არ მოასწავებდა რაიმე ტიპის კონტაქტს ან სიახლოვეს ქაცარავას ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავებთან, რომლებმაც ბოლომდე გაიმეტეს ქაცარავა. და ახლა ხო, ქაღალდზე შექმნილი მორიგი უწყება. მორიგ ჯერგზე იკვლევს აი ამ ყოლაფრის მიზეზებს, რასაც დავით ქაცარავას დაჭერა ჰქვია. ჯერ კიდევ ერთხელ უყურებთ კადრებს, როცა ის დგას. ამას დააკავებენ ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები. ისე ის სამართალდამცავი უწყება, თითქოს აქამდე ვერ გამოიკვლევდა ათეულობიდან კიდევ რომელიმე ერთ-ერთ ფაქტს. კარგი, კიდევ ერთ მაგალითზე გადავიდეთ. ეს ტედ ჯონასია, რომელსაც ახლა ფოტოზე გაჩვენებთ. სიყვარულით მეგობრები მას თედორესაც მიმართავენ. პროფესიონალი ადვოკატი, საქართველოში უკვე მგონი 30 წელიწადზე ამის გადმოცხოვრებულია და დაფუძნებულია ქართული ოჯახით. ომარ დაგავიწყდეთ. აი ესე გამოიყურებოდა თედ ჯონასი აქციის დაწყების პირველ დღეებში. ას დეტალურად აღწერა კიდეც, როგორც მოიხსნენ მას, ვის, როგორ აფორმით ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები ჯამში ფორმიანი არასწორები. ეს კაცი გურამ ადამია. 12 თუ 130 გასილაქებულიდან ერთ-ერთი, რომელიც ვერ გავიგეთ. ვერავინ რატომ არ დაინდო მსგავსად ცხობისა სამართალდამცავმა სტრუქტურებმა. და ბოლოს, თუ ნახეთ სადმე აი ამასთან მიახლოებული ნაკაწრის მქონე დაზარალებული ან დაზიანებული სამართალდამცავი, ღმერთმა დამიმფაროს, რომ ესეთი ფაქტი იყოს. მაგრამ აქამდე სახელმწიფო პროპაგანდონები ძირითადად ამით იქნებოდნენ დაკავებულნი, რომ ამდენი და ამდენი პოლიციელი დაშავდაო, ტვინი შერყევა ჰქონდაო და ფაქტიკი არსად დადებულა, გარდა
ლაპარაკისა თავისე ბრიყვ ამომრჩეველთან. გუშინ საღამოსაც და დღის მანძილზეც იყო დაკავებები. 20-დან 30 კაცამდე დაკავებული საერთო ჯამში და პროტესტანტები, ახალგაზრდები იყვნენ ძირითადში. Რა შეიძლება ითქვას მიღებულ კანონ პროექტზე, რომელმაც გაყო საზოგადოება და ამიტომაც არის ის სრულიად უვარგისი მიღმა იმისა, რომ უსარგებლოც იქნება იმ დანიშნულებით, რა თუნდაც პარანოიდული ზრახვები არის მასში ჩადებული ავტორების მხრიდან. მაკვეთრი ზღვარი, მე ვიტყოდი მსოფლმხედველობითი ზღვრები გაალო საზოგადოებაში, რომლის შეცვლას პირადად მე არც მაისის ბოლომდეველი, ანუ კანონ პროექტის და არც მერე, არც მანამდე, არც ვენეციის კომისიამდე, რომელიც ფაქტობრივად შემდეგ კვირის დასაწყისში დადებს თავის დასკვნას, რადგან დიუსელდორფის კურსდამთავრებული იტყვის, რომ ეს არ არის იურიდიული შენიშვნები და საქართველოში არის იურისპრუდენციის დედამიწის ჭიპი, შეიძლება ითქვას, და მექა. იმიტომ რომ თუ ვინმე ესმის იურისპრუდენცია მსოფლიოში, არიან თავად მართო პარტიაში. ეს ყველაფერი არ შეიცვლება, ცხადია, თავად ჩვენს კოლმეურნეობაში ერთმა კაცმა თუ არ შეცვალა გადაწყვეტილება. რისი წინაპირობაც არ ჩანს. მაგრამ მე პირადად სრულად გულწრფელად ძალიან მადლობელი ვარ მისი, რომ აი ესეთ პროცესებს მისცა დასამამი საქართველოში, სადაც საბოლოოდ და სრულად გაირკვევა ყველაფერი. გაირკვევა მათ შორის რუსულ კანონზე, რომლის განხილვაც და საჯარო დებატებში სახელისუფლებო გუნდმა არც ისურვა და ვერც გაბედა შემოსვლა. იმიტომ რომ ამის თავი არა აქვთ. ცხადია, ეს ყველაფერი ძლიერ და სერიოზულად იმოქმედებს ეკონომიკაზეც და ამ თემებზე ამ კვირაშიც მაქსიმალურად გავშლით. მინდა გითხრათ, რომ პროცესები საქართველოში მხოლოდ იწყება და გუშინ ამ პროცესის მხოლოდ პირველი ეტაპი, გნებავთ პირველი ეპიზოდი დაიხურა. დღევანდელ საქმიანდილაში კი ნახავთ. ეგრეთ წოდებული რუსული კანონი მესამე მოსმენით მიღებულია. მესამე მოსმენით კანონ პროექტის წარდგენა მხოლოდ ტექნიკურ საკითხებს, მის გრამატიკულ ჩასწორებას ითვალისწინებდა, საკითხის განხილვა ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. კენჭისყრის შედეგებით კანონ პროექტს 84 დეპუტატმა დაუჭირა მხარი, 30 კი წინააღმდეგი იყო. ბიძინა ივანიშვილი ასეთი გავლენიანი ადამიანი არასწორად არის ინფორმირებული. მის მიმართ სანქციები არ არის დაწესებული. ამის შესახებ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ჯიმ ობრაიენმა დღის ბოლოს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, მიუხედავად არსებული ვითარებისა, მნიშვნელოვანია ყველა შეეცადოს, რომ არ შეიცვალოს ის კონსტრუქციული თანამშრომლობა, რაც ორ ქვეყანას შორის არსებობს. ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის ჯიმ ობრაიენის განცხადებით, თუ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი არ მოვა ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისობაში, თუ ძალადობა განხორციელდება, დემოკრატია ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან გარკვეული შეზღუდვები დაწესდება. ამის შესახებ მან საქართველოში გამართული შეხვედრების შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ობრაიენის დავუდასტურე მზაობა ვიზრუნოთ ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებისთვის. მთავარია მეორე მხრიდანაც მივიღოთ სამართლიანი დამოკიდებულება. ამის შესახებ უკვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებთან ბრიფინგზე განაცხადა. Edison Research-ის საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგებით კითხვაზე თქვენი აზრით რამდენად საჭირო არის საქართველოში ქართული ოცნების მიერ ინიცირებული გამჭვირვალობის კანონი, 68% მიიჩნევს, რომ არ არის საჭირო, ხოლო 32% ამბობს, რომ საჭიროა. კვლევის შედეგები ტელეკომპანია ფორმულამ გავრცელა. საპარლამენტო არჩევნები იქნება ნამდვილი რეფერენდუმი ევროპულ და რუსულ საქართველოს შორის. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა გერმანიის, ლიეტუვის, პოლონეთის, ჩეხეთისა და ფინეთის პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტების თავმჯდომარეებთან შეხვედრაზე განაცხადა, სადაც საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი და ქვეყანაში მიმდინარე პროცესები განიხილეს. საქართველოს მთავრობა ევროკავშირის 5 ქვეყნის პარლამენტის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარეებს არ შეხვდა. ამის შესახებ გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე მიხელ როთიმ სოციალურ ქსელში დაწერა. როგორც როთი აღნიშნავს, შეხვედრა მხოლოდ საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან შედგა და ისიც არა პარლამენტში, არამედ ქართული ოცნების ოფისში. ჩვენ ვართ მეგობრები და არა აგენტები. ამის შესახებ ლიეტუვის სეიმის წევრმა ჟიგი მათ პავილიონისმა დღეს გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ასე ხშირად არ ხდება, რომ გერმანელები, ბრიტანელები, ფრანგები ერთად ვიმყოფებით. დღეს ჩვენი გულები გვაქვს გახსნილი თქვენთვის. გამოიყენეთ მომენტი, შეახტეთ ბოლო ვაგონს. კარები იხურება, ამბობს ლიეტუვის სეიმის წევრი.
დღეს 15 მაის ლატვიის საგარეო საქმეთა მინისტრი ბაიბა ბრაჟე სამ კოლეგასთან ერთად სამუშაო ვიზიტით საქართველოს ეწვევა. მასთან ერთად საქართველოს ეწვევა ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი, ისლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრი და ლიეტუვის საგარეო საქმეთა მინისტრი. დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტომ ეკონომიკური აგენტის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განაცხადების მიღება დაიწყო. სააგენტოს ინფორმაციით, ჯამში გრანტს 30-მდე მეწარმე მიიღებს, რომლებსაც მოქმედი ბიზნესი აქვთ და მათი სამეწარმეო საქმიანობა 2024 წლის 1 იანვრამდე არის რეგისტრირებული. Თავრობას საწვავის შესყიდვა გაუწვირდა. საქართველოს მთავრობა, სამინისტროები და საჯარო უწყებები საწვავს კონსოლიდირებული ტენდერის საფუძველზე ქვეყანაში მოქმედი ძირითადი ნავთობ კომპანიებისგან ყიდულობენ. მხარეებს შორის არსებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე შესასყიდი ფასი ყოველთვიურად სპეციალური ფორმულის საფუძველზე ახდება. 2024 წლის მაისის მდგომარეობით საწვავის ფასი წინათვესთან შედარებით 3.79%-ით გაიზარდა და რეგულარისთვის მან 2.81 ლარი შეადგინა. Აპრილში საავტომობილო ზეთებისა და საავიაციო ნავთის იმპორტი გაიზარდა. ინფორმაციას ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირი ავრცელებს. 2024 წლის აპრილში საცხებს საპოხი მასალების იმპორტმა 2380 ტონა შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით 57 000 ტონით, ანუ 31.3%-ით მეტია. 2024 წლის პირველ 4 თვეში თბილისის აეროპორტებში მგზავრთნაკადი 23.1%-ით გაიზარდა, ბათუმში კი 25.3%-ით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2024 წლის იანვარ-აპრილში 1.279.328 მგზავრს მოემსახურა, რაც გასული წლის მაჩვენებელს 23.1%-ით აღემატება, ხოლო ბათუმის აეროპორტმა წელს 109.142 ადამიანი მიიღო. დღევანდელ საქმიანდილაში სტუმრადველი ინგა ქარჩავა საქართველოს საბანკო ასოციაციის კიბერუსაფრთხოების კოორდინატორს და ასევე მასთან ერთად იქნება ქრისტინე ნაჭყებია, კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციისა და მედეგობის პროექტის დირექტორი საქართველოში. Nikolas Shurghaia ბიზნესის მრჩეველი იქნება ჩვენი დღევანდელი სტუმარი და დისტანციურად ჩაგორთვება ნინო დოლიძემ, სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი. Studentების პროტესტზე და უნივერსიტეტების პოზიციაზე სასაუბროდ საქმიანდილას დიმიტრი გეგენავას სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის პრორექტორი შემოუერთდება და ასევე გადაცემაში ველით ქეთევან ჩხატარაშვილს, ჯანდაცვის სპეციალისტ და მასთან ერთად იქნება მეგი ქაჯაია, საქართველოს ჯანმრთელობის ფედერაციის ხელმძღვანელი. გადაცემის ბოლოს კი მზალ იაკობიძე, სანტა პეტროლიუმის დამფუძნებელი და დირექტორი შემოგვერთდება და სტუმრად ველით ასევე ვახტან კობალაძეს, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლების უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელს. მე კიდევ ერთხელ ვთიბოდიშ ჩვენი საქმიანი მაყურებლის წინაშე. ესეთ სიტუაციაში და პერიოდში განსაკუთრებულად რთულია ეკონომიკაზე და ბიზნესზე საუბარი, მაშინ როცა ქვეყანა ეს კრიზისში შევიდა, ცხადია ამან ასახვაფოვა ეკონომიკაზე და არსებობს რისკები, რომ უარყოფითი გავლენა მიმდინარე რუსული კანონიდან გამომდინარე მომავალშიც ნეგატიურად აისახოს განსაკუთრებით ადგილობრივი ინვესტორების განწყობაზე, რადგან უცხოელი ინვესტორები საბოლოო ჯამში, ისედაც არ ყავდა ბევრი, ბოლო პერიოდში საერთოდ მხოლოდ ერთი ინვესტორი წყალობდა საქართველოს, ისიც პანამელი იყო. მასზე სხვა დროს, მათ შორის ჩვენ სკოლ მეურნეობაზეც. სამაგიეროდ მინდა გაიხაროთ, რომ საქართველო რუსული არყის უმსხვილესი იმპორტიორების 2023 წლის წამყვან ხუთეულშია. მონაცემებს რუსული სააგენტო ავრცელებს და ღია სტატისტიკური მონაცემების გამოთვლის საფუძველზე ვრცელდება ინფორმაცია, რომ საქართველომ რუსეთიდან არასრული 4 მილიონი დოლარის არაყი შეიძინა რუსული, რითაც ქვეყანა ტოპ ხუთეულში მეოთხე ადგილზეა რუსეთის რეიტინგში. აღსანიშნავია, რომ ქვეყანა ანალოგიური მაჩვენებლით 2022 წელს მე-6 ადგილს იკავებდა და წელს უკვე ორი საფეხურით სასანქციო აკრძალვის გამო იმპორტიდან დასავლური ქვეყნების ამოვარდნის შედეგად დაწინაურდა. კერძოდ 2022 წელს საქართველო წინ უსწრებდა შეერთებულ შტატებს 5 მილიონი დოლარის შესყიდვით და შემდეგ დიდი ბრიტანეთი მოდიოდა 5.5 მილიონი დოლარის რუსული არყის შესყიდვით. ეგენის ნაყვარები არიან ვოდკას. რუსული წლის, გასული წლის ლიდერი რუსული ვოდკას შეძენაში ყაზახეთია, რომელიც რუსეთის მიერ საზღვარგარეთ გაყიდული
მოცულობის თითქმის ნახევარი, 28 მილიონი დოლარი შეიძინა და ამით ყაზახეთმა რუსული არყის უმსხვილესი იმპორტიორების სიაში გასული წლის პირველი ადგილი შეინარჩუნა. თუმცა 2022 წელთან შედარებით რაოდენობა 26%-ით შემცირდა, მეორე ადგილზე ისრაელია. Man პირიქით იმპორტი გაზარდა და გასული წლის მესამე ადგილიდან დაწინაურდა. ერთ წლის განმავლობაში ქვეყანამ რუსული არყის შეწყიდვა 42%-ით 12 მილიონ დოლარამდე გაზარდა. მესამე ადგილზე აგერ სომხეთია 4.5 მილიონი დოლარით. Სომხეთი იმის მიუხედავად, რომ ამ ქვეყანამ წლის განმავლობაში ეს მაჩვენებელი მესამედით შეამცირა. მეოთხეზე როგორც მოგახსენეთ საქართველო და შემდეგ უკვე მეხუთე ადგილს 3.5 მილიონი დოლარით კრავს აზერბაიჯანი. Სადაც 3.5 მილიონი დოლარის რუსული ბოტკა შევიდა. Საერთო ჯამში კი 2023 წელს რუსეთმა საზღვარგარეთ 59 მილიონ 700 000 ამერიკული დოლარის ღირებულების არაყი გაყიდა. თუმცა ამას თუ შევადარებთ 2022 წელს რუსული არყის ექსპორტი შესამჩნევად ჭარბობდა და 151 მილიონ 700 000 დოლარს შეადგენდა. ეს ძირითადად ევროპელი მყიდველების შედეგად იყო განპირობებული. მაგალითად 2022 წელს რუსული არყის უმსხვილეს მომხმარებლებს შორის იყვნენ ისეთი ქვეყნები, როგორიც არის ლატვია, გერმანია და დიდი ბრიტანეთიც. თუმცა შემდგომი უკვე საულური სანქციების პაკეტის ფარგლებში რუსული არყის იმპორტი აიკრძალა და შედეგად მოცულობაც თითქმის სამჯერ დაეცა. გადავხედოთ სწრაფად კავკასიის ქვეყნის ეკონომიკებს, თუ რაიმე დაგამახსოვრდებათ აქედან. გუშინ რუსეთზე ვისაუბრათ, ეხლა სამხრეთ კავკასიის დანარჩენი ქვეყნები მიმოვიხილოთ. 2023 წელს კავკასიის ეკონომიკის და იყო 4.5%-ის ფარგლებში, 2022 წელს კავკასიის ეკონომიკური 178000-ზე და გასულ წელს ეკონომიკური დისტემპის კლება ფიქსირდება. რუსეთიდან ადამიანური და ფინანსური კაპიტალის ნაკადების შემცირებასა და წინა წელთან შედარებით ნავთობის დაბალფასებს უკავშირდება აღნიშნული და მიმდინარე წლის იანვარ-მარტში ზრდამ 7.1% შეადგინა. რეგიონის ზრდის ყველაზე დაბალი ტემპი აზერბაიჯანში ფიქსირდება. 2023 წელს აზერბაიჯანის ეკონომიკა 1.1%-ით გაიზარდა. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ფიქსირდება აზერბაიჯანისთვის საკმაოდ პოზიტიური 4%-იანი ზრდის მაჩვენებელი. აზერბაიჯანის ეკონომიკის თითქმის ნახევარი არა, 36%-ი არის ნავთობის და გაზის ინდუსტრია, რო იცოდეთ ჯამში ამისგან შედგება. Და ამ ინდუსტრიის გარეშე ზრდის ტემპებმა 6.7%-ი შეადგინა, რაც სულაც არ არის ცუდი მაჩვენებელი. წინასწარი მონაცემებით გასულ წელს საქართველოს ეკონომიკა 7.5%-ით გაიზარდა. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ეკონომიკური ზრდა 7.8 არის. ზრდაში მნიშვნელოვანი წვლილი მრეწველობის უძრავი ქონების, ტელეკომუნიკაციებისა და ტრანსპორტის სექტორებს მიუძღვის. კლების ტენდენცია მშენებლობიდან, ენერგეტიკიდან, ტრანსპორტის სფეროებში ფიქსირდება. Ну, კავკასიის რეგიონში ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი ცნობილია და ეს ცალსახად აქვს სომხეთს. გასულ წელს სომხეთის ეკონომიკა თითქმის 10%, 9.8%-ით გაიზარდა. აი, მიმდინარე წლის იანვარ-მარტში წინა წლის პერიოდთან შედარებით ეკონომიკის ზრდა 14.3%-ი იყო და სომხეთის ეკონომიკურ ზრდაში განსაკუთრებულ როლს ცხადია სავაჭრო სექტორი თამაშობს, რომელმაც ამ პერიოდში თითქმის 30%-ით მოიმატა. სამშენებლო დარგმა 12%-ით. რაც შეეხება ინფლაციის მაჩვენებელს კავკასიის რეგიონში, ეკონომიკური ზრდის ტენდენციების იმეორებს და საუკეთესო მდგომარეობა აქაც სომხეთშია. ფასების დონის ზრდის შედარებით მაღალი მაჩვენებელი საქართველოში დაფიქსირდა. აზერბაიჯანში ინფლაცია დასტაბილურებულია. 2024 წელს აპრილში სამომხმარებლო ფასების წლიურმა ინფლაციამ 0% შეადგინა, მარტში ინფლაცია 0.5%-ია. აზერბაიჯანი რეგიონში შედარებით მაღალი ინფლაციით წინა პერიოდში გამოირჩეოდა. მიუხედავად ამისა, აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკი პოლიტიკის გამკაცებისგან თავს იკავებდა და მაისში მიღებული გადაწყვეტილებით პოლიტიკის განაკვეთი 7.25%-ამდეა შემცირებული. 2023-ში საქართველოში ინფლაციის ტემპი შემცირებული იყო. 2024-ში აპრილში სამომხმარებლო ფასების ზრდამ 1.5% შეადგინა და აპრილის ინფლაციაში მაღალი წვლილი ტრანსპორტის ფასებს შეუტანია, რომელიც 11%-ით გაიზარდა. თუმცა ნურიკ სექტორებში ფასების კლება დაფიქსირდა, მათ შორის ტანსაცმლის ყველაზე მეტად 4.4%-ით შემცირდა და ამ ფონზე ცენტრალურმა ბანკმა გადაწყვეტილება რეფინანსირების 8.25%-ამდე შემცირება მიიღო. რეგიონში ფასების დინამიკით სომხეთი გამოირჩევა. მიმდინარე წლის აპრილში სამომხმარებლო ფასების წლიური კლება 0.7%-ი იყო. ყველაზე მაღალი 8.5%-ი არის და აქაც ტრანსპორტის სექტორში ფიქსირდება.
89%-იანი სურსათის ფასზე, ეს კი სამომხმარებლო ფასების ძირითადი ნაწილია. სომხეთის ცენტრალურმა ბანკმა ხო მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქება ჯერ კიდევ შაშან დაიწყო და ბოლო გადაწყვეტილებით რეფინანსირების განაკვეთი დაუახლოვდა საქართველოს დონეს 8.25%-ზე. სომხეთზე გეტყვით ბარემ ერთსაც, რომ ეს ქვეყანა მნიშვნელოვნად დარამსთავარია, ჩემი აზრით სწორადაც იცვლება და საკმაოდ საინტერესო კურსი აქვს აღებული. დასავლეთისკენ მოხარული ვართ იმით, რომ ევროკავშირის ადამიანკვირეულო სამოქალაქო კომისია განლაგებულია აზერბაიჯანთან ჩვენ საზღვარზე. ამის შესახებ სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ პაშინიანმა კოპენჰაგენის დემოკრატიის სამიტზე განაცხადა. მისი თქმით, ეს არის სამოქალაქო კომისია, მაგრამ ეს არის ერთგვარი ახალი ფაქტორი რეგიონის უსაფრთხოებისთვის. ამასთან კითხვაზე, რომელ წელს ისურვებდით სომხეთი ევროკავშირში გაწევრიანდესო, ნიკოლ პაშინიანმა უპასუხა, რომ წელსვე. რომელ წელს? წელსვე. აი ესე პასუხობს პაშინიანი. პარემ აქვე თურქეთზე მოგიყვებით. ივლისის მეორე კვირაში თურქეთი აპირებს სრულად ახალი საკომუნიკაციო თანამგზავრის გაშვებას თურქსატ 6AA, რომელიც საშუალებას მისცემს 1.5 მილიარდ ადამიანს და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიის ბაზრებს სრულად ახალი შესაძლებლობები გაოცნას, ასეც BMG-ის ბაქოს ოფისთან თურქეთის მრეწველობის და ტექნოლოგიების მინისტრი ფათიჰ კაჯირი ყვება. თანამგზავრული ტექნოლოგიების განვითარება და მსოფლიოს ფლაგმან ქვეყნებში დაფიქსირება თურქეთისთვის, ავიცი ახლა თურქსატ AI 6A თანამგზავრის გამოშვება სრულად გამორჩეული პროექტია. მას ქვეყანასაც სრულად გამორჩეულად აქცევს და იმედია ამის თაობაზე აქვთ უკვე შესაბამისი ინფორმაციები ქართულ საკომუნიკაციო კომპანიებს, თუ არა დააგერინებეთ ბატონო. ისე აი ამ პროექტის გაშვებით სხვათვის თურქეთი შედის იმ 11 ქვეყანაში, რომელსაც შეუძლია საკუთარი საკომუნიკაციო კოსმოსური თანამგზავრები აწარმოოს. ჭკუით რო ყოფილიყავით და თანამიმდევრულებიც ყოფილიყავით, არ ჩვენ, ანუ საქართველოს ჰქონდა ნაკლები სტარტი. მე მინდა მოკითხები ამის გახსენებაზე, შეუთვალო ეგუჯა მეძმარიაშვილს და მერაბ ადეიშვილს. არა და თურქეთმა სულ რაღაც 2000 წლის დასაწყისში დაიწყო ეს ამბავი, ანუ ჩვენი რეფლექტორის კოსმოსში წარმატებით გაშვებიდან ერთ წელიწადში. სხვათვის გუშინ ჰქონდა კიდევ ერთი ამბავი. საგანგებო უშროების საბჭოს თომა მოიწვია თურქეთის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა და ის აუწყებს საზოგადოებას მოსალოდნელი შესაძლო სახელმწიფო გადატრიალების შესახებ და ანონსებს გარკვეულ დაპატიმრებებსაც მთავრობის არსებულ სტრუქტურებში. გარდა ამისა, თურქეთი ასევე იწყებს საკმაოდ აქტიურ რეგულირებას კრიპტოინდუსტრიის ამ მთელი სფეროსი და ამის თაობაზე უკვე კანონ პროექტი მომზადებულიც არის. რაც BMG-ს თურქულ ვებგვერდზე ვრცელდება ინფორმაცია, ვკითხულობთ, რომ კანონ პროექტი დაარეგულირებს და დაბეკრავს თითქმის ყველა კრიპტო ოპერაციას, დაწყებული ეს კრიპტოს ყიდვიდან დასრულებული დავების რეგულირებით. და ასევე შემოდის სპეციალური ლიცენზირებაც, რომელიც გაიცემა მხოლოდ სახელმწიფოსგან ვალიდურად მიჩნეულ ბროკერებზე ან სავაჭრო პლატფორმებზე. ამ კუთხით რაიმე სიახლე საქართველოში არ გვაქვს და იდეაში რა სჭირდება აქაურ კრიპტოინდუსტრიას, ეს ამ დროისთვის ახლა ნამდვილად არ არის პრიორიტეტული ან აქტუალური. ამდენი თავსატეხი ავიტეხეთ ამ ბოლო დროს საქართველოს სუვერენიტეტის გამტკიცების სახელით, რომ კრიპტოინდუსტრია ნამდვილად არ არის ახლა მოსაკითხი თემა. კრიპტოაქტივებზე დაობს იგივე ბიძინა ივანიშვილი თავის ყოფილ დირექტორთან, გიორგი ბაჩიაშვილთან, მაგრამ ეგ ვისახსოვს. დიდი ამ პატარიანეთ ახლა ყველა მომართულია მასზე თავრობაში, რომ როგორმე დააჩქარონ ბიძინა ივანიშვილისთვის შვეიცარიული ბანკის კრედიტ სუისისთვის სხვათვის ბიძინა ივანიშვილის მიერ მოგებული თანხების მიღება. ყველა ამაზე არის გადართული, თუმცა ამისთვის მინიმუმ მსოფლიო საფინანსო და ალბათ პოლიტიკური მოწყობის სისტემებსაც უნდა იცნობდე. ამ თემაზე გადარი ეს კაცი. სულ გამოაკრედიტიზეს პრემიერ-მინისტრმა, მერე პარლამენტის თავმჯდომარემ და ყველამ, ვისაც არ ეზარებოდა მართველი პარტიიდან და ვინც შეხვდა ჯიმ ობრაენს. მისი გზავნილები იყო ძალიან მარტივი. ტილობიანი კაცია და პირად დავაზე თუნდაც ისეთი გავლენიანი ადამიანისა, როგორც ბიძინა ივანიშვილია, არ უსაუბრია, მაგრამ გული მწყდებაო, რომ ის არ არის სწორად ინფორმირებულიო, ამბობს ჯიმ ობრაენი. სანამ საქართველოში ჩამოვიდოდით, ჩვენ გამოვთქვით სურვილი ბიძინა ივანიშვილთან ხელახალი შეხვედრის. ისინი შეხვედრილი არიან ბიძინა ივანიშვილს.
და ეს გუშინ დაადასტურა უკრაინმა. პასუხი იყო ასეთი ამჯერზე, რომ ივანიშვილი იმყოფება დე ფაქტო სანქციებზე და ამ ეტაპზე მის მიმართ სანქციები ინდა იცოდეს საზოგადოებამ, ამბობს ჯიმ ობრაინი, რომ არ არის გატარებული. ის ფაქტი, რომ ესეთი გავლენიანი ადამიანი ესეთი არასწორად არის ინფორმირებული, არის გასაოცარი და შოკის მომგვრელი. გარდა იმისა, რომ ამ მიზეზი თუ არის თქმა, ქვეყნის პარტნიორთან შეხვედრაზე ნიშნავს, რომ პირადი ინტერესი დააყენო იმ ვალდებულებაზე წინ, რომელიც გაწერილია კონსტიტუციაში. ასევე ობრაინმა ისაუბრა და სიტყვა დატოვა, გამგები გაიგებს თუ არა და არც ეგ არ არის პრობლემა. თუ ეს კანონი წინ არ წავა ისე, რომ შესაბამისობაში არ იქნება ევროკავშირის ნორმებთანო, რაზეც საბოლოო დასკვნას დადებს კვირის დასაწყისში პენსიის კომისია, ძირი გამოეთხრება დემოკრატიას, იქნება მშვიდობიანი დემონსტრაციები და თუ იქნება კიდევ დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალადობა, მაშინ ჩვენ ვიხილავთ ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დაწესებულ შეზღუდვებს. იქნება ეს ფინანსური, სამოგზაურო შეზღუდვები იმ პირებზე და მათი ოჯახის წევრებზე, რომლებიც პასუხისგებელი იქნებიან იმ ქმედებაზე, რაც ჩამოთვალა გუშინ პრესკონფერენციაზე უკრაინა. დეტალურ ჩამონათვალს უკვე ნახავთ BMG-ზე. ამის შესახებ კიდევ ერთხელ გეტყვით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ჯიმ ობრაინმა პრესკონფერენციაზე განაცხადა. ძალიან უხერხულად გამოიყურება ჩვენი საქართველო აი ამ ვითარებაში და ეს უხერხულობა მომდინარეობს ჩვენი ქცევიდან, სადაც რუსული კანონი არის ერთი პატარა დეტალი აი ამ დიდ პალიტრაში, ანგნებობთ დიდ პარტიაში, რომელიც თავს აუტეხეს საქართველოში, უბრალოდ მეორე მხარეს ხალხის დგას და რაც ჩანს, არც თუ ცოტა. შესაძლოა მათი სოციოლოგიური სამსახურები ესე ვერთვლიან, ან უბრალოდ ესე უნდა ილაპარაკონ, მაგრამ აშკარად თვალში ეპატარება ხალხის აუდენობას და რაც თავარია ხარისხიც მართულ პარტიას. პარლამენტის 84 დეპუტატის მიერ რუსული კანონის მესამე მოსმენით დამტკიცება საბოლოო განაჩენი არ არის. ჯერ კიდევ არსებობს მექანიზმები, რომელსაც საქართველოს ხელისუფლებისთვის ამ ნებიჯის გადადგმაში ცვლილებების შეტანა შეუძლია და ეს პრეზიდენტის ვეტოა. რა გზას გადის კანონპროექტი, სანამ კანონად დამტკიცდება? ამის შესახებ თიკო ნატმელაძე მოგემზადა სიუჟეტი და მოვისმინოთ დეტალები. 84 მომხრე 30 წინააღმდეგ კანონი მესამე მოსმენით მიღებულია. პარლამენტმა რუსულ კანონს, ანუ უცხოური გავლენების კანონპროექტს მხარი მესამე მოსმენითაც დაუჭირა. და რა ხდება შემდეგ? რა გზას გაივლის კანონპროექტი, რომელიც ქართულმა ოცნებამ 2023 წელს ხალხის მოთხოვნის შემდეგ ჯერ გაიწვია. 2024 წლის აპრილში კი კვლავ შემოაბრუნა. მართულმა პარტიამ ქართველი ხალხის მოთხოვნა არ გაითვალისწინა, თუმცა მესამე მოსმენაზე 84 დეპუტატის მიერ მხარის დაჭერა კანონპროექტის კანონად დადასტურებას ჯერ არ ნიშნავს. ჯერ შანსები კიდევ არსებობს. შანსი იმის, რომ საქართველოს კანონმდებლობაში რუსული გავლენების მატარებელი კანონი არ ამოქმედდეს. და რა არის ეს შანსები? პრეზიდენტის ვეტო, ანუ მოტივირებული შენიშვნები. კანონპროექტის მესამე მოსმენის შემდეგ პარლამენტს 10 დღის ვადა აქვს იმისთვის, რომ მიღებული პროექტი საქართველოს პრეზიდენტს გადაუგზავნოს. თავის მხრივ სალომე ზურაბიშვილს 2 კვირის ვადა ეძლევა და ამ ვადაში მან კანონპროექტს ან ხელი უნდა მოაწაროს და გამოაქვეყნოს, ან პარლამენტს მოტივირებული შენიშვნებით დაუბრუნოს. მოტივირებული შენიშვნები ცხადია, რომ თავის მხრივ კანონში ცვლილებების შეტანას გულისხმობს. თუმცა სალომე ზურაბიშვილმა 12 მაისს გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომ ქართულ ოცნებას არ უნდა ჰქონდეს იმის იმედი, რომ ის ამ კანონპროექტს გააპატიოსნებს. პრეზიდენტს ეუბნებიან, რომ აი მოდით ახლა ვეტო წარმოგვიდგინეთ, შიგ რაღაცები ჩაწერეთ, დაგიწერენ, თქვენ ვერ წერთ, მაგრამ დაგიწერენ სხვები, ან უცხოელები, ან აკაური NGO-ები, არ ვიცი ვინ, დაგიწერენ და წარმოგვიდგინეთ და შეიძლება დაფიქრდეთ. იფიქრეთ თქვენ და იყავით. მე ნამდვილად ვეტოს წარმოვადგენ, მაგრამ არც ერთ ასეთ მანიპულაციას არ შევალ და არ დავიწყებ ამ თამაშებს. ეს კომენტარი თავის მხრივ აზრთა სხვადასხვაობას აჩენს. ერთის მხრივ პრეზიდენტი ამბობს, რომ კანონპროექტს ვეტოს დაადებს, თუმცა მეორეს მხრივ ამბობს იმასაც, რომ მოტივირებული შენიშვნებით ის მას უკეთეს არ გახდის. რას უნდა ნიშნავდეს ეს? არსებობს ასეთი ვარაუდი, რომ პრეზიდენტი პარლამენტს უკვე არსებულ გრანტების კანონში, რომელიც უცხოეთიდან შემოსულ ფინანსებს აკონტროლებს, გამჭვირვალობის ახალი მუხლების დამატებას მოსთხოვს.
ცხადია პრეზიდენტ შეუძლია რომ კანონ პროექტს არც ვეტო დაადოს და არც ხელი მოაწეროს. ამ შემთხვევაში ეს ლეგიტიმაცია პარლამენტის თავმჯდომარის შალო პაპუაშვილის ხელში გადადის. თუმცა ეს ასე არ იქნება. სალომე ზურაბიშვილი ამბობს რომ რუსულ კანონს ვეტოს აუცილებლად დაადებს. და რა ხდება ვეტოს დადების შემდეგ? პარლამენტს შეუძლია პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები გაითვალისწინოს ან 76 დეპუტატის ხმით ის დაძლიოს. 14 მაისს გამართულ ბრიფინგზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ განაცხადა რომ ვეტოს ფარგლებში ღია დისკუსია ეს მზად არიან და მომდევნო ორი კვირის განმავლობაში ვეტოს ფარგლებში პოზიციების შეჯერება შესაძლებელი იქნება. შესაძლებელია რომ ეს ასე ვთქვათ ბერგეთი ინსტრუმენტი გამოყენებული იყოს ახლაც და თუ ამის შესაძლებლობას არ მისცემს არც ხელისუფლებას, არც საერთაშორისო პარტნიორებს სალომე ზურაბიშვილი ეს იქნება ბუნებრივი ამისი პასუხისმგებლობა. არის ორი კვირა 14 მაისიდან 28 მაისამდე. ამ ორი კვირის განმავლობაში შესაძლებელია პოზიციების შეჯერება და შემდეგ ამ პოზიციების ასახვა ვეტოს კანონპროექტში. მას შემდეგ, რაც პარლამენტთან მშვიდობიანი აქციის მონაწილეების ცემის, თბილისის ქუჩებში სპეცრეზმის მობილიზების და რაც მთავარია მოსახლეობის ერთთვიანი პროტესტის პარალელურად პარლამენტის 84 დეპუტატმა რუსული კანონი მიიღო. ახლა იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც საქართველოსთვის ევროპული მომავალი და განვითარება უნდათ, ეს ბოლო იმედი და შანსია. პრეზიდენტის ვეტოსა და ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორების გამოხმაურების შედეგები. ტექნოლოგიების ეპოქაში თაღლითური ფინანსური სქემები განსაკუთრებით ხშირია. სხვადასხვა გზებით თაღლითები ადამიანების მოტყუებას ახერხებენ და მათგან ფინანსურ სარგებელს იღებენ. გასული წლის განმავლობაში მსოფლიომ ამ სქემებით 9 ტრილიონი დოლარის ზარალიც კი მიიღო. უფრო მეტ დეტალს თაღლითური სქემების შესახებ სიუჟეტიდან გაიგებთ. გასული 2023 წლის მანძილზე ფინანსური თაღლითობის სქემების შედეგად მსოფლიომ თითქმის 9 ტრილიონი დოლარის ზარალი მიიღო, რაც დაახლოებით სინგაპურის მთლიან შიდა პროდუქტს უტოლდება. რამ განაპირობა ფინანსური თაღლითობის სქემების ასეთი მასშტაბური ზრდა? ტექნოლოგიების განვითარების შედეგად კიბერკრიმინალები კომპლექსური თავდასხმებისთვის სხვადასხვა პლატფორმებს იყენებენ. ხშირად ისინი მომხმარებელთა ანგარიშის ინფორმაციასაც იპარავენ. ეს ძირითადად ონლაინ ბანკინგისა და ციფრული გადახდების პლატფორმებზე ხდება. თაღლითობის ძირითადი ნაწილი 80% ონლაინ გადახდებზე მოდის. ამ ტიპის თაღლითობა ძირითადად მაშინ ხდება, როდესაც გადახდის მეთოდებით უკანონოდ მანიპულირებენ. ეს როგორც ერთ რიგით მოქალაქეს, ისე ბიზნესსაც ეხება და ამ გზით თაღლითები საკმაოდ დიდი რაოდენობით თანხას იპარავენ. ციფრულ გადახდებთან ერთად თაღლითობის მსხვერპლები ხდებიან ის პირებიც, რომლებიც გადახდებს რეალურ სივრცეში ახორციელებენ. აქ თაღლითები გადახდის სისტემებს ფონდის გადარიცხვების გადაცვლის სანაცვლოდ იყენებენ. ამასთან ერთად კიბერკრიმინალები საბანკო ოპერაციებში იჭრებიან და ძირითადი იარაღი ანგარიშის ინფორმაციის ხო, ამ ტიპის შეტევის დროს მომხმარებლები ტყუვდებიან, ან იძულებულიც კი ხდებიან, რომ მავნე PDF ფაილები ჩამოტვირთონ, რომელსაც ვებსაიტი ან აპლიკაციას თავაზობ და შემდეგ ის ჩამოტვირთული მასალა მათგან ინფორმაციას იპარავს. ცალკეული ანალიზები აჩვენებს იმასაც, რომ საბანკო თაღლითობით მსოფლიოში ბრაზილია ლიდერობს. აქ 2022 წლის ივნისიდან 2023 წლის ივლისამდე 1.8 მილიონი თავდასხმა განხორციელდა, რამაც ქვეყნის მოსახლეობას საკმაოდ დიდი ფინანსური ზიანიც მიაყენა. კიდევ ერთი გადასახადების თაღლითობის ტიპი ბიზნეს ელფოსტის მონაცემების მოპარვა იყო. ამ მექანიზმით კიბერკრიმინალებმა 6.7 მილიარდი დოლარის ზარალი გამოიწვიეს. ამ მეთოდის თაღლითები იყენებენ, რომლებიც თავს ლეგიტიმურ ბიზნესებად წარმოაჩენენ და მომხმარებლებს გადახდებს უგზავნიან. და საკრედიტო ბარათების თაღლითობა, ესეც ერთ-ერთი გავრცელებული მექანიზმია. ამ ტიპის თავდასხმის ყველაზე გავრცელებული ფორმა სკაიმინგია, რაც ელექტრონულ მოწყობილობაში ბანკომატის განთავსებას გულისხმობს, რომელიც აქედან ბარათის მონაცემებს იპარავს. აღნიშნული მექანიზმით ამერიკელი მომხმარებლები და ფინანსური ინსტიტუტები ყოველწლიურად 1 მილიარდ დოლარს კარგავენ. ფინანსური თაღლითობა ტექნოლოგიების ეპოქაში ერთ-ერთ მნიშვნელოვან გამოწვევად იქცა, რომელთან საბრძოლოდაც მსოფლიო ბევრ ხერხს მიმართავს, თუმცა შედეგი წლიდან წლამდე უარესდება. საქმენდილა კვლავ პირდაპირ ეთერშია, ვაგრძელებთ გადაცემას. საქმენი საზოგადოებისთვის გვიყურებთ Power Business Media Arts-ზე, BMG TV-ზე და რეტრანსლირება ხდება TV პირველის ეთერში. სტუდიაში თქვენთვის ნინი ლონგურაშვილი და გიორგი ისაკაძე მუშაობენ. საქართველოში მიმდინარე პროცესები ასახული არის ლარის კურსზე. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა ძირითად ვალუტებთან მიმართებით გაუფასურდა, რის შემდეგაც დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.68 ლარს შეადგენს. საქართველოს ეროვნული ბანკის ინფორმაციით ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებით 1.13 თეთრით გაუფასურდა, რის შედეგადაც 1 ევროს ოფიციალური ღირებულება 2.90 ლარი გახდა.
საერთაშორისო მედიამ, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში აქტიურად იწერებოდა საქართველოზე და საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და მათ მთავარ გვერდებზე, ჩვენი ქვეყანა პროტესტის ფოტოსურათებით იყო გადატვირთული, გუშინდელი დღის შემდეგ საქართველოსი დაინტერესებულმა მსოფლიომ გაიგო, რომ 99 დეპუტატმა ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს მხარი დაუჭირა. შესაბამისად, საქართველოზე მსოფლიოს გავლენიანი გამოცემები კიდევ უფრო მეტად აქტიურად წერდნენ და მთავარ ჰედლაინებში ასეთი სათაურებით არის ჩვენი ქვეყანა წარმოჩენილი. სპეცრაზმი უცხოური გავლენის კანონ პროექტის დემონსტრანტებს უპირისპირდება, წერს BBC. აქციის მონაწილეები პირობას დებენ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის წინააღმდეგ ბრძოლას გააგრძელებენ. ამას უკვე The Guardian-ი წერს. რა არის საქართველოს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტი და რატომ არის ასე შეშფოთებული ევროპა, წერს CNN-ი. გახდება თუ არა ხმაურიანი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონ პროექტი ევროპისთვის ახალი უბედურების წყარო. ასეთი სათაურით სტატიას Euronews-ი ავრცელებს. ფართო მასშტაბიანი პროტესტისა და დასავლეთის მწვავე წინააღმდეგობის მიუხედავად მიღებულ კანონ პროექტს საერთაშორისო გამოხმაურებებიც მოჰყვა გუშინდელი დღიდან. რობერტა მეცოლა, ევროპარლამენტის პრეზიდენტი, ასეთ გზავნილს აკეთებს: თბილისი, ჩვენ გისმენთ, ჩვენ გხედავთ. ქუჩებში გამოსული ქართველები ევროპაზე ოცნებობენ, ამაყად აფრიალებენ ევროპის დროშას. მათ ევროპული მომავალი სურთ. ისინი ელიან ევროპულ ღირებულებებს და სტანდარტებს. ევროპარლამენტი ქართველი ხალხის გვერდით დგას. სენატორი ჯიმ რიში, სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრი, აღნიშნავს, რომ დღეს კანონის მიღებით, რომელიც დიდ ზიანს მიაყენებს სამოქალაქო საზოგადოებას, საქართველოს მთავრობამ ნათლად აჩვენა, რომ არ არის დაინტერესებული ევროპული მომავლით. ეს არის სილის გაწნა ქართველების 80%-ისთვის, ვისაც ევროკავშირში გაწევრიანება სურს. ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტრო კი ასეთ გზავნილს აკეთებს: ფართო მასშტაბიანი პროტესტისა და შეშფოთების მიუხედავად, უცხოელი აგენტების კანონის მიღება ძირს უთხრის საქართველოს დემოკრატიას, საფრთხეს უქმნის მის ევროინტეგრაციის გზას და ზიანს აყენებს დიდი ხნის მეგობრებთან და პარტნიორებთან ურთიერთობას. ნდობისა და პროგრესის აღსადგენად კანონი უნდა გაუქმდეს. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია საქართველოში კი ხელს გამოთქვამს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მიღების გამო. კანონის მიღება საფრთხეს უქმნის გამოხატვისა და გაერთიანების თავისუფლებას და აფერხებს სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის, როგორც ქართული დემოკრატიის მთავარი საყრდენის საქმიანობას. სხვა საფრთხეებთან ერთად ამ კანონმა შეიძლება დააბრკოლოს სამოქალაქო საზოგადოების მიერ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სოციალური სერვისების მიწოდება. აუცილებლად მიგვაჩნია ძალადობისა და დაშინების ყველა შემთხვევის გამოძიება, რომელთაც ადგილი ჰქონდათ პროტესტანტების მიმდინარეო პროტესტის მიმდინარეობისას და მათ შემდეგ გაერო განაგრძობს თანამშრომლობას პარტნიორებთან თანასწორი და ასევე სამართლიანი საქართველოს მხარდასაჭერად. მირიამ ლექსმანი, ევროპარლამენტარი, ასეთ გზავნილს აკეთებს: ძალიან სამწუხაროა იმის დანახვა, რომ ივანიშვილის ინტერესები საქართველოს ინტერესებზე მაღლა დგას. სამწუხარო დღეა ქართული დემოკრატიისათვის. მან ევროკომისიის პრეზიდენტს ურსულა ფონ დერ ლაიენს და ევროკავშირის უმაღლეს წარმომადგენელს ჯოზეფ ბორელს მიმართა, რომ დროა ევროკავშირმა მკაფიო გზავნილი გაუგზავნოს ოლიგარქს და დადგეს ქართველი ხალხის გვერდით. და ვიდრე საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში გუშინ 84 დეპუტატი მწვანე ღილაკზე ხელს აჭერდა და რუსულ კანონს მხარდაჭერას უცხადებდა თბილისის ქუჩებში, აქციის სხვა მონაწილეებთან ერთად სტუდენტებმა უმაღლეს სასწავლებლებში ლექციების მოსმენის მაგივრად საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად აქციაზე გასვლა არჩიეს. სასწავლებლებში უარის თქმის საპასუხოდ გუშინდილიდან რამდენიმე უნივერსიტეტმა ერთობლივი განცხადება გააცხადა. სიაში ჯამში 38 კერძო და საჯარო უნივერსიტეტი არის, რომელთაც ხელი მოაწერეს განცხადებას, რომლის მიხედვითაც მათთვის მიუღებელი არის ფაქტი, რომ აკადემიური პერსონალის ზოგიერთი წარმომადგენელი უარს აცხადებს საკუთარი მოვალეობის შესრულებაზე. მათივე ცნობით, თითოეული უნივერსიტეტის მისი პროფესორ მასწავლებლების ვალდებულება არის უზრუნველყოს სტუდენტებისთვის სასწავლო პროცესის უწყვეტად წარმართვა და საუნივერსიტეტო სივრცეებში პოლიტიკისგან თავისუფალი ჯანსაღი და აკადემიური საგანმანათლებლო გარემოს შექმნა. ამგვარი ქმედებით კი ხელი ეშლება სასწავლო პროცესის წარმართვას. რამდენიმე საათში 38 უნივერსიტეტს კავკასიის უნივერსიტეტი გამოაკლდა და შესაბამისად სია ერთით შემცირდა. კავკასიის უნივერსიტეტის მართვალთა საბჭო გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნავს, რომ განცხადებაზე ხელმოწერა არ იყო შეთანხმებული მართვალთა საბჭოსთან და შესაბამისად უნივერსიტეტმა ხელმოწერა უკან გაიწვია. ვაცხადებთ, რომ კავკასიის უნივერსიტეტის მართველი საბჭო რჩება 7 მაისს უნივერსიტეტის მიერ გაკეთებული განცხადების ერთგული, რომლითაც რუსულ კანონთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია ნათლად კიდევ ერთხელ გამოვხატეთ. გვესმის იმ პროცესების ძალ
ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომელშიც ჩართულნი არიან ჩვენი სტუდენტები, კურსდამთავრებულები, ლექტორები და ადმინისტრაცია. ამიტომ სასწავლო პროცესში უნივერსიტეტის მხრიდან თითოეული მათგანისთვის აქამდეც იყო და მომავალშიც იქნება მაქსიმალური ხელშეწყობა. დაცული იქნება როგორც მათი გამოხატვის თავისუფლების ფუნდამენტური უფლებები, ასევე აკადემიური დაწესებულებების ავტონომიურობა. კითხულობთ განცხადებაში. და ვიდრე აღნიშნულ განცხადებას კავკასიის უნივერსიტეტის სოციალურ ქსელში გამოაქვეყნებდა რამდენიმე საათით ადრე ამავე უნივერსიტეტის ეკონომიკის სკოლის დეკანმა სოსო ბერიკაშვილმა სოციალურ ქსელში შემდეგი შინაარსის ინფორმაცია გავრცელა. 29 აპრილს დილით კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტმა კახა შენგელიამ დამიბარა და მითხრა, რომ სუსმა მოითხოვა ჩემი გაშვება სამსახურიდან, რადგან ბიძინას ვაგინებდი. ეს ტყუილია, არ მიგინებია. უბრალოდ მკაცრად გავაკრიტიკე ოფშორების კანონის გამო, თუმცა მაგას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. როგორ ჩანს, ჩემი გაგდება საჩქარო იყო. 7 მაისს გამოიცა ბრძანება და გამიშვეს სამსახურიდან რეორგანიზაციის საბაბით. პოლიტიკური დევნა ჯერ არ იწერება ბრძანებებში. თუ ამ ხელისუფლებას ეს უმსგავსობა გაუვიდა, რეპრესიები მომავალში საყოველთაო თავ გახდება და შეეხება ყველას. ბევრ წერილს ვიღებ სტუდენტებისგან, ითხოვენ მხარდაჭერას და პოზიციის დაფიქსირებას. მეგობრებო, როგორც აქამდე, რა თქმა უნდა თქვენ გვერდით გავარ ყველა სამართლიან პროტესტში. ამ განცხადების გავრცელების შემდეგ BMG კახა შენგელიას დაუკავშირდა კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტმა. ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ ტყუილი არის, რომ ეკონომიკის სკოლის დეკანი სოსო ბერიკაშვილი სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გაათავისუფლა. როგორც მან BMG-ს განუცხადა, ის სოსო ბერიკაშვილის მუშაობით უკმაყოფილო იყო. ადული კონფლიქტი უნივერსიტეტის გამო, რომ არაფერს არ აკეთებდა უნივერსიტეტში, არაფერი არ გაუთეთრებია საერთოდ და ვაპირებდი გაშვებას ყოველთვის. მაგრამ ისე მოხდა, რომ იმ დღეს დაიძაბა ჩვენი ურთიერთობა და გადაწყვეტება მიუღია გამეშვა. სხვა არანაირი პოლიტიკური იქვა, ის არის აბსოლუტური ტყუილი. ბიჯილაშვილი მყავს უნივერსიტეტში და არა მარტო. ხოშემეს ზორის ნიშნის მეთქვა და გამეშვა, ხო? დაუცა თუ ეგ ქონდა დავალება. მთელი პოპოზიცია არის უნივერსიტეტში, ყველა უნივერსიტეტში არის ამჟამად. ამ სიტუაციაში კიდე ამას ნაოცეცეს სასხავს ეს კაცი. პიადული გამორჩენის გამო და ვიღაცა პოლიტიკურმა პარტიამ რომ მიიწეროს ეგ და მე ამბეთ პარლამენტში მოხდეს და რაღაცა გაუკეთოს. ერთადერთი მიზეზი იყო პოლიტიკური ზეწოლა. აქამდე ყოფილა გაფრთხილებები, რომ აი თურმე ღარიბაშვილზე რაღაც პოსტებს წერ და სუსიდან დამირეკეს. ოღონდ გაფრთხილებები იყო, მანამდე გაშვებაზე საუბარი არ ყოფილა. მაგრამ როგორც ჩანს, აპრილის ბოლოს საკითხი უკვე მძიმედ დადგა და იმდენად მძიმედ, რომ საჩქარო იყო ეს ყველაფერი და გადაწყვეტილება მიიღო უნივერსიტეტის პრეზიდენტმა და დაწერა ბრძანება, სადაც უთითებს, რომ რეორგანიზაციის გამო უშვებს ათავისუფლებს იოსებ ბერიკაშვილს დეკანის პოზიციიდან, რაც რა თქმა უნდა ტყუილი არ ეხა ყველას გვესმის, რომ რეორგანიზაცია არ ხდება ესე შუა სემესტრში და ან 6 წელზე მეტია უნივერსიტეტში მუშაობ და რატო გახდა დღეს მაინც და მაინც ჩემი გაშვება საჭირო გაუგებარი არის. ამ განცხადებებიდან დაახლოებით 1 საათში სოსო ბერიკაშვილს კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტებმა გამოუცხადეს მხარდაჭერა და უნივერსიტეტის სხვა ლექტორებს საჯაროდ მოუწოდეს არ დაირღვეს ერთიანობა და ისულისკვეთება, რომელიც სწორედ ევროპულ ღირებულებებზე არის დაფუძნებული. ამის შემდეგ კი კავკასიის უნივერსიტეტის ლექტორებმა უნივერსიტეტის დატოვების შესახებ განცხადებები გავრცელეს. ამ დროისთვის, რაც ვიცით და გვაქვს ინფორმაცია, უნივერსიტეტი დატოვა ლექტორმა ნიკო ნერგაძემ. ის წერს, რომ კავკასიის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობამ ბოლო დღეებში დაიჭირა პოზიცია, რის გამოც ჩემთვის მათთან ურთიერთობის გაგრძელება შეუძლებელი ხდება, წერს ნერგაძე. უნივერსიტეტი ასევე დატოვა ლევან ბერძენიშვილმაც. ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი არის კავკასიის უნივერსიტეტის პრეზიდენტის პოზიცია. შესაბამისად ვტოვებ ამ დაწესებულებას და უსაყვარლეს სტუდენტებს, განაცხადა ლევან ბერძენიშვილმა. დამატებით, რაც ვიცით და ამ დრომდე არის ცნობილი კავკასიის უნივერსიტეტის ლექტორობაზე, უარი განაცხადეს ნინო რობაქიძემ, ასევე დავით ქაშიაშვილმა, სალომე უგულავამ, დავით ჭუმბურიძემ, ლევან მოსეშვილმა, რუსი კოკობახიძემ, დავით ბერძენიშვილმა, ლიკა მერაბიშვილმა და ასევე გაგა თუთარაშვილმა. რაც შეეხება უკვე იმ უნივერსიტეტების ჩამონათვალს, რომელთაც ხელი არ მოაწერეს განცხადებას, რომლის მიხედვითაც 38 უნივერსიტეტის სწავლის პროცესის შეჩერებას აპროტესტებდნენ, სია ასე გამოიყურება. პირველ ადგილზე არის თავისუფალი უნივერსიტეტი, შემდეგ მოდის საქართველოს უნივერსიტეტი, სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტი, სიაში არის ასევე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, ჯიპა, ვებს
Webster University, Georgia, Аграрული университети, Алте университети, университети Алтер Бриджи, New Vision университети, така гетлот рам BMG, ола чамотлени университети са администрација ста укавширда да Webster University, Georgia са да бити узгарда, ола университети удастурабен рам мати позиција уцлелија. Gadavidet ახლა უკვე საერთაშორისო ამბებზე და მაშინ, როდესაც ევროპარლამენტის არჩევნებამდე სულ რამდენიმე კვირა რჩება, რუსეთმა დესტაბილიზაციის ცდელობები გააქტიურა. Რა სახის მომდინარე საფრთხეებზე არის საუბარი და როგორ რეაგირებს ევროპის პოლიტიკურ-ეკონომიკური გაერთიანება ამ ყველაფერზე? თემაზე სასაუბროდ ჩვენი რეპორტიორი ლიკა მეგუთნიშვილი შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლიკა, მოგესალმებით და გისმენთ. Დილამშვიდობის ნინი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Ესე იგი, GPS სიგნალის შეფერხება, ყალბი ვებგვერდების შექმნა და ტროლ ბოტების მობილიზება, ასევე ქრთამები პოლიტიკოსებისთვის. ეს არის იმ ყველაფრის არასრული ჩამონათვალი, რასაც რუსეთი ევროპული არჩევნების არამშვიდობიან გარემოში ჩატარების მიზნით აკეთებს. ევროპის საგარეო ქმედებათა სამსახური საგარეო ჩარევას აღწერს როგორც სახელმწიფოების ან არასახელმწიფო აქტორების მანიპულაციურ კოორდინირებულ ქცევას, რომელსაც ნეგატიური ზეგავლენის ხდენა შეუძლია ღირებულებებზე, პროცედურებსა და ასევე ცხადია პოლიტიკურ პროცესებზე. რუსეთისგან საგარეო ჩარევა ევროკავშირის საერთაშორისო უსაფრთხოების 2030 წლის სტრატეგიაში სწრაფად მზარდ საფრთხედ მიიჩნევა, გამომდინარე იქიდან, რომ ტექნოლოგიური მიღწევები ამ საფრთხის ფარგლებსა და ბუნებას აბსოლუტურად ცვლის. როგორც ევროპის საგარეო ქმედებათა სამსახურში განმარტავენ, ევროპა აერთიანებს და აძლიერებს ძალისხმევას ამ საგარეო საფრთხის წინააღმდეგ, რომელიც საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საფრთხეს წარმოადგენს. სულ ცოტა ხნის წინ ფრანგულმა ძალებმა რუსული დეზინფორმაციული ქსელი სახელწოდებით Portal Combat გამოავლინა, რომელიც მიზნად ისახავდა ევროპულ ვებგვერდებზე თავდასხმას, ბრიუსელის ოფიციალური პირების გამოყენებას კრემლის პროპაგანდის გასავრცელებლად და ასევე 100,000-ობით ადამიანის უკრაინის წინააღმდეგ ომში ჩართვისკენ მოუწოდებდა. თუმცა ფრანგების მყისიერი რეაგირების შედეგად ვებგვერდი მალევე ჩაიხურა. როგორც ევროკავშირის წარმომადგენლები ამბობენ, ეს კინო უკვე ნანახი აქვთ და რუსების მცდელობა წინასაარჩევნოდ დესტაბილიზაცია შექმნან არახალია. ამის არასრული მაგალითებია 2016 წლის ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნები, ბრექსიტის კენჭისყრა, ასევე რეფერენდუმები იტალიასა და ნიდერლანდებში. მიუხედავად იმისა, რომ დაზვერვის ჩინოვნიკებმა საფრთხეების შესახებ კარგად იციან, ყველა თანხმდება, რომ ძალიან რთულია რუსეთის ან ასე ვთქვათ სხვა მსგავსი ჩარევის გავლენის შეფასება არჩევნებზე და ყველა შესაძლო გავლენის იდენტიფიცირება, თუმცა დეზინფორმაციის გრძელვადიან ეფექტზე საუბრისას ევროკავშირი ყურადღებას პოლიტიკური ინსტიტუტების მიმართ ნდობის ეროზიაზე ამახვილებს, რაც საკმაოდ დამაზიანებელ შედეგებს იძლევა. მაგალითად, ადამიანებმა შესაძლოა სრულად დაკარგონ პოლიტიკის მიმართ ინტერესი, ჩათვალონ, რომ ყველაფერი სიცრუეა და საარჩევნო პროცესები უშედეგოა, რადგან სისტემა არის კორუმპირებული. გარდა ამისა, ევროკავშირის წარმომადგენლები აღნიშნავენ იმასაც, რომ რუსეთის მხრიდან ჩარევა ევროპის ქვეყნებზე სხვადასხვა გვარად მოქმედებს. მაგალითად, ბალტიისპირეთში, პოლონეთსა და სკანდინავიურ ქვეყნებზე შესაძლოა ნაკლები გავლენა ჰქონდეს, რადგან ამ ქვეყნებს რუსული გავლენის ისტორიული გამოცდილება აქვთ და მიღმა ამისა მოქალაქეების საჯარო ინსტიტუტებისა და მედიისადმი ნდობის მაღალი ხარისხით გამოირჩევიან. იმ ქვეყნებისთვის კი, ვისაც ამ ტიპის გამოცდილება წარსულში არ ჰქონია, რისკი გაცილებით მაღალია. ევროპის საგარეო ქმედებათა სამსახური ამჟამად სწრაფი გაფრთხილების სისტემის ამოქმედებაზე მუშაობს, რომელიც ევროკავშირის ინსტიტუტებსა და წევ ქვეყნებს შესაძლებლობას მისცემს რუსეთის და გარკვეულწილად ჩინეთის ჩარევისა და დეზინფორმაციის შესახებ ინფორმაციის გაზიარების კოორდინაცია მოხდეს. თუმცა სისტემის ამოქმედებამდე უწყება ელის, რომ ევროპარლამენტის არჩევნების მოახლოებასთან ერთად რუსეთის მხრიდან აქტივობა და დესტაბილიზაციის მცდელობა კიდევ უფრო გაძლიერდება. ამ თემის მიღმა აქვე გეტყვით, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, ზოგადი მიმოხილვა გავაკეთეთ ევროპარლამენტის 2024 წლის არჩევნების შესახებ, რადგან ამ თემას შევეხეთ და ახლა სიუჟეტის სახით შემოგთავაზებთ. 2024 მსოფლიოში ყველაზე დიდი საარჩევნო წელია. არჩევნები წელს მსოფლიო 76 ქვეყანაში ჩატარდება. მას მისცემს იმაზე მეტი ადამიანი, ვიდრე ოდესმე კაცობრიობის ისტორიაში.
მეჩორისა ევროპარლამენტის არჩევნები, რომელიც 6-9 ივნის ჩატარდება და მასში მონაწილეობას 400 მილიონზე მეტი ამომრჩეველი მიიღებს. ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეები პარლამენტსა და 720 დეპუტატს პირდაპირი წესით მეათე დაირჩევენ. კონტინენტის პარლამენტის წევრების რაოდენობა ახალ მოწვევაში 15 წევრით იზრდება და ამ ზრდაში ქვეყნების დემოგრაფიული ტრენდები არის ასახული. აღსანიშნავია, რომ ბრექსიტის შემდეგ ეს პირველი არჩევნები იქნება. ევროპული არჩევნები უკრაინაში რუსეთის ომის ახლო აღმოსავლეთში, ომისა და დაძაბულობის ევროპის შიგნით კი ულტრამემარჯვე პარტიების აღმასვლის ფონზე ტარდება. ამასთან 2024 წელს ეროვნული არჩევნებია ევროკავშირის წევრობის კანდიდატ ქვეყნებში, მოლდოვასა და საქართველოში. ევროპარლამენტის არჩევნების შედეგები ამ სახელმწიფოებში მოვლენების განვითარებაზეც მნიშვნელოვან გავლენას მოახდენს. 2024 წლის არჩევნებზე ხმის მიცემა 6 ივნის ნიდერლანდებში დაიწყება 7 ივნის ირლანდიაში, 8 ივნის ლატვიაში, მალტასა და სლოვაკეთში, ხოლო დარჩენილი ქვეყნები ხმას 9 ივნის დიდი კვირის განმავლობაში მისცემენ. ჩეხეთი და იტალია კენჭისყრას რამდენიმე დღით დაუშვებენ. ჩეხეთში პარასკევსა და შაბათს, იტალიაში კი შაბათსა და კვირას. ევროპარლამენტის არჩევნებზე ამომრჩევლის მინიმალურ ასაკს ქვეყნები თავად განსაზღვრავენ. სახელმწიფოების უმრავლესობაში მინიმალური ასაკობრივი ცენზი 18 წელია, თუმცა ზოგიერთმა ქვეყანამ ასაკობრივი ზღვარი ბოლო წლებში დაწია. საბერძნეთში 17 წლის მოქალაქეებსაც შეუძლიათ ხმის მიცემა, გერმანიაში, ბელგიაში, ავსტრიასა და მალტაში კი ასაკობრივი ზღვარი 16 წლით განისაზღვრება. ამის საპირისპიროდ საბერძნეთსა და იტალიაში კანდიდატების მინიმალური ასაკი 18 წლიდან 25 წლამდე მერყეობს. ევროკავშირის ყველა მოქალაქეს აქვს უფლება ევროპარლამენტში სხვა ქვეყნიდან იყაროს კენჭი, თუ ამ სახელმწიფოს მუდმივი რეზიდენტია. ხმის მიცემა სავალდებულო ევროკავშირის 4 სახელმწიფოში, ბელგიაში, ბულგარეთში, ლუქსემბურგსა და საბერძნეთში, თუმცა ამ მუხლის მკაცრი დახსრულება არ ხდება და ზოგიერთ მათგანში ეს საკანონმდებლო ჩანაწერი მხოლოდ ფორმალურად არსებობს. ევროპარლამენტის არჩევნებზე საარჩევნო სისტემას თავად ქვეყნები განსაზღვრავენ, ამიტომ წევრ სახელმწიფოებში სისტემები ერთმანეთისგან განსხვავდება. საერთო პრინციპია, რომ არჩევნები ტარდება პირდაპირ საყოველთაო კენჭისყრით, პროპორციული წარმომადგენლობით ან ერთიანი გადასაცემი ხმის გამოყენებით. ევროპარლამენტის არჩევნები ისტორიულად მაღალი აქტივობით არ გამოირჩევა. 2019 წლის არჩევნებზე ხმა ევროკავშირის მოქალაქეების 50.6%-მა მისცა, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელი იყო. 2024 წლის არჩევნებისთვის არსებობს მოლოდინი, რომ საარჩევნო უბნებზე ამომრჩეველთა ნახევარზე მეტი მოვა, რაც 370 მილიონი ადამიანიდან 185 მილიონის მოსვლას მაინც გულისხმობს. ბრიუსელსა და სხვადასხვა დედაქალაქებში სურთ, რომ არჩევნებზე ახალგაზრდებმა განსაკუთრებით იაქტიურონ. სწორედ ამიტომ ორგანიზაციის ლიდერებმა ტეილორ სვიფტს და სხვა ცნობილ ადამიანებს თხოვეს, რომ მათ ახალგაზრდებს არჩევნებზე აქტიურობისკენ მოუწოდონ. 2024 წლის 17 აპრილს ევრობარომეტრმა ევროკავშირის 27 წევრ ქვეყანაში 26000-ზე მეტი ადამიანის გამოკითხვის შედეგები გამოაქვეყნა, რომლის თანახმადაც ევროკავშირის მოქალაქეების 71%-მა თქვა, რომ ევროპარლამენტის არჩევნებში მონაწილეობა სავარაუდოდ მიიღებს. არჩევნების შედეგები 9 ივნისის საღამომდე ცნობილი არ გახდება. ცენტრალური ევროპის დროით 23 საათისთვის, როდესაც საარჩევნო უბნები ყველგან დაიხურება, უკვე ყოვლის მომცველი ეგზიტ პოლები გამოქვეყნდება და სრული სურათის დანახვის შესაძლებლობა იქნება. საზოგადოებრივი აზრის კვლევის თანახმად, ევროპარლამენტის არჩევნებზე წელს დიდ მოულოდნელობას არ ელიან და ნავარაუდევია, რომ პირველ ადგილს ევროპის ყველაზე დიდი პოლიტიკური ძალა, მემარჯვენე ცენტრისტული ევროპის სახალხო პარტია დაიკავებს. მეათე მოწვევის ევროპარლამენტი პირველ პლენარულ ხდომას 16 ივლისს გამართავს. ამ დღეს 720 ევროპარლამენტარი პარლამენტის პრეზიდენტსა და 14 ვიცე-პრეზიდენტს აირჩევს.
SBMG და მისი ტელეპროექტის საქმიანი დილა ვაგრძელებთ გადაცემას საქართველოს საბანკო ასოციაცია USAID-ის მიერ დაფინანსებულ კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციისა და მედეგობის პროგრამასთან თანამშრომლობით გეგმავს სამუშაო შეხვედრა საბანკო სექტორში კიბერუსაფრთხოების შესახებ, რომელიც საქართველოს კომერციული ბანკების კიბერმედეგობის გაძლიერების საკითხს მიეძღვნება. კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციისა და ასევე მედეგობის პროგრამა ხუთწლიანი ინიციატივა გახლავთ, რომლის მართვასაც ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და ევროპისა და ევრაზიის ბიუროს სახელით ახორციელებს DAAI Global. პროგრამა ფოკუსირებული არის კიბერუსაფრთხოების მედეგობის გაძლიერებაზე დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებში, ასევე შავი ზღვის რეგიონსა და სამხრეთ კავკასიაში. და ვიდრე სამუშაო შეხვედრა შედგება, რომელიც ხვალ არის დაგეგმილი იქამდე, ჩვენი მაყურებლებისთვის მოვისმენთ საქმენდილას სტუდიიდან დეტალებს და ასევე მიზნებს, რაც აღნიშნულ შეხვედრას თან ახლავს. საქმენდილას სტუდიას ინგა ქარჩავა, საქართველოს საბანკო ასოციაციის კიბერუსაფრთხოების კოორდინატორი და ქრისტინე ნაჭყებია, კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციისა და მედეგობის პროექტების დირექტორი საქართველოში, შემოუერთდნენ საქმენდილას სტუდიას. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. ილონ შვიდოვის, მოგესალმებით, მივესალმეთ თქვენს მაყურებლებს. ინგა, მოგესალმებით. ვიდრე იმ საფრთხეებზე ვისაუბრებთ, კიბერსაფრთხეებზე, რაც მუდმივად მზარდია და იმ გამკლავების მექანიზმებზე, რაც ოდეს გაუმჯობესება სჭირდება, განსაკუთრებით საბანკო სექტორს, ვისაუბროთ იმ მაღალი რანგის სპიკერზე, რომელიც მოწვეული არის ხვანინდელ შეხვედრის ფარგლებში საქართველოში, რას ნიშნავს მისი საქართველოში ვიზიტი და რა მესიჯები იქნება მისგან საბანკო სექტორისთვის. რამდენად ავტორიტეტულია ეს პირი და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ თქვენი წევრები აქტიურად დაესწრნენ თემას. მოგახსენებთ, როგორც საუბრობთ, ძალიან გვიხარია, რომ საკმაოდ შემჭიდროებულ ვადაში ამ დონის, ამ კალიბრის და გამოცდილების სპიკერი მოვიწვიეთ ექსკლუზიურად საბანკო სექტორისთვის. ეს ღონისძიება არის, ესე გადავწყვიტეთ ჩვენ პროექტთან ერთად, რომ გაგოკეთებინა მხოლოდ ბანკებისთვის და მიგვეცა შესაძლებლობა ექსკლუზიურად ესეთი დონის სპიკერი მოგვიწია, რომელსაც 20 წელზე მეტი გამოცდილება კიბერუსაფრთხოებაში, ICT რისკების მართვაში, მსგავსი ტრენინგები ჩაუტარებია ძალიან ბევრი კომერციული ბანკისთვის და ფინანსური ინსტიტუტისთვის ევროპაში, უკრაინაში, სამხრეთ ამერიკაში. ძალიან აქტიურია თვითონ გარკვეული ინიციატივებიც ჰქონდა შეთავაზებული ევროკავშირისთვის და ცენტრალური ბანკებისთვის კიბერმდგრადობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით. ამიტომ ძალიან გვიხარია, რომ დაგვთანხმდა და ესეც ჩვენ ჰქონდა მანამდე შეხვედრა მასთან და ჩვენცა გამოცდილებაც ჰქონია სპიკერების მოწვევასთან, მაგრამ ძალიან მონდომებული იყო, როდესაც შეიტყო, რომ სურვილი ჰქონდა თანამშრომლობის. ძალიან გვიხარია, გარდა იმისა, რომ ვთქვა, პრეზენტაციას გაუძღვება, ძალიან ბევრი პრაქტიკული მასალა ჩამოაქვს, ესე ვთქვა, გასაზიარებლად. ეს არ იქნება მხოლოდ მიმოხილვა მიმდინარე გამოწვევების და ასევე ის საფრთხეების, რაც დღეს ჩვენ კიბერსაფრთხეებზე ვსაუბრობ და კიბერრისკებზე, არამედ კონკრეტული გზამკვლევები და შაბლონები, რომელსაც გამოიყენებს კომერციული ბანკი და ფინანსური ინსტიტუტი იმისთვის, რომ რომ ექსპერტს თქვენ იცნობდით პირადადაც, ქალბატონი ელენე მატონე. ელენე მატონე იცნობდით? ეხლა გაიცანით ამ კომუნიკაციისას? აი ამ ღონისძიებისთვის, როდესაც ვარჩევდით სპიკერს, ამ დროსაც გავიცანით. ეს გახლავთ ევროპის საინვესტიციო ბანკის ინფორმაციული უსაფრთხოების ხელმძღვანელი და ძალიან დიდი ხანია ამ სფეროში მოღვაწეობს. ვეძებდით სპიკერს, რომელიც იქნებოდა ძალიან ისეთი ავტორიტეტული, თქვენ როგორც თქვით, ჩვენი საბანკო სექტორის წარმომადგენლებისთვის და ამ პროცესში გამოგვეხმაურა ქალბატონი ელენა, დაინტერესდა ძალიან საქართველოში ჩამოსვლით და თავისი გამოცდილების გაზიარებით ჩვენი საბანკო სექტორის წევრებისთვის. ამიტომ მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო შეხვედრა იქნება და მართლა უნიკალური შესაძლებლობა გვექნება პირისპირ მისგან გავიზიაროთ ის მისი ძალიან მდიდარი გამოცდილება, რაც დაუგროვდა თავის. წლის ექსპერტად კიბერუსაფრთხოების მიმართულებით არის აღიარებული 2020 წლის ევროკავშირის ფარგლებში, ამიტომ საკმაოდ ბევრი მიღწევა აქვს და არაერთგზის ტექნიკური მხარდაჭერა და კონსულტაცია გაუწევია IMF-ისთვის, EBRD-ისთვის კიბერუსაფრთხოების მიმართულებით და ბევრი პროექტი იყო ჩართული. ხვალ გვექნება, ასევე მედია საშუალებებიც იქნება მოწვეული და შესაძლებელი იქნება შეკითხვების დასმა და რაც ყველაზე მეტად იყო ჩვენთვის ძალიან
საინტერესო მიმღებლობაზე საუბრობდით, ხომ? ეს იქნება სამუშაო შეხვედრა და აბსოლუტურად ნებისმიერი შეკითხვის დასმა, თქვა კონკრეტული საკითხის განხილვა მიქნება შესაძლებელი, ანუ არ არსებობს ისეთი თემები, რომელსაც თქვა გვერდს აუვლით. აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას თანამშრომლობაზე ამ სფეროში და ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ იცით, კიბერუსაფრთხოება და ზოგადად კიბერისკებთან გამკლავება, კიბერინციდენტებზე რეაგირება, პრევენცია, განსაკუთრებით რეაგირება და შემდეგ უკვე ამ ინფორმაციის სხვადასხვა უწყებებში გაცვლა მეტნაკლებად შეზღუდულია და ცოტა კონსერვატიული მიდგომა აქვს ამ თვალსაზრისით ამ სფეროს წარმოადგენლებს. თქვენ იცით, რომ მაინც ორგანიზაციის რეპუტაციული რისკი არის, რომ გამჟღავნდეს კონკრეტული ინციდენტი, მაგრამ დღევანდელი მდგომარეობის გათვალისწინებით და იმ ზარდი კიბერრისკების და კიბერსაფრთხეების გათვალისწინებით, იმისთვის, რომ ერთიანად მოხდეს ამისი მინიმიზაცია და უფრო ეფექტურად გამკლავება, აუცილებელია გარკვეული ინფორმაციის გაზიარება სხვადასხვა უწყებებში, იმისთვის, რომ ვთქვათ, ერთიანი უფრო ეფექტური სტრატეგია შემუშავდეს და გაუმჯობესდეს ის კიბერ დათავდაცვითი მექანიზმები და მეთოდები, რაც დღეს გააჩნიათ. ამასაც გამომახვილებთ ხვალ ყურადღებას. ხო, ნამდვილადაც სწორად გავიგე, ხვალინდელ შეხვედრაზე კიბერსაფრთხეების გამკლავების ახალ მეთოდებზე იქნება საუბარი, რაც გამომდინარე იქიდან, რომ სპიკერი პრაქტიკული რჩევებით ჩამოდის, იმ დოკუმენტაციას გაუზიარებს ჩვენ საბანკო სექტორს, ხო, რაც პრაქტიკაში აქვს. ძირითადი საკითხები, რაც იქნება ხვალინდელ შეხვედრაზე მთავარი, რა არის ეს საკითხები, რასაც ყურადღება გამახვილდება სამუშაო შეხვედრაში? ცხადია, თავიდან დავიწყებთ ზოგადად მიმოხილვას. დღეს, ესე ვთქვათ, კიბერ ლანდშაფტი როგორ არის წარმოდგენილი ფინანსურ სექტორში, რა ძირითადი კიბერსაფრთხეები და კიბერრისკები არის, რა შესაძლებლობებია და როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ. დღეს ცხადია, რომ ტრადიციული მეთოდები ისეთი ეფექტური არ არის, თუ თქვა გარკვეული კიბერთავდაცვის სისტემებმა ხვალდაზე ამ ახალ საფრთხეებთან გამკლავებაში შეიძლება ისეთი ეფექტური არ იყოს. ამიტომ თქვა ტრადიციული მექანიზმების გარდა ის, რაც თქვა დღეს მიიჩნევა, რომ არის სანდო და ეფექტური, ბევრი ახალი ინფორმაცია გვექნება და თქვათ ის ტრადიციული სტანდარტული მექანიზმები, ეს ექსპერტი დაგვანახებს, რომ იმდენად ეფექტური არის და უნდა ვიმუშავოთ ახალ მეთოდებზე, ახალ მექანიზმებზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ევროკავშირის მიერ შემუშავებული ახალი ჩარჩოს შესახებ ინფორმაციის გაზიარება. ჩვენთვის ეს შედარებით ახალი არის, ევროკავშირში შემუშავდა 2018 წელს და ეს შემუშავდა კონკრეტულად იმისთვის, რომ ფინანსური სექტორი მეტად ეფექტურად გაუმკლავდეს ამ კიბერსაფრთხეებს. ანუ ესეთი ვიწრო ფინანსური სექტორის მედგიბერმედეგობისთვის არის შემუშავებული. ამისი მანდატი ევროკავშირის ქვეყნებს და ევროკავშირში ფინანსურ სექტორს აქვს 2025 წლისთვის, თუმცა ბევრმა სახელმწიფომ აითვისა და ამ ჩარჩოს მიხედვით უკვე თქვათ გადააკეთა, გადახედა თავის კიბერთავდაცვის სტრატეგიებს. ნუ ესეთი ქვეყნები არიან თქვათ ავსტრია, ფინეთი, ნიდერლანდები, ირლანდია, ისლანდია, ბევრი სხვა ქვეყანა. ამიტომ საინტერესო იქნება სწორედ ამ მოთხოვნების, ამ ახალი ჩარჩოს მოთხოვნების გაზიარება და ასევე იმისთვის, რომ თქვა 2025 წლისთვის ეგრეთ წოდებული დორა არის, ციფრული ოპერაციული მედეგობის აქტის დასახელებით არის ცნობილი. ამაზე ალბათ იმედია უფრო ვისაუბრებთ ჩვენს და სხვა უწყებები, რომელსაც ეს ეხება, მაგრამ ჩვენ ხვალ ამ შეხვედრაზე პირველად ექნება იმის შესაძლებლობა, კომერციულ ბანკებს ექნებათ და ჩვენ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ კომერციულ ტრადიციულ ბანკებთან ერთად ციფრული ბანკებიც ყავს მოწვეული, ახლად რეგისტრირებული და მათ ექნებათ შესაძლებლობა. კი, ბევრი სიახლე იქნება ბანკების მხრიდანაც არის ინტერესი და ეს ველით ყველა ამ ძალიან ისეთ პრაქტიკულ შეხვედრას. ჩვენს მაყურებლებს უფრო მეტი რომ ვუთხრათ იმ ხუთწლიან ინიციატივაზე და პროგრამაზე, რაც გულისხმობს ამ კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციას და მედეგობას, რაზე არის ძირითადად ეს პროგრამა ფოკუსირებული და ამ კიბერსაფრთხების მზარდ რაოდენობასთან მიმართებით საქართველო როგორ უმკლავდება და რა გაუმჯობესების გზები არის იმისთვის, რომ მეტად იყოს ეს რისკები დაცული? პროგრამა, როგორც თქვენ აღნიშნეთ,
დაიწყო USAID-ის ევროპისა და ევრაზიის ბიუროს 2021 წელს არის რეგიონული პროგრამა. ამ ეტაპზე 7 ქვეყანაა ჩართული რეგიონში და საქართველოს შეუერთდა 2023 წლის ბოლოს. პროგრამა გაგრძელდება მთლიანად რეგიონული პროგრამა 2026 წლამდე და ცდილობს რეგიონში კიბერუსაფრთხოების ხარისხის გაზდას, კიბერმეთეკობის გაზდას. საქართველოში პროგრამას აქვს სექტორული მიდგომა და დაიწყეთ ფინანსური სექტორით. რადგან მოგეხსენებათ, ფინანსური სექტორი არის ყველაზე ერთ-ერთი მიმზიდველი სფერო კიბერთავდასხმებისთვის და ეს რისკები ყოველდღურად იზრდება. იზრდება თავდასხმების კომპლექსურობა და კრეატიულობა და საჭიროა განვითარება, მუდმივი ზრუნვა, კიდევ უფრო გაძლიერება ჩვენი სპეციალისტების. ჩვენი პროგრამა მუშაობს რამდენიმე მიმართულებით. ერთი მიმართულება ეხება სამუშაო ძალის განვითარების ხელშეწყობას. აქ იგულისხმება მუშაობა როგორც უნივერსიტეტებთან და სხვა სასწავლო დაწესებულებებთან იმისთვის, რომ გავაძლიეროთ არსებული კიბერუსაფრთხოების კურსები და ხელი შეუწყოთ ლექტორებს, ასევე სტუდენტებს ამ მიმართულებით. მეორე მიმართულება ეხება გაძლიერებას თვითონ სფეროში დასაქმებული პროფესიონალების და მათი კვალიფიკაციის ამაღლების ხელშეწყობას და სხვადასხვა შესაძლებლობების განვითარებაზე ორიენტირებული ინტერვენციების განხორციელებას. ასევე ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს პროგრამა რეგიონში თანამშრომლობის გაღრმავებას მხარეებს შორის და ინგამ აღნიშნა, რამდენად მნიშვნელოვანია ამ სფეროში ყველა სექტორებს შორის, ასევე სექტორში შიგნით მხარეებს შორის თანამშრომლობა და სწორედ ესეთი ტიპის ღონისძიებებით, შეხვედრებით, მუდმივი დიალოგის ხელშეწყობით იზრდება ზოგადად სექტორის მედეგობა. ეს შეხვედრა არის მხოლოდ საფინანსო სექტორისთვის თუ აპირებთ სხვა, ან თქვენი წევრების გარდა ვინმე მოიწვიოთ, თუ მხოლოდ წევრებისთვის კეთდება და ციფრული ბანკებისთვის? და დაგეგმილი შეხვედრა მხოლოდ ექსკლუზიურად კომერციული ბანკებისთვის არის, მათ შორის ციფრული ბანკებისთვის, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი ტექნიკური საკითხიც იქნება განხილული. ქრისტემ თანამშრომლობა აღნიშნა და აუცილებლად მინდა ვახსენო, რომ ხვალ გარდა იმისა, რომ თქვათ იურიდიულ ჩარჩოს განვიხილავთ, ასევე იქნება საუბარი იმ პრაქტიკულ, ესე თქვათ, ღონისძიებებზე, რომელიც ითვალისწინებს ბევრი უწყებებს შორის თანამშრომლობას და კიბერინციდენტების სიმულაციების ორგანიზებას და მხარეების ჩართვას იმაში, რომ დავინახოთ კარგად, რამდენად თანამშრომლობენ უწყებები და რამდენად რესურსი გააჩნიათ იმისთვის, რომ ეფექტურად კონკრეტულ ინციდენტს გაუმკლავდნენ. ძალიან საინტერესო ინიციატივა ევროკავშირში ეს ხორციელდება, სხვადასხვა უწყებებს შორის, თქო, სახელმწიფო უწყება მარეგულირებელი, თვითონ კიბერსაფრთხების აღმომჩენი ცალკე გუნდები, ასევე ეთიკური ჰაკინგის გუნდები, რომლებიც ცდილობენ გარკვეულ სისტემაში შეაღწიონ. მოკლედ ერთი სიტყვით, ხდება კიბერინციდენტის სიმულაცია და შემდეგ სხვადასხვა სხვა მხარის მიერ კოორდინირებულად ამ სიმულაციურ ინციდენტთან გამკლავება და ეს არის ძალიან საინტერესო და ხვალ სწორედ ამ მიმართულებით და ამ, ესე ვთქვათ, სავარჯიშოებზეც იქნება საუბარი. ჩვენი პროგრამის ფარგლებში ჩვენ ასე გეგმავთ მსგავსი ტიპის სავარჯიშოების ჩატარებას ჩვენი საბანკო სექტორის კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებისთვის. ახლო მომავალში გეგმავთ ჩვენი უცხოელი ექსპერტების ჩართულობით და ვფიქრობთ, იქნება საინტერესო გამოცდილება მათთვის ასეთ სავარჯიშოში მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის, ინფორმაციის გაზიარებისათვის. წარმატებები ხვალინდელ შეხვედრაზე და დარწმუნებული ვარ, ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ინფორმაციას მიიღებს საბანკო სექტორი ხვალინდელ შეხვედრაზე. ინგა ქარჩავა, საქართველოს საბანკო ასოციაციის კიბერუსაფრთხოების კოორდინატორი და ასევე ქრისტინე ნაჭყებია, კრიტიკული ინფრასტრუქტურის დიგიტალიზაციისა და მედეგობის პროექტის დირექტორი საქართველოში, იყო საქმიანი დილას სტუმრები. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. საქმენდილას ეთერში კი ახლა ავტო სიახლეების დრო არის. მართალია, საქართველოს ახლა არ ცალია ამ მიმართულებით მუშაობისთვის, თუმცა მსოფლიოს ავტოინდუსტრიას გასული კვირიდან მოყოლებული დაუგროვდა ამბები და ახლა პირდაპირ ეთერში ბექა ბაციკაძე გაგვიზიარებს, თუ რა სიახლეები არის ამ მიმართულებით. ბექა, დილამშვიდობის და გისმით. დილამშვიდობის ნინი, მიესალმე მაყურებელს. იაპონური ავტომწარმოებელი გიგანტის ტოიოტას მოგება 100% გაიზარდა. კომპანიის წლიური ანგარიშიდან ირკვევა, რომ ტოიოტამ $32 მილიარდი წინ და მოგებას მიღება მოახერხა, რაც წინა წელთან შედარებით გაორმაგებული მაჩვენებელია. დაახლოებით 21% არის გაზრდილი წლიური შემოსავალი და ის $290 მილიარდს შეადგენს, რაც აგრეთვე აღემატება ანალიტიკოსების მიერ პროგნოზირებულ მაჩვენებელს. საერთო ჯამში ერთ წელიწადში კომპანიამ 9.4 მილიონ ავტომობილის გაყიდვა შეძლო, რაც მსოფლიო რეკორდია. განსაკუთრებით მაღალი მოთხოვნა ტოიოტას ჰიბრიდულ ავტომობილებზე დაფიქსირდა, რადგან ამ ტექნოლოგიაში იაპონურ კომპანიას ბადალი არ ყავს.
BMW-ს სრულამძრავიანი კუპე M4 CS წარადგინა. კუპე სამოდელო რიგში ადგილს დაიკავებს M4 Competition, MX Drive-სა და M4 CSL-ს შორის. ამასთან სიახლე მამ უკანასკნელისგან 550 ცხენის ძალის მქონე ძრავა მიიღო ადგილიდან 100 კილომეტრამდე აჩქარებისთვის. M4 CS საიმთელი 7000 წამი სჭირდება. ლიმიტირებული კუპე მოდელებისგან განსხვავებით, რომლებსაც ძირითადად უკანა წამყვანი თვლები აქვს, CS-მა სრული ამძრავი მიიღო. M4 CS-ი ასევე იწონის უფრო ნაკლებს, ვიდრე M4 Competition MX Drive და M4 CSL-ი. განსხვავება მცირეა, დაახლოებით 20 კილოგრამი, მაგრამ ამასაც თავისი წვლილი აქვს მისი სტრაფეში და მანევრირებაში. სახურავი, კაპოტი, უკანა დიფუზორი დამზადებულია ნახშირბადის ბოჭკოებით გამაგრებული პლასტმასისგან. BMW ჯგუფი სერიული წარმოების დაწყებას მიმდინარე წლის ივლისში გეგმავს, შეკვეთების მიღება კი მაისის ბოლოს დაიწყება. ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრისთვის ახალი კუპეს პასი $123,500 იქნება. უფრო ძლიერი და კომფორტული Land Rover Defender-ი განახლდა გარეგნულ SUV-დან თითქმის უცვლელი, მაგრამ რამდენიმე ახალი მოდიფიკაცია შეემატა უფრო თანამედროვე და კომფორტული სამგზავრო და მართვის გამოცდილებისთვის. ახალ Defender-ს განსაკუთრებული პაკეტიც აქვს, Sedona Red. განახლებულმა Land Rover Defender-მა ახალი D350 დიზელის ძრავა მიიღო, რომელიც 355 ცხენის ძალას გამოიმუშავებს, რაც 59 მეტია D300 ძრავაზე. ბრუნვის მომენტი გაიზარდა 50 ნიუტონმეტრი 700 ნიუტონმეტრამდე. სხვა ინოვაციები დაკავშირებულია კომფორტის დონესთან, მოდიფიკაციებს და საბაზისო ვერსიას დაემატა უფრო სასიამოვნო ინტერიერის მოსაპირკეთებელი მასალები და GBE-ები პატარა ნივთების შესანახად. ამასთან პაკეტებს შორის ასევე არის ცივი კლიმატის პაკეტი სხვადასხვა გათბობის სისტემით და ვერსია ძალიან ცივი კლიმატისთვის. კიდევ ერთი სიახლე არის სპეციალური ვერსია Asati Sedona Edition, რომელიც არიზონას ქალაქ სედონას სახელს ატარებს. მას აქვს Sedona Red ექსტერიერი, შტაგონებული ადგილობრივი ტოპოგრაფიით და 22-დიუმიანი Gloss Black დისკები. კაპოტზე გამოსახულია Sedona-ს ტოპოგრაფია. ასევე ეს ვარიანტი ლიმიტირებული რაოდენობით და დროით მხოლოდ 1 წლის განმავლობაში გაიყიდება. იტალიურმა საჯინიბომ მსოფლიოს ახალი თაობის სუპერ გრან ტურერი წარუდგინა, რომლის სახელწოდება Ferrari Dodici Cilindri იქნება. სახელიდან გამომდინარე ყველაფერი გასაგებია. ამ ავტომობილის მთელი არსი მისი ძრავა, რომელსაც 12 ცილინდრი აქვს და 820 ცხენის ძალას გამოიმუშავებს. Ferrari-ს V12-ს არც ტურბო აქვს, არც კომპრესორი და არც ჰიბრიდული სისტემა. ეს 6 და 5 ლიტრის მოცულობის მუსიკალური ინსტრუმენტი მთელ თავისი მძლავრეს ჟანგბადის და საწვავის შერწყმით გამოიმუშავებს და ავტომობილის აჩქარებას 0-დან 100 კმ-მდე 2.9 წამში უზრუნველყოფს. Dodici Cilindri მხოლოდ დრამატული ძრავა როდია, მას არანაკლებ შტამბჭტავი ვიზუალი გამოარჩევს, რომელიც 365 GTB 4 Daytona-ს რეტრო ფუტურისტულ რეინკარნაციად შეიძლება ჩაითვალოს. Dodici Cilindri-ს მიზანი აწუკე ლეგენდად ქცეული Ferrari 812-ის ჩანაცვლება, რომელიც Super GT კატეგორიის სამეფო ტახტს 2017 წლიდან მოყოლებული იკავებდა. ამჟამად წინასწარი შეკვეთებისთვის ორი ვერსია ახალმისაწვდომი, ეს არის Berlinetta და Spyder კაბრიოლეტი. ავტომობილის საწყისი ფასი კი $400,000-ია. Mercedes AMG CRQ-ის სისტემაში ახალი ჩემპიონი გამოჩნდა, ეს არის GT63S e-performance, რომელსაც 8 ცილინდრიანი ტურბირებული ძრავა, Formula 1 სტილის ჰიბრიდული სისტემა, 805 ცხენის ძალა, 1420 ნიუტონმეტრის გაწევა და ელექტრონული მოტორი აქვს. სპორტული კუპე 0-დან 100 კმ-მდე 2.7 წამში ჩქარდება და მისი მაქსიმალური სიჩქარე, რომელიც ელექტრონულადაა შეზღუდული, 320 კმ-ში შეადგენს. ავტომობილს საკმაოდ უცნაური ჰიბრიდული სისტემა აქვს, რომელიც არა გამონაბოლქვ შემცირებას ან საწვავის ეკონომიას, არამედ 8 ცილინდრიანი ძრავის გაძლიერებას ისახავს მიზნად. GT63S ის სწორედ ამ დანიშნულებით დაუმონტაჟეს ელექტრონული მოტორი, რომელიც დამოუკიდებლად 201 ცხენის ძალას გამოიმუშავებს, რაც საოჯახო ავტომობილისთვის სავსებით საკმარისი იქნებოდა, თუმცა AMG შემთხვევაში ის ვერ ვას თანაშემწის ფუნქციას ასრულებს. ავტომობილის ვიზუალზე გერმანელებს ზედმეტი არ უფიქრიათ. C152 სერიის ძარა ისედაც იდეალური პროპორციებით და დიზაინით გამოირჩეოდა, შესაბამისად კარგი რეცეპტის შეცვლის საჭიროება უბრალოდ არ არსებობდა. GT63S ის საწყისი ფასი $200,000-ია და ამჟამად ის ყველაზე მძლავრ სერიულ Mercedes AMG-ს წარმოადგენს. თუ კი რა თქმა უნდა AMG One-ს არ ჩავთვლით, რომელიც Formula 1-ის სისტემით არის აღჭურვილი, ბოლიდია და ამჟამად დაახლოებით $6 მილიონი ღირს. ფეხა მადლობა ავტოსიახლეების გაზიარებისათვის. საქმე ინდილას ეთერში ახლა რეკლამის დრო არის, მალე ისევ პირდაპირ ეთერში ვიქნებით. დარჩეთ BMG-ს. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმე ინდილას ამ ბლოკში. ვუბრუნდებით ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს და სტუმართან ერთად იმ უარყოფით ეკონომიკურ გავლენაზე ვისაუბრებთ, რომელსაც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი მოუტანს საქართველოს. სამოქალაქო თავისუფლების შეზღუდვა მოიტანს დიდ ეკონომიკურ ზიანს მთელი საქართველოსთვის. ამის შესახებ ბანკერი ნიკოლოს შურღაია LinkedIn-ზე წერს. მისი თქმით, უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის უარყოფითი შედეგი საქართველოს ეკონომიკაზე არაუგვიანეს მომავალ წელს გამოიკვეთება. სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს და პროგნოზებზე საქმე ინდილას სტუდიას ნიკოლოს შურღაია, ბიზნესის მრჩეველი და ვიდეო ბლოგერი შემოვერთ და მოგესალმებით ნიკოლოს, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. დილამშვიდობის, მადლობა მოგზანებისთვის. რა პროცესთან გვაქვს საქმე გუშინდელი დღის შემდეგ, როცა მოსალოდნელად ლეგიტიმაცია პარლამენტის დონეზე მიენიჭა ამ თემას? მე ამას უყურებ ჯანსაღად, გულისხმობ იმას, რომ არანაირი ილუზია არ მაწუხებდა, რომ ამ კანონ პროექტს არ მიიღებდნენ პარლამენტის ის შემადგენლობა, რაც არის დღეს. ყველანაირი წინაპირობა ამის ესე იყო, თუმცა ეს არის მხოლოდ დასაწყისი მორიგი ეტაპისა ან ეტაპებისა, ამასაც დრო უნდა და ამ პროცესი აჩვენებს. თქვენ თავად როგორ აფასებთ ამ ვითარებას? იცით რა, მე ვფიქრობ ძალიან დიდ მოვლენასთან გვაქვს საქმე, ყოველ შემთხვევაში შესაძლო მოვლენასთან. იმედი მაქვს, რომ ეს განიმუხტება, თუმცა სანახავი, აი როდესაც ჩვენ ფიქრობთ ეკონომიკურ ეფექტებზე, სანახავი ამას როგორ შეაფასებს საზოგადოება და ბაზრის აქტორები. ეხლა რას გულისხმობ ამაში? ერთი მხრივ, თქვა ბატონი კობახიძე წარმოადგენს, რომ რაღაც ერთ წელიწადში ერთხელ დეკლარაცია უნდა გაკეთო და სულ ეს არის. და ამას როგორ შეიძლება შეწინააღმდეგოდა? მეორე მხრივ, ქალბატონი წულუკიანი იძახის, რომ ეს არის ყველაზე დიდი მიღწევა ქართული ოცნების, რაც მას ხელისუფლების 2012 წელს, ანუ ეს მეტია ვიდრე ვიზა ლიბერალიზაცია, მეტია ვიდრე ევროკავშირის წევრობის კანდიდატობა და ასე შემდეგ. და თქო, ანუ რომელს შეხედავს ახლა დაიჯერეს ბაზარი? მე ვფიქრობ, რომ ფიცი მწამს და ბოლო მაკვირვებს არის უფრო კობახიძის, ბატონი კობახიძის ვარიანტში, იმიტომ რომ ის აგრესია, რასაც პოლიცია ავლენს, გუშინ ჩემთვისაც მოსალოდნელი ქცევა იყო პარლამენტის მხრივ, არ მქონდა ილუზია, რომ მათ უკვე უნარი დაკარგული აქვთ. მე ამაზე წიგნშიც დავწერე, ჩვენ ვარ საქართველო, სულ რამდენიმე თვის წინ, რომ ჩვენ აღარა გვაქვს ინსტიტუტები, რომლებსაც შეუძლიათ შეეწინამდეგონ ერთი ადამიანის ნებას. და 1000 ვთქვათ დავალებით თუ რაღაც ლამაზად მორთმეული შეფუთული შხამით ისინი ამას იღებენ. ამიტომ ეს ლუზე, მაგრამ აგრესია, რომელსაც პოლიცია ავლენს და მე თვითონ ამის მომწერე ვარ უშუალო თვითონ და გუში რაც ვიხილე ვთქვათ საშინელი აცემა ესე მდგარი ადამიანის, არის ძალიან ცივი მანიშნები. ეხა გადავიდეთ უფრო ეკონომიკურ იმას, ანუ რა არის ეს იქნება გადამწყვეტი. ჩვენ შეიძლება ვიფიქროთ, რომ დიდო ბიზნეს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ ცოტა ხნის წინ გააკეთა განცხადება, რომელსაც სხვადასხვანაირი ხედვები გაჩნდა მასზე და ერთი მთავარი და მე რაშიც დავეთანხმე მათ არის, რომ საქართველოს ეკონომიკის განჭვრეტადობა უკვე დაზიანებულია. ეს ახლა უფრო და უფრო გრძელდება. ეხა გადავიდეთ მოლოდინებზე და ეხა აი ეს არის მთავარი საკითხი, ზუსტად მოლოდინები. ანუ ჩვენ შეიძლება მარტივად წარმოვიდგინოთ, რომ მავთულზე ზის 10 ფრინველი, ჩიტი ქواس თუ ესული ერთი ჩამოვარდება და დანარჩენი ცხრა იქ დარჩება, მაგრამ ეგრე არ არის. ბუნება ასე არ მოქმედებს. ესე იგი, შეიძლება ვიღაცას წარმოუდგენ, რომ აი სანქციებს დაადებენ, თქვათ, რამდენიმე ადამიანს, აი ერთი სცენარი. მეორე სცენარია, სანქციებს დაადებენ ბევრ ადამიანს და მათ ოჯახის წევრებს. მესამე სცენარია, რომ სანქციები ექნებათ ადამიანებს, კომპანიებს და ასევე ფინანსურ ინსტიტუტებს. ხო, ეს სხვა სხვა სცენარია, მაგრამ ამას გარდა ყველა ამ სცენარში და სხვა სხვა სცენარში და თუნდაც სანქციები სულაც რომ არ მოხდეს, მოქმედებს ბაზრის მოლოდინები. ანუ აქ ეხა ბაზრის მოლოდინები იმაზე რა შეაფასონ, ეს ქალბატონი წულუკიანის განცხადება, რომ ეპოქალური მოვლენაა და 2012 წლის არჩევნები, როდესაც ხელისუფლება ძალადობის გარეშე შეიცვალა, იყო ეპოქალური მოვლენა და თუ ეს იმის მერე მეორე ეპოქალური მოვლენა იმებს რაც ჩამოთვალა. ანიმისტოლი და სწორ. ანიმისტოლი, ესე იგი ჩვენ რაღაცა ძალიან დიდთან გვაქვს საქმე და ვფიქრობ ძალიან საშიშთან მაშინ. შეიძლება მეორეა, რომ მართლაც არაფერი და გონება მოიკრიბოს ამ ხალხმა. მართალია მე ცოტა ძნელად ვხედავ როგორ მოიკრიბა გონებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც მოახერხებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე არის სასწორზე და საქართველოს მომავალია რეალური სასწორზე. ამიტომ
იმედი მაქვს, ანუ ოპტიმიストურად ვარ ჯამში განწყობილი, მაგრამ ახლა ზიანს ჩვენ ვერ ავიცილებთ, რატომ ვერ ავიცილებთ? ჩამოთვალოთ. სუნცირე იმის გამო, რომ ბაზრის მოლოდინები უკვე შეიქმნა. სუნცირე იმის გამო, რომ ვიღაცამ იარაღი ამოიღო და დაგვიმიზნა. აი სუნცირე ამის გამო. მეორე, ისედაც ჩვენ სისუსტეები გვქონდა ჩადებული, მე ამაზე ვსაუბრობდი უძრავ ბაზარზე, გაბერვა ძალიან და ანუ ზედმეტი მშენებლობა, ჩაბეტონება ჩვენი ქალაქის, თბილისის და უკვე სხვა ქალაქებსაც ეს გადაედო. ამიტომ ეს ამაზე პასუხისგებლობა ისედაც მოგვიწევდა გარკვეული, მაგრამ ახლა მოდით შევხედოთ ცოტა ესე გრანულაცია გაუკეთოთ, რა ტიპის, ანუ ადვილია ამას მასაში ერთი ადამიანს, ეს თვალსაჩინო ამ რა აქტორები არიან. არიან აქტორები საერთაშორისო საფინანსო საქართველოს კრედიტორები. კი ბატონო. ანუ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები არის ამის ძალიან დიდი ნაწილი და მარტო ეს ევროპის ეკოსისტემის განვითარების ბანკი არა, აზიის განვითარების ბანკიც და დიდწილად აქციონერები იგივეა. ანუ იქ ამერიკის შეერთებული შტატებია ყველაზე დიდი აქციონერი, იაპონია დიდი აქციონერი. მეორე, ესე იგი საფინანსო ინსტიტუტები და კრედიტორები, რომლებიც თავის ფუძებს ხილობენ, უკვე ერთი მისია და რაღაცასთან შესაბამისობის ქვეყნის და რუსეთში მაგალითად უკრაინაზე შეჭრაზე ბევრად უფრო ადრე გააჩერეს ამ საფინანსო ინსტიტუტებმა და ხო ეს ერთი აქტორები. მეორე არის ის ადამიანები, ბიზნესები, თვითონ უცხოელებზე ვსაუბრობ, ვინც აქ მოვიდა ბიზნესის კეთების სიოლის გამო. ან იმის გამო, რომ თავშესაფარი იპოვა რუსეთიდან, ბელარუსეთიდან, ხო, მათ განწყობებზე, ან მოუნდებათ, ეხა ხო, ქირებზე დარჩებიან აქ და ქირებს გადაიხდიან, ან ისინი აქ უფრო დარჩებოდნენ, ესეთი კანონები რო არ მიიღებოდეს. აქ მეტი რუსი და ბელორუსი და უკრაინელი ჩამოვიდო და რუსული კანონი რო არ იღებოდეს, მაგრამ ამას გაგება უნდა და დანახო. კი ბატონო, ეჭვმეპარება. შემდეგ მნიშვნელოვანი ძალიან კატეგორია არის და ქართველი ბიზნესმენები. ბოდიში, აი გმინდოდა მეთქვა. უცხოელი ადგილობრივი ინვესტორები, ამათ რას უშვებით, რომელსაც ყველაზე მეტი სენტიმენტი და ემოცია აქვს ახლა? არის ბატონი თამას გაიაშვილი, არ ვიცნობ ამ ადამიანს, მაგრამ მისი ბიზნესი არის, რომ თვითფრენები აფრინოს რუსეთიდან და მას აინტერესებს ეს, რომ ნიჟნი-ტაგილიდან ბევრი ადამიანი ჩამოვიდეს. შეიძლება მას აწყობდეს, ან ვიღაცა სხვას შაობნევ ბიზნესმენს, რომელსაც უნდა რომ ეს ფული სამრეცხაო იყოს და 1000 რაღაც გაიგოს, მაგრამ ქართული ბიზნესის უდიდესი ნაწილი არის ევროპულად მომართული ღიაობაზე, ნამდვილ გამჭვირვალობაზე, რასაც გამჭვირვალობა ქვია და არა ფსევდო გამჭვირვალობაზე, რასაც ხშირად გვესმის ახლა ლაპარაკი, საშინელება რომ სიტყვა, კარგი სიტყვა გამჭვირვალობას ასეთი კონოტაცია მიეცა. მაგრამ აი ეს რეალურად გამჭვირვალობაზე და ჯანსაღ ბიზნესზე ორიენტირებული ბიზნესები ძალიან ცუდად იგრძნობენ თავს და ბევრი ბიზნესი იტყვის, რომ ავტორიტარულ ქვეყანას სხვაგანაც მოუძებ, მე წავალ მსუქან ავტორიტარულ ქვეყანაში ვიმუშავებ, რაღან პატარა საქართველოსში. სამწუხაროა ყველა ეს არის ბაზრის რეალობა. და მე დეპოზიტორები ხახნო, საქართველოს ბანკების დეპოზიტები ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა, განსაკუთრებით ბოლო 2 წელიწადში, აი ძალიან სწრაფის დაიყო. და ქართულმა ბანკებმა მოახერხეს საერთაშორისო საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის და ქართველების აქცხორების და საზოგადოების ცხოვრების ქართველების დარწმუნება, რომ ეს არის სტაბილური მყარი ინსტიტუტები. ეხლა ეს ხალხი დაიწყეს ფიქს, მე ფული სადამ აქვს? ხომე მიხვდით? და ბოლოს ან ესაც ჩამიდია ფული. ესაც ჩამიდია ფული. კი ბატონო, ეს ფული. და ბოლოს უძრავი ქონების მყიდველები, მქირავებლები. ანუ მქირავებლებზე ნაწილობრივ პრობლემა, მყიდველები. ბევრი ყიდულობს, რომ აქ ევროპისკენ მივდივართ, აქ ფასები აიწევს, მიწების ფასები სადაა, მაგრამ შევადაროთ ხახნო, ეს ფასები, რომელიც 1-2 გარიგებიდან, ცოტა გიჟური გარიგებიდან და ქართველებს ქჩვევია ეს და აზრებს ხვაგანაც, რომ აუ ერთი რაღაცა რომ მოხდება, ესე გაგძელდება და უფრო კარგი იქნება და ანუ ჩვენთან ძალიან გაიზარდა უძრავი ქონების ფასები, მიწის, შენობების ასე შემდეგ. ესენი არის მე რესესების გირა ოები და რაღაცა და ამის უკუ პროცესია ცუდი სპირალი, როცა ფასები ეცემა, ძალიან მტკივნეული და მახინჯია. მე ეს ნანახი მაქვს ხახნო სხვა ქვეყნებში. საქართველოს იულად გადარჩა 2008 წლის ომის შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფინანსური დახმარება შემოვიდა, თორე მაშინ მე ვთქვი ადრე ჩამოშლაიო. ჩამოშლის პირას ხო? ჩვენ არ ყვებით ხო ბოლომდე რეალურ ისტორიას? 2008 მერე დასაბამი მიეცა რამდენიმე კომპანიის გაკოტრებას, რომელმაც მერე ეკოთ მოგვიბრუნდა შემდგომ წლებში და დღემდე მოყვება. რა თქმა უნდა და ნუ მოდი ასე ვთქვათ რა, დაუბრუნდები იმას. ბაზარი არის ძალიან რთული მექანიზმი. ერთ მავთულზე 10 ჩიტი რომ ზის, ერთს რომ ქვასესური, ის 9 იქ არ დარჩება უმეტესობა. შეიძლება 8 გაფრინდეს, 2 მოფრინდეს, ანუ ჩინური ფულის შემოტანა სადონ. აქ ეხა ოქროს რეზერვები, ოქროში გადაიყვანს რაღაც რეზერვები, დაგვიგროვებია. ის რომ ერთს მოარტყა,
ერთს რომ არა ნუ საშინელება იქნება. და ის იმერზე კონდეს გათვლა რომ მაინდა-მაინც ის ერთი ჩამოვარდება. არა არა გამორიცხული ეს არის პრიმიტივისტული ხედვა რომელიც მე ვამჩნევ ხა აი არ მინდა ხა პიროვნებებს მაგრამ იძულებული ხვდები რომ ბატონი კობახიძის აზროვნებას შევეხო რა. ეს იურისტია და ესე რაღაცა კანონის მუხლებით ძლობს და იესო ქრისტე კანონით გააკრეს ჯვარს ხალხო. ესეა და აი კანონებს როგორსაც წერ მე ისეთ შედეგებს მიიღებ რა ანუ უსულგულო და შინაარსისგან დაცლილი ანუ სულიერებისგან დაცლილი კანონები არის ძალიან ძალიან სახიფათო მადლობა რომ ესეთ საუბარს ჩვენთან ერთად მიეცით დასაბამის მოლოდინებთან დაკავშირებით რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იქნება BMG-სთვის მიმდინარე კვირას და მიხარია რომ ისევ ჩვენი ძველი მეგობარი და პარტნიორი ნიკა შურღაი არის ამ თემის ავანგარდში რომელიც ბიზნესის მრჩეველია ვიდეო ბლოგერია დამაგებელია სპეციალური ორგანიზაციის შემქმნელია ამ ყველაფრისთვის და რა ვიცი 1000 კეთილის საქმის გამკეთებელი პროფესიონალი ეკონომისტი ფინანსისტი ბანკი ნიკო მადლობა და წარმატებული დღე მშვიდობა ქვეყანას ჩვენი ვაგრძელებთ გადაცემას და ვეხმიანებით უკვე სტუდენტების გაფიცვას და უნივერსიტეტების პოზიციას როგორც იცით და გადაცემის დასაწყისშიც მოგახსენეთ გუშინდელიდან რამდენიმე უნივერსიტეტმა ერთობლივი განცხადება გავრცელა სიაში ჯამში 38 კერძო და საჯარო უნივერსიტეტი არის რომელთაც ხელი მოაწერეს განცხადებას რომლის მიხედვითაც მათთვის მიუღებელი არის ფაქტი რომ აკადემიური პერსონალის ზოგიერთი წარმომადგენელი უარს აცხადებს საკუთარი მოვალეობის შესრულებაზე და ხელმომწერებს შორის არ არის 11 უნივერსიტეტი და მათ შორის ერთ-ერთი არის სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტი. სწორედ სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის აკადემიური საბჭო დაუშვებლად მიიჩნევს აკადემიური პერსონალისა და სტუდენტების გამოხატვის თავისუფლების რაიმე ფორმით შეზღუდვას. სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება აკადემიური თავისუფლების განუყოფელი ნაწილი არის. წერია განცხადებაში, რომელსაც სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტი ავრცელებს და უნივერსიტეტის გადაწყვეტილებით 20 მაისამდე საბა უნიში სასწავლო პროცესი არის შეჩერებული. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ ახლა თემაზე საუბარს პირდაპირი ჩართვით ცემას დიმიტრი გეგენავა სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის პრორექტორი უერთდება საქმენდილა სტუდიას მოგესალმებით. დილამშვიდობისა ბატონ დიმიტრი. მე თქვენი ხმა არ მომდის, მაგრამ იმედია მალე იქნება. დილამშვიდობისა, გაცხადოთ მოგესალმებით. არის კავშირი, მადლობა ბატონ დიმიტრი. შეფასება ხო არ ხართ საქმის კურსში დეტალების აი ამ დაორგანიზება ეს როგორ მოხდა აი ამ რექტორების შეკრებისა, ამას რაიმე ფორმატი აქვს, იკრიბებიან ხოლმე რექტორები. მე ვსაუბრობი ამ შემთხვევაში ადამიანს, რომელიც პრორექტორის სტატუსითაც არის და შესაძლოა მას კონდეს ინფორმაცია თუ როგორ იკრიბება რექტორთა საბჭო ხოლმე, არ ვიცი 4 ათეული თუ მეტი შემდგარი რექტორებისგან. მე არ მაქვს ჯერჯერობით წარმოდგენა ამის თაობაზე და როგორ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული გულისხმობ ტექნიკური უნივერსიტეტის სივრცეში. ამ შემთხვევაში სივრცეს გულისხმობ ხოლმე და არაფერს სხვას. იახლა რექტორთა კონფერენცია და რექტორთა საბჭო ეს ფრიად გავრცელებული პრაქტიკაა, სადაც რომ რა ფორმატშიც უნივერსიტეტის რექტორები იკრიბებიან და უზიარებენ ერთმანეთს თავის მოსაზრებებს, აზრებს და ასე შემდეგ. რექტორთა კონფერენციას უბრალოდ ამ შემთხვევაში ტექნიკური უნივერსიტეტი მასპინძლობდა, თუმცა სხვადასხვა უნივერსიტეტის ტერიტორიაზე იკრიბებიან ხოლმე რექტორები და ეს საკმაოდ გავრცელებული ფორმატია, ასე ვთქვათ, ურთიერთობის ამაში ახალი არაფერი. ბატონ დიმიტრი, მაშინ ესეთი რაღაცა იყო, როგორი იყო სულხან საბასთან სულხან საბა ორბელიანის სახელობის უნივერსიტეტის შეხმიანება, რა ტიპის კომუნიკაცია შედგა, ალბათ ტექსტის ციркуლარი იყო გაკეთებული წინასწარ, მერე შემდგომ. აი თუ შეიძლება ეს პროცესი აგვიხსენეთ და როგორ მოხდა თქვენი პოზიციის დაფიქსირება, რაც ნიშნავს არ მიერთებას იმ განცხადებაზე, რაც გუშინ 38-მა თუ 37-მა უმაღლესმა სასწავლებელმა გავრცელეს. კი ბატონო, რექტორთა კონფერენციის ფორმატში იქნა შემუშავებული ტექსტი, როგორც ვიცი, ჩვენი რექტორი ესწრებოდა და უნდა აღინიშნოს, რომ არაკოორდინირებული მუშაობის პროცესში, რადგანაც აკადემიურ საბჭოსთან ვერ მოხდა პირდაპირ შეთანხმება, ჩვენც ვიხავით ერთ-ერთი ხელმომწერები ფორმალურად, რადგანაც ტექსტის ასე ვთქვათ, განცხადების სიმძაფრე აკადემიურ პერსონალთან, სტუდენტებთან არ იყო გავლილი, თუმცა როგორც კი ამის შესახებ გავიგეთ, თვითონ რექტორმა გვაცნობა, აკადემიური საბჭოში იყიდა, ჩვენი უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოში, როგორც აკადემიური პერსონალი, ისე სტუდენტებიც არიან წარმოდგენილი და განცხადების სიმძაფრე და გამოდიარე განსაკუთრებით იმ ნაწილში, რომელიც ეს ეხება აკადემიურ პერსონალს და გამოხატვის თავისუფლებას, აკადემიურმა საბჭომ მიიჩნია, რომ ეს იყო მიუღებელი და შეუთავსებელი
კავშირი აკადემიური თავისუფლების პრინციპთან. ზუსტად აქედან გამომდინარე მოუწოდებთ მათ შორის რექტორს და რექტორ დაგვთანხმდა ბუნებრივი ამაზე, იმიტომ რომ საქმიანი დიალოგი შედგა და უნივერსიტეტი საბოლოო ჯამში არის სწორედ მისი სტუდენტები და აკადემიური პერსონალი და სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის აკადემიური საბჭოს გადაწყვეტილებით მოუწოდეთ რექტორს და ჩვენ გამოვიხმეთ ეს ხელმოწერა, რადგანაც იგი ამ შემთხვევაში ფორმალურ ხასიათს ატარებდა და არ წარმოადგენდა მთელი უნივერსიტეტის სისავსის პოზიციას. ამის შემდეგ კიდევ მივიღეთ გადაწყვეტილება, ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ხაზი გაგვესვა ჩვენს ღირებულებებისა და პრინციპებისადმი ერთგულებისთვის და იმისთვის, რომ აკადემიური პერსონალისა თუ სტუდენტების გამოხატვის თავისუფლება არის ერთ-ერთი უზენაესი ღირებულება, მათ შორის საუნივერსიტეტო ფორმატში და აკადემიური თავისუფლების განუყოფელი ნაწილია, რომ შეეგვეჩერებინა სწავლის პროცესი, რათა ყველა იმ ადამიანს, რომელსაც სურს საკუთარი პოზიციის გამოხატვა და სურს ამ როგორც აკადემიური, ისე ზოგადად გამოხატვის თავისუფლების სარგებლობა, რაიმე სახის დაბრკოლება არ კონდეს და ხელი არ შეეშალოს ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს არის განუყოფელი ღირებულება, რომელსაც დგას მთელი საუნივერსიტეტო სისტემა მთელ ცივილიზებულ სამყაროში. ბატონ დიმიტრი, რამდენად არის შანსი და თუ ყოფილა ასეთი და გქონიათ პრაქტიკაში ასეთი გამოცდილება, რომ განცხადება გავრცელდეს ისე, რომ მაგალითად 20 თუ 30 უნივერსიტეტი ვინც იღებს მონაწილეობას, აქედან რამდენიმე არ იყოს მონაწილე, მაგრამ მათი ხელმოწერა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხო გუშინდელი გამდან მოყოლებული, ვიცით რომ მაგალითად კავკასიის უნივერსიტეტმა, რაც გავრცელა ინფორმაცია, მათ არ მიუღიათ მონაწილეობა, არ იცოდნენ ამ ყველაფრის შესახებ და მათ გამოიწვიეს უკან ხელმოწერა. აი ასეთი პრაქტიკა თუ გქონიათ და თუ არსებობს და ასევე საინტერესოა თქვენი შეფასება და მოლოდინები იმ პროცესთან დაკავშირებით, რაც გუშინდელის შემდეგ ამ პროცესებს მოჰყვა, რომ რამდენიმე 10-ამდე თუ არ ვცდები და ეს ციფრი 9-ია, ცვლადი არის, ლექტორმა დატოვა კავკასიის უნივერსიტეტი. სამწუხაროდ ვერაფერს გეტყვით კავკასიის უნივერსიტეტთან დაკავშირებით, ალბათ კითხვის პირველ ნაწილზე უფრო კომპეტენტური ვიქნები. არა მგონია რომ რომელიმე ხელმოწერა აღმოჩენილიყო, ასე ვთქვათ, მინიმუმ რექტორთან ან წარმომადგენლობასთან შეუთანხმებლად, თუმცა შესაძლებელია რომ ეს ხელმოწერა არასახავდეს მთელი უნივერსიტეტის პოზიციას, რაც ამ მაგალითად ჩვენ შემთხვევაში იყო და ეს კოორდინირებული მოქმედებით შემდგომ პოსტფაქტომ მოგვარდა. ალბათ ასე იყო კავკასიის უნივერსიტეტის შემთხვევაშიც, ამაზე დეტალურად ვერაფერს გიპასუხებთ, ალბათ თვითონ მათი წარმოადგენლები უკეთესად გასცემენ პასუხს. რაც შეეხება ამ პროცესებს თვითონ, ალბათ აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესია, იმიტომ რომ ერთი მხრივ უბრალოდ გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებული არ არის ეს შემთხვევა, ეხება პირდაპირ სწავლების ხარისხსაც, იმიტომ რომ თუ კი სტუდენტები არ ესწრებიან ლექციებს ან ესწრება ძალიან მცირე რაოდენობა, ლექტორებიც სარგებლობენ გამოხატვის თავისუფლებით, რა თქმა უნდა აღდგენები ნებისმიერ შემთხვევაში იქნება უზრუნველყოფილი, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში სწავლის ხარისხსაც ეხება და ეს არ არის უბრალო საკითხი, ამიტომ ეს აკადემიური თავისუფლება ყოველთვის დაკავშირებულია ერთიან მთლიან სივრცეში ამ ყველაფრის უზრუნველყოფასთან. აქედან გამომდინარე, ვინაიდან არის კომპლექსური საკითხი, მე ვფიქრობ, რომ ამათი განცალკევება ერთმანეთისგან არ შეიძლება, ამიტომ ერთი მხრივ ადამიანებს უნდა დარჩეთ უფლება იყვნენ ისინი, ვინც არიან, საკუთარი პიროვნულობის გამოსახვა შეეძლოთ და გამოხატვის თავისუფლება, როგორც ორუელი ამბობდა, თუ კი ადამიანს არ აქვს სიტყვის თავისუფლება, თქვას ის, რაც მას არ მოსწონს, მაშინ სიტყვის თავისუფლება და ზოგადად თავისუფლება არაფერია. ამ აკადემიურ სივრცეში ამას კიდევ უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება. შესაბამისად, სასურველია, რომ უნივერსიტეტები ყოველთვის მოქმედებდნენ საერთო საუნივერსიტეტო პრინციპიდან გამომდინარე და ასახავდნენ იმ პოზიციას, რომელიც მათ აკადემიურ პერსონალს, სტუდენტებს აქვს ზოგადად. ეს არამხოლოდ საბოლოო ჯამში თავისუფლებებს უზრუნველყოფს, არამედ უზრუნველყოფს სწავლის ხარისხსაც, იმიტომ რომ საგანმანათლებლო სტანდარტებით მხოლოდ სწავლება და კვლევა არ არის უნივერსიტეტი. უნივერსიტეტი არის აუცილებლად სოციალური ფუნქციის მატარებელი და საზოგადოების განვითარებაში წვლილი შეტანა. თუ კი ჩვენ საზოგადოების წევრები არ ვიქნებით და საზოგადოებრივ პროცესებში, მათ შორის იქნება ეს სამოქალაქო პროცესები, იქნება ეს ღირებულებით პროცესებზე დაფუძნებული ურთიერთობები, წვლილს არ შევიტანთ, მაშინ უნივერსიტეტები სტერილურები იქნებიან და ფიზიკურად ვერ შექმნიან ვერც ცოდნას და მით უმეტეს საზოგადოების განვითარებაში ვერანაირ წვლილს ვერ შეიტანთ.
შეჯამებისთვის საბაუნიში პროცესი შეჩერებულია რამდენადაც ვთვები კიდე დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში 20 რიცხვამდე. ხო ბატონ დიმიტრი? დიახ, აკადემიურ საბჭომ მოუწოდა რექტორს, რექტორმა გაიზიარა ეს პროცესი, ვაცნობეთ აკადემიურ პერსონალსა და სტუდენტებს ამ პირობით 20 მაისამდე. შემდეგ დავაკვირდებით მოვლენების განვითარებას და მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. ბოლოსკენ მინდა კითხოთ, ნიკა შურღაია, ბევრი ეკონომისტი და სხვადასხვა ანალიტიკოსიც მეყოლება დღეს სხვადასხვა გადაცემებში მოწვეული სტუმრად, ბატონ დიმიტრი, ვიწყებთ საუბარს ბაზრის შესაძლო რეაგირებაზე პროცესების მიმართ, რომელიც კიდევ ცალკე თემაა. ვის თუ არა თქვენ კარგად მოგეხსენებათ რა თემასაც გულისხმობ, აქ საკმაოდ საინტერესო, მნიშვნელოვან და გადაწყვეტილების მიმღებ სოციუმზეა საუბარი, რომელიც არ არის ინდიფერენტული, ყველაზე რბილად რომ ვთქვათ, პროცესების მიმართ. ჩვენ ორთავე უყურებდით საკმაოდ ბევრ ადამიანს, ვინც ესწრება აქციებს, ესწრება არამხოლოდ როგორც მონაწილე, არამედ ესწრება როგორც სრულად, ასე ვთქვათ, თანამოზიარე იმ იდეებისა, რაც გაისმის აქ. რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს? მე არ გთხოვთ არანაირ სიღრმისეულ ეკონომიკურ ანალიზს, ჯერ ამას ვერც გავაკეთებთ, ვერც მე, ვერც თქვენ და ვერანაირი ანალიტიკური ცენტრები, მაგრამ რა შეიძლება იყოს ზოგადად ბაზრის რეაგირება და განწყობები ინვესტორების, რომლებიც ქნიან ჩვენს, თქვენს განვითარებას, ზოგადად საზოგადოების განვითარებას? მე ჩემი კომპეტენციის ფარგლებში გიპასუხებ, როგორც საკონსტიტუციო სამართლის და პოლიტიკური სამართლის პროფესორი და უნივერსიტეტის მენეჯერი. ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში ბაზრის გლობალურადაც და მათ შორის ჩვენს ფორმატში საქართველოს შემთხვევაში არაფერ კარგი მოლოდინი არ შეიძლება ჰქონდეს ამას, თუმცა იმაზე აპელირება მხოლოდ, რომ ბაზარს საფრთხეს უქმნის ამ მოლოდინებს განაპირობებს და მხოლოდ გამოხატვის თავისუფლების რეალიზება, მე მგონი, რომ ცოტა არასერიოზულია, იმიტომ რომ ამ ბოლო ხანებში მოგეხსენებათ ეს პოზიციაც გაიხსნა. საბოლოო ჯამში პირიქით პროტესტი შეიძლება აბალანსებდეს კიდეც გარკვეულწილად იმ ცუდ მოლოდინს, რომელიც ერთი მხრივ იქნება. ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც ეკონომიკურ პროცესებს ამაგრებს, ეს არის მათ შორის სამართლებრივი გამოწვევები და სამართლებრივი ბაზის იმის, რომ იყოს განჭვრეტადობა და განსაზღვრულობა. არამხოლოდ სამართლებრივი პრინციპია, ხო, ეს არის უპირველეს ყოვლისა ეკონომიკური პრინციპი და ყველა სხვა დარგში მნიშვნელოვანი. განჭვრეტადობა იმ პირობებში, როდესაც მსგავსი კანონმდებლობა იქმნება და ძალიან ბევრი იურისტის მიხედვით, მათ შორის იურისტების მიმართვაც არის გავრცელებული, რომლის თანაზიარიც ვარ მე, წმინდა სამართლებრივი ანალიზის ფორმატში ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ამ კანონმდებლობას თვითონ, მათ შორის თანაზომიერების პრინციპის კუთხით, მათ შორის ადამიანის უფლებებთან თავსებადობის მხრივ. შესაბამისად, მოლოდინებს ალბათ დეტალურ და სიღრმისეულ ზარკვევას ისედაც ვერ შემოგთავაზებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ყველა ამ ქვეყნის ყველა მოქალაქე საბოლოო ჯამში უნდა დაფიქრდეს იმაზე, თუ რა წვლილი მიუძღვის მათ შორის ამ მოლოდინების ჩამოყალიბებაში. იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ დიდი ნაწილი გადაჩვეული იყო პასუხისმგებლობის აღებას მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებთან დაკავშირებით. გულისხმობ მოქალაქეებს. ამიტომ პოლიტიკური პროცესები აქ არ იგულისხმება ვიწრო პარტიული კონიუნქტურა და მისი მხარდაჭერა არავითარ შემთხვევაში. პოლიტიკური პროცესი არის ნებისმიერი ის პროცესი, რომელსაც ასე გაურბოდით ამ წლების განმავლობაში იმის გამო, რომ არ მოგკერებოდა რაიმე იარლიხი. და ეს სტიგმატიზება სამწუხაროდ ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა. პოლიტიკური პროცესი არის ის, რომ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები და ის ყველა საკითხი, რომელიც უკავშირდება ადამიანის უფლებებს, რომელიც უკავშირდება განჭვრეტადობას, რომელიც უკავშირდება სამართლებრივ გარემოსა და სამართლებრივ სახელმწიფოს, ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, როგორც რიგითი მოქალაქისთვის, არ უნდა იყოს უმნიშვნელო და არ უნდა იყოს მეორე ხარისხოვანი, ვინაიდან ამას უკავშირდება ყველა თითოეული ჩვენგანის მომავალი, მათ შორის და ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეები ვართ და რაც მთავარია, ვაპირებთ ამ ქვეყანაში ცხოვრების გაგრძელებას. ეს არ არის დროებითი ნავსაყუდელი, არამედ ამას დაუკავშირეთ მნიშვნელოვნად ჩვენი ბედი, ჩვენი მომავალი და გვინდა, რომ ამ საზოგადოების ღირსეული წევრები ვიყოთ საბოლოო ჯამში. მეტი არაფერი. წარმატებები და უღრმესი მადლობა. დიმიტრი გეგენავა, ქალბატონებო და ბატონებო, სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის პრორექტორი. ის მას ხშირად მოისმენთ მომავალშიც BMG-ს ეთერებში. წარმატებები მას და სულხან საბა ორბელიანის სახელობის უნივერსიტეტს. გავიდით რეკლამაზე და დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში, კიდევ ერთი სტუმარი არის საქმე ინდივას ეთერში ჩვენს ბლოგში.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ გადაცემას ჩვენს მორიგ სტუმართან ერთად. ამჯერად უკვე ეხმიანებით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს ჯიმ ბრაიანის საქართველოში ვიზიტს და მისი მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს, რომელიც მან რამდენიმე საათიანი შეხვედრების შემდეგ დღის ბოლოს გააკეთა. ნინო დოლიძე, სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორი, გვერდდება პირდაპირ ეთერში და სწორედ მასთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს შეფასებების ნაწილში. მოგესალმებით, ქალბატონ ნინო, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის და თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით მის მაყურებელს. პირველ რიგში, მოდი შევაფასოთ ჩვენი მაყურებლებისთვის ჯიმ ბრაიანის გუშინდელი გზავნილები, საკმაოდ მოზომილი, თუმცა რა იყო ის მთავარი მესიჯები, რაც შეგვიძლია რომ გამოვყოთ დღეს? ცხადი, ამას პროცესები საკმაოდ დიდხანს შეიძლება რომ გაგრძელდეს, თუმცა რა იყო ის მთავარი, რაც უთხრა საქართველოს მოსახლეობას, რა უთხრა საქართველოს მთავრობას ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან? დიახ, მე მგონი ზოგადად ის რომ ეს ვიზიტი გახორციელდა და ასეთ მაღალი დონის წარმომადგენელი ჩამოვიდა ქვეყანაში, ეს თავისთავად არის მესიჯი, იმიტომ რომ ამას ინუსტრებდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არაერთი განცხადება. ნახეთ ხო, ჩვენ იქნებოდა ეს სენატის მხრიდან თუ სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან განცხადებები, რომ საქართველოს არ უნდა მიეღო ეს რუსული კანონი, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ძალიან ბევრ პრობლემას შექმნიდა, მათ შორის საქართველოს ამერიკის ურთიერთობაში. და ჩვენ ასეთი მკაცრი განცხადებები ბოლო პერიოდში ნახეთ, მათ შორის სენატორების მხრიდან. თუმცა, რადგან ეს არ იქნა შესმენილი საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ამიტომ სავარაუდოდ გადაწყვიტეს, რომ თავად ჩამოსულიყო და ჩამოედანა ეს მესიჯები საქართველოს მთავრობისთვის. და ჩვენ აი ეს სხვადასხვა შეხვედრები იყო და ჩვენთანაც საკმაოდ ხანგრძლივი შეხვედრის დროს ვისაუბრეთ გულახდილად იმაზე, რა შედეგები შეიძლება მოყვეს აი ამ კანონმდებლობის მიღებას საქართველოს ამერიკის ურთიერთობაში, ხო? იმიტომ რომ ისინი საქართველოს განიხილავენ სტრატეგიულ პარტნიორად, ძალიან ბევრი ხნის განმავლობაში საქართველოს იხმარებოდნენ ფინანსურად თუ დემოკრატიული განვითარების მიმართულებით და მათთვის სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსთან წარმოდგენილია ეს, რომ ქვეყანა იქნება დემოკრატიული სახელმწიფო. ანუ სტრატეგიულ პარტნიორობაში არ მოიაზრება მხოლოდ ისე ურთიერთობა, მათ შორის ისინი გულისხმობენ, რომ საქართველო იქნება დემოკრატიულ გზაზე, გააგრძელებს ცისვას ამ მიმართულებით, მათ შორის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაერთიანებას. ამიტომ რაც ახლა ქვეყანაში ხდება, არა მხოლოდ რუსული კანონის ინიციირებით, არამედ მესიჯები იგივე ანტიდასავლური თუ ანტიამერიკული, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების რაც მიუღებელი იმფოზე, რომ ამდენი ხანია ქვეყანას ეხმარებიან და ფაქტიურად არიან გარანტი საქართველოს უსაფრთხოებისაც, ხო? ჩვენ ეს კარგად უნდა ვიცოდეთ, არა მხოლოდ ფინანსური დახმარება, არამედ უსაფრთხოების გარანტიც მათთვის მიუღებელია. და მესიჯები, რაც საბოლოოდ მისი პრესკონფერენციის დროს მოვისმინეს, ჩემი აზრით ესეთი იყო, რომ ერთი ეს არის კანონის საკითხი, რა თქმა უნდა, რომელიც არის მიუღებელი მათთვის, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობისთვის არის და ისინი საქართველოს მოსახლეობას უდგარანტირებენ და არა რომელიმე კონკრეტულ მთავრობას. და მეორე მესიჯი, მე მგონი, ესევე ძალიან თვალსაჩინო იყო, რომ ეს არ არისო მხოლოდ კანონმდებლობის საკითხი, არამედ ზოგადად ამერიკასთან დაკავშირებით ესეთი საუბრები, რაღაცა გლობალური ომის პარტიის საკითხი და დაბრალება, კონსპირაციების თეორია, თითქოს ამერიკა რაღაცა შიდა საკითხებში ერევა და ასე შემდეგ, ეს უფრო არის აბსოლუტურად აბსურდი, აბას გაუსვა ხაზი ობრაიანმა. ანუ ზოგადად რომ წარმოუდგენელია ასეთი ტიპის მესიჯების გავრცელება იმ ქვეყანაზე, რომელიც ამერიკის ხალხია ჩვენს გვერდით დგას. და მთავარი მესიჯი ასევე ის იყო, რომ თუ არ შეიძლება ეს დამოკიდებულება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ისინი მზად არიან, როგორც ჩანს, უკვე განცხადებებს გასცნენ და გამოიყენონ სხვადასხვა ზომები, რაც არის შეზღუდული ზომები და ჩვენ სანქციებში ძახით, ესე ტერმინია, ფინანსური იქნება ეს თუ სამგზავრო შეზღუდვები ამის გამოყენებას იმ კონკრეტული ადამიანების წინააღმდეგ, რომლებიც ქვეყანაში დემოკრატიას და ევროპულ განვითარებას აფერხებენ. ამიტომ ის დიპლომატიური ენა, რა თქმა უნდა, არის მოზონილი და ხა ის ჩამოვიდა ახლა თანამდებობის პირი და ვერიტყვის რაღაცეებს უფრო მკაცრად, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან მკაცრი იყო ის მესიჯები, რაც მოვისმინეთ ჩვენ ობრაიანისგან. ხო, და მათ შორის საკმაოდ ხაზგასმული იყო ის დახმარების ის პაკეტის, ეგრეთ წოდებული კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენება, რასაც საქართველო ამერიკის ხალხის მხრიდან 2024 წელს ელოდება და მან ასევე ამაზეც ხაზი გაუსვა, თუ არ შეიძლება ეს ვითარება. გალბატონო, ამ შემთხვევაში მაშინ რა ბერკეტი არსებობს, თუ შეგვიძლია ვთქვათ, და როგორ შეგვიძლია შევაფასოთ ის მიმდინარე პოლიტიკური ვითარება დღეს საქართველოში, რაშიც ვართ უკვე შესულები, როგორ გაგრძელდება უკვე ეს პროცესები და რა მოლოდინებზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ?
რა პროგნოზები შეგვიძლია გავაკეთოთ, თუ არის რაიმე გზა შერბილების, იგივე ურთიერთობების დალაგების ჩვენს პარტნიორ ქვეყნებთან? ხო, ნახეთ, მოკლედ ამ ურთიერთობაში ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ამ ურთიერთობის ცვლილება, ხო? და არა მხოლოდ ამ ურთიერთობის ზოგადად, რასაც უყურებთ ბოლო პერიოდში, ჩვენთვის ისეთი წარმოუდგენელი იყო რამდენიმე წლის წინ, ამაზე თუ ვისაუბრებდით, რომ საქართველოს ხელისუფლება გაბედავდა ქვეყნის პოლიტიკური, საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებას, რაღაცა დასავლეთიდან შემოტრიალებას, ხო? ხო, ძალიან თვალნათელია ვიცით, რომ ამ კანონით ჩვენ დასავლეთთან ინტეგრაციას ვეღარ გავაგრძელებთ, ხო? ევროკავშირმა პირდაპირ თქვა. და მათ შორის ასეთი ტიპის არადემოკრატიული კანონის მიღებას თუ გადადაბედავდა, რომელიც პირდაპირ უსულია და საქართველოს დემოკრატიას ფაქტიურად კლავს, ხო? მართლა წარმოუდგენელი მეგრჩნებოდა იქიდან გამომდინარე, რომ კი, ქონია ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიული წინსვლა, უკუსვლა რაღაც პერიოდები, მაგრამ საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილება მართლა წარმოუდგენელი მეგონა იმ ფონზე, როდესაც ქვეყნის მოსახლეობა 95% თუ მეტი, მე ასე ვიტყოდი, არის ევროინტეგრაციის, ევროატლანტიკური ინტეგრაციის მომხრე. ამიტომ რასაც ახლა ქართული ოცნება ცდილობს, რომ გააკეთოს აბსოლუტურად ეწინააღმდეგება საქართველოს მოსახლეობის ნებას, ამას ჩვენ ვხედავთ ფიზიკურად გამოხატულს, უკვე თვეზე მეტია ესეთ აქტიურ პროტესტში, და რავი, ძალიან მიჭირს შემდგომ ნაბიჯებზე ფიქრი, იმიტომ რომ ეს არის ის ფაზა, რომელიც აბსოლუტურად არ ჩდება არც კონსტიტუციურ ჩარჩოში ჩვენი ქვეყნის და არც საქართველოს მოსახლეობის ინტერესებში. ამიტომ ერთადერთი, რაც ქართულად ხდებას ახლა შეუძლია, ან უნდა დაიხიოს უკან ვეტოს შემდეგ და საერთოდ გაიცვიოს ეს კანონი, ან შემდგომი განვითარება კიდე უფრო მძიმე მეჩვენება. მათ შორის როგორც ქართული ოცნების მხრიდან, იმიტომ რომ ისინი ფაქტიურად რეპრესიები დაწყებულია და ალბათ გააგრძელებენ, მაგრამ ქართული ხალხი არ გაჩერდება, ეს არის უკვე ძალიან ნათელი თვალშისაცემი. აბსოლუტურად ყველა ჯგუფი არის გარეთ, ყველა ჯგუფი გამოხატავს პროტესტს და უკვე სადამდე შეიძლება წავიდეს, ეს არ ვიცით, ხო? ამიტომ თუ ქართულ ოცნებას უნდა რომ რაღაცა კიდევ შეინარჩუნოს, ეს ადამიანები ხალხ ქვეყანაში აპირებენ ცხოვრებას, არ შეიძლება უღალატო, ხო, ქვეყანას არ უნდა უღალატო, და ეს ადამიანები ბიძინა ივანიშვილის ერთი ადამიანის გულისთვის თუ აპირებენ ქვეყანას საბოლოოდ უღალატონ და შემდეგ რას აპირებენ, არ ვიცი. მოკლედ, ერთადერთი გზა არის, რომ დაიხიონ ახლა უკან და შეიძლება მათ შორის ამ სანქციების, ასე ვთქვათ, საკითხი იყოს მათთვის შემაფერხებელი. წინააღმდეგ შემთხვევაში ფაქტურად გაფორმდება ქვეყანაში რაღაც ავტორიტარული რეჟიმი, თუ საბოლოოდ ვეტოს შემდეგაც დაიძლია ეს კანონი საკითხი. და ნუ რა ვიცი, მე ერთ ვიტყვი, რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები არ შევეგუებით ჩვენ საგარეო პოლიტიკური კურსის ცვლილებას და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დაუბრუნოთ ქვეყანა ძველ განვითარებას. ნახოთ, დაველოდოთ უკრაინებს. ასევე მინდა, რომ ესეთერი შეძლებს და გარად გამოვიყენო, გამომდინარე იქიდან, რომ თქვენც გაქვთ დრო იმისთვის, რომ ჩვენს მაყურებლებს თქვენი მხრიდან ინფორმაციები გავუზიაროთ. გუშინ საკმაოდ ბევრი შეხვედრა ჰქონდა ბატონ ჯიმ ობრაიენს საქართველოში ვიზიტისას დაგეგმილი. ძირითადად ეს შეხვედრები იმაზე მეტხანს გაგრძელდა, ვიდრე ჩანიშნული იყო. თითქმის ყველა შეხვედრა 2 საათზე მეტხანს გაგრძელდა, მათ შორის ერთ-ერთ შეხვედრაზე იმყოფებოდით თქვენც. მე მესმის, რომ დეტალებზე ვერ ვისაუბრებთ, თუმცა რა შეგვიძლია ვუთხრათ ჩვენს საქმიან საზოგადოებას იმ შეხვედრაზე, რაც გუშინ თქვენთან ერთად მოისმინა სხვა ორგანიზაციებმა, რომლებიც შეხვდნენ ბატონ ჯიმ ობრაიენს? ხო, შეხვედრაზე, ახლა დეტალებით, არც არაფერია მათ შორის დასამალი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ძალიან ნაცვლად გვითხრა, რომ ისინი დგანან ქართველი ხალხის გვერდით. და ეს 30 წლის განმავლობაში, რაც გვაქვს ჩვენ ეს სტრატეგიული პარტნიორობა, ისინი ხალხის გვერდით დგანან და არა რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიის თუ ასე შემდეგ. იმიტომ რომ მათ დაინახეს ქართულ ხალხში სურვილი, რომ საქართველოს მოსახლეობას უნდა ევროპული განვითარება, უნდა დემოკრატიული განვითარება, ვართ ერთგული იმ ღირებულებების და პრინციპის, რაც არის ცივილიზებული სამყაროს, ასე ვთქვათ, ნაწილი, და ამიტომ გვეხმარებიან ჩვენ. ხო, ბევრი სახელმწიფო შეიძლება იყოს ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი, მაგრამ საქართველოსთან იქიდან გამომდინარე გადაწყვიტეს გეოპოლიტიკური საკითხებიც, მაგრამ მათ შორის ხალხის გამო, რომ ხედავენ აი ამ ხალხის ბრძოლას თავისუფლებისთვის ამდენი ხნის განმავლობაში და ვიცხეს, რომ თქვენს გვერდით ვიქნებით, ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ახალი აბიღოთ საქართველოს მოსახლეობის დახმარებაზე, მიუხედავად იმისა, რასაც ხედავთ ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ნახეთ, ამ ხელისუფლების რიტორიკა შეიძლება მოყვეს, რომ ამერიკა თქვას, რომ ის რა, თუ არ გინდათ, ნუ გინდათ, ხო? კარგით, დაგანებებ თავს, არ დაგეხმარები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ შეიძლება ესეც იყოს ქართული ოცნების სურვილი ამ ყველაფრის შემდეგ, მაგრამ მესიჯი არის ნათელი, რომ ჩვენ ვიქნებით ქართველი ხალხის გვერდით, თქვენ არ დაგტოვებთ და მაქსიმალურად ვეცდებით გავაკეთოთ ის, რითაც შეგვიძლია დაგეხმაროთ აი ამ დემოკრატიისთვის ბრძოლაში. ეს იყო ძირითადი მესიჯი.
და მათ შორის თუ კი რაიმე ზომები არის გასატარებელი, ისინი წინასწარ არასოდეს ამბობენ, ესეც უნდა ვიცოდეთ, ხო იგივე სანქცია იქნება თუ რაც იქნება. წინასწარ არ ამბობენ, მაგრამ როგორც ჩანს, ყველაფერს განიხილავენ. უბრალოდ ჩემი შთაბეჭდილება არის ესეთი, რომ აი ბეტოს დაძლევის შემდეგ შეხედავენ, აპირებს თუ არა თავი იქნება როგორმე უკან დახევას, ეს ჩემი შთაბეჭდილება შეიძლება მანამდეც იყოს რამე ან არ ვიცი და მერე უკვე მიიღებენ ამ კონკრეტულ ასე თქვა ზომებს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მოსახლეობა უნდა იცოდეს საქართველოს ხალხმა, მათ შორის თქვენ ბიზნესის ესე ვთქვათ ინტერესებსაც, ან ბიზნეს სექტორსაც აწვით აი ამ ინტერესებს, ბიზნეს სექტორი ისე ძალიან მნიშვნელოვანია, ვისთან გვინდა ხო ჩვენ საბოლოო სტრატეგიული პარტნიორობა, ამიტომ ჩემი აზრით ყველა უნდა აღიმაღლოს ხმა ახლა, ყველა გამოჩნდეს, იქნება ეს ყველა სექტორი ფაქტიურად ჩანს, მაგრამ ბიზნესი ძალიან აქტიურად უნდა გამოჩნდეს, სად გვინდა რომ ხვალვიღო. ჩვენ დასავლელი პარტნიორები ამბობენ რომ ვართ ქვეყნის გვერდით, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი შედაბრძოლა და ამ ნაწილში ესე აღარ შემოვლენ. მე ვფიქრობ რომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, მაგრამ დანარჩენი უკვე ჩვენზე ქართულ ხალხსა და ქართულ საზოგადოებას. მესმის თქვენი პოზიცია, ცხადია ეს ილუზია ჯამში მაინც საბოლოოდ არავის ჰქონდა რომ მესამე მოსმენით კანონი არ დამტკიცდებოდა, თუმცა როგორც სამართლიანი არჩევნების ისფეთის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციისგან ცხადია გვაინტერესებს ის თქვენი პროგნოზი დღევანდელი რეალობიდან და პოლიტიკური აი ამ მოვლენებიდან გამომდინარე, ჩვენს მაყურებლებს უთხრათ ოქტომბრის პერიოდთან მიმართებით, არჩევნების მოლოდინში ვართ ახლა, რა შეგიძლიათ გვითხრათ და თქვენი მოლოდინები როგორი არის შემოდგომის პერიოდთან დაკავშირებით? კი ბატონო, ნამდვილად მე მინდა საზოგადოებას ვუთხრათ, რომ ეს კანონპროექტი მათ შორის ძალიან დიდ საფრთხეს უქმნის. კანონპროექტი რა ფაქტურად კანონია, მაგრამ მაინც საბოლოოდ არ არის ძალა შესული, საფრთხეს უქმნის მათ შორის სადაპირებლო ორგანიზაციების მიერ ჩვენი მისიების განხორციელება. იმიტომ რომ თუ კი ეს კანონპროექტი ძალაში შევა, ფაქტიურად ამოქმედება წინა საარჩევნო პერიოდში და ჩვენ არ ვიცით მართველი პარტია ამას როგორ გამოვიყენებს. საზოგადოებას ალბათ არაერთხელ მოუსმენია რომ მართველი პარტიის სამიზნე არის მათ შორის სადამკვირვებლო ორგანიზაციები და ჩვენი ორგანიზაცია ისეთი სამართლიანი არჩევნების უპირზე აკერია თხოვმე. ეს ალბათ იმასაც ნიშნავს რომ თუ კი შენ კარგად აპირებ არჩევნების ჩატარებას თავისუფლად და სამართლიანად, რატომ უნდა ერჩოდეს სადამკვირვებლო ორგანიზაციას? ეგეთ უნდა გინდოდეს ხო მისი არსებობა, რომ თქვა თუ კარგი არჩევნები ჩაატარე და დადასტურებული იქნას. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ რომ ერთ-ერთი სამიზნე ამ კანონის რა თქმა უნდა იქნება სადამკვირვებლო ორგანიზაციები, მათ შორის ჩვენი და შესაძლოა ჩვენ საერთოდ შეგვექმნას შესაძლებლობა არჩევნებზე დაკვირვების. თუმცა ჩვენ მე ჩემი მხრიდან მინდა გითხრათ რომ მაქსიმალურად ვეცდებით რომ მივიდეთ არჩევნებამდე და დავიცვათ ქართველი ხალხის ხმა, იმიტომ რომ ჩვენი ბოლო არჩევნების დაკვირვებები აჩვენებს რომ საკმაოდ პრობლემურია ხო ჩვენი საარჩევნო პერიოდი, არამხოლოდ არჩევნების დღე, არამედ წინა საარჩევნო პერიოდიც. ამიტომ მე მინდა თქვენი ეთერი ამისთვისაც გამოვიყენო და მოქალაქეებს ვუთხრათ რომ სინამდვილეში ვერცერთი პოლიტიკური პარტია ვერაფერს ვერ შეძლებს, თუ კი ამომრჩეველმა იცის თავისი უფლებები და მყარად არის თავის უფლებებში. თუ კი ამომრჩეველი არ მისცემს შესაძლებლობას არცერთ პარტიას მართველი იქნება თუ სხვა მანიპულაცია მოახდინოს მათი საარჩევნო ხმით. იქნება ეს დაშინება, ზეწოლა თუ ასე შემდეგ. თავარი ბერკეტი რაც მართველ პარტიებს აქვს ხოლმე ხელში, ეს არის ადმინისტრაციული რესურსი, ხო, იგივე ადამიანები დასაქმებული საჯარო სამსახურებში, სკოლებში, ბაღებში, ჩვენ გვინახავს და ეხა აი 29-ის აქციაზე როგორ ხდება მათი დაშინება, რომ თუ კი თქვენ არ მოგცემთ ხმას, ან თუ კი არ წამოხვალთ ამ აქციაზე სამსახურები და გადათავისუფლებ და ასე შემდეგ. მე მინდა მოქალაქეებს ვუთხრა, რომ არავის არ აქვს უფლება მათი გადათავისუფლების, მითუმეტეს ამდენი 1000 ადამიანს ვერავინ ვერ გადათავისუფლებს, თუ კი იქნება ინდივიდუალური ცალკეული შემთხვევა, უფრო საფრთხეა, მაგრამ ვერავინ ვერ გადათავისუფლებს და თან ძალიან მნიშვნელოვანია იცოდნენ, რომ საჯარო სამსახურს იცავს კანონი. და არავის არ აქვს უფლება საჯარო სამსახურიდან ადამიანები პოლიტიკურ ნიშნებს გაათავისუფლოს. მეორე საკითხი, ხო? სოციალურ დახმარებებზე არიან ადამიანები და ძალიან ბევრს აი ეს შიში აქვს, რომ თუ კი ჩვენ მაგალითად რომელიმე პარტიას კონკრეტულს არ მიჩვენთ ხმას, დავკარგავთ სოციალურ დახმარებებს. არ არის ეს ასე? თქვენ წინა საარჩევნო პერიოდში არ გაქვთ ვალდებულება ვინმეს უთხრათ ვისაზრებს ხმას, იმიტომ რომ ეს არის თქვენი პერსონალური გადაწყვეტილება და თუნდაც გაამჟღავნოთ ეს არჩევნების დღეს ხუთთან თქვენას გააკეთებთ, ამას ვერავინ ვერ გაიგებს. მათ შორის ახლა ელექტრონული ტექნოლოგიები ტარდება უბნების დიდ ნაწილზე და ზოგს ეს შეშებიც აქვს, რომ ტექნოლოგიების ჩატარებულ არჩევნებზე ვინმე ხომ არ გაიგებს ჩვენ მის მივეც თქვა. მე მინდა საზოგადოება დავარწმუნო, რომ არავის არ აქვს შესაძლებლობა გაიგონ მის ხმა და ეს იქნება მთავარი, რომ თქვენ უფლებები იცოდნენ ადამიანებმა. ჩვენ მაქსიმალურად მივეხმარებით ხმების დაცვაში,
მაგრამ ადამიანებმა საკუთარი უფლებები თავადაც უნდა დაიცვან. ანუ კანდენინო, რისკი იმისა, რომ თქვენ არ მოგეცეთ მაგალითად 2024 წლის არჩევნებში დაკვირვების შესაძლებლობა იმ კანონ პროექტიდან გამომდინარე, რაც დღეს სახეზე გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ მოლოდინში ვართ მოტივირებული შენიშვნებისა პრეზიდენტის მხრიდან, მაინც არსებობს ეს რისკი, რომ თქვენ არ გქონდეთ დაკვირვების საშუალება? კი, რისკი არსებობს ამის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ თუკი მაინც შევა ეს კანონი ძალაში, დაახლოებით წინასაარჩევნო პერიოდში, აგვისტოში მოქმედდება, ჩვენ უკვე გაცხადებული გვაქვს სამართლიან არჩევნებს სხვა ბევრ ორგანიზაციასთან ერთად, რომ არ ვაპირებთ ამ კანონმდებლობის მიხედვით აი ამ რეესტრში დარეგისტრირებას, რაც არის ჩვენთვის ღირსების შემლახავი, იმიტომ რომ სამართლიანი არჩევნები თითქმის 30 წლის არის ორგანიზაცია უფლად უკვე წელს შეიქმნა და ჩვენი ერთადერთი ინტერესი იყო საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. ამიტომ ჩვენ არ დავრეგისტრირდებით ისეთ რეესტრში, რომელსაც ქვია უცხო ქვეყნის გავლენის, ხო, არანაირად ვერც ერთ შემთხვევაში ჩვენ უცხო ქვეყანას არასოდეს არ ვატარებთ მათ ინტერესს, ერთადერთი ქართული ინტერესს ვატარებთ, ამიტომ აქ არ ვაპირებთ რომ დავრეგისტრირდეთ და აქედან გამომდინარე ჩვენ არ ვიცით რა პრობლემები შეიძლება შეგვექმნას. კანონმდებლობით აქ რაც არის გათვალისწინებულია ჯარიმები და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ არ ვიცით მართლმადიდებელი პარტია უკვე მომდევნო ეტაპზე თუ კი მიიღებს ამას, როგორ გამოიყენებს მათ შორის ჩვენს წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ ეს არის საფრთხის შემცველი და პირდაპირ პირველ რიგში ეს იქნება სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე და მე რა თქმა უნდა ყველა შეეხება. არც ერთი ადამიანი, ანუ სამოქალაქო ჯგუფი არ დარჩება, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს. ამიტომაც ხდება ეს, ხო? და ბიზნესმენი სულა თავის გამოსვლაში პირდაპირ თქვა, რომ ჩვენ გვინდა რომ აღარ იყოს რა რაღაცა ეს განსხვავებული აზრები და ყველა გააჩმონ და მარტო თავის შეინარჩუნონ ძალაუფლებები სიმშვიდეში იცხოვრონ. რაც რა თქმა უნდა მიუღებელია დემოკრატიული სახელმწიფოს. ხო, ამას აჩვენებს ის აქციების იმ რაოდენობის ადამიანის გამოსვლებიც ყოველდღიურად, რასაც თითქმის ერთი თვეა უკვე ვაკვირდებით ყოველ საღამოს. ნინო, მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობა ჩართვისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და საჭირო ინფორმაციის მოწოდებისთვის. ნინო დოლიძე, სამართლიანი არჩევნების ისფედის აღმასრულებელი დირექტორი იყო საქმენიდილას სტუმარი. 10 საათი შესრულდა სრულიად საქართველოში. საქმენიდილა ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეს და რამდენიმე წუთიანი პაუზის შემდეგ უკვე სტუდიას ელენე გოგბერაშვილი შემოვერთდება და 12-ის ნახევრამდე სტუმრებთან ერთად სხვადასხვა თემებს მიმოიხილავს. მადლობა რომ გიყურებთ. მოგესალმებით, საქმიანი დილა აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მაუწყებლობთ BMG TV-სა და TV პირველის ეთერებში გადაცემის ამ ნაწილს მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი წარმოგიდგენთ. შეგახსენებთ, რომ საქმიანი დილას პარტნიორია Indigo Cars-ი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ავტოსადგომებსა და სასაწყობე ტერიტორიებს ფლობს. Indigo Cars, როგორც ახალი და მეორადი ავტომობილები, ასევე დაჭრილი ავტომობილები ჩამოჰყავს ამერიკის აუქციონებიდან საქართველოში. 84 მომხრე 30 წინააღმდეგი პარლამენტმა გუშინ
შინეგრეთ წოდებული რუსული კანონი მესამე მოსმენით მიიღო. Სანამ კანონი საბოლოო სახეს მიიღებს, წინ ვეტოს პროცედურებია, პრეზიდენტმა უკვე თქვა, რომ ის გამჭვირვალობის სახელით ინიცირებულ კანონს ვეტოს დაადებს. მესამე მოსმენიდან 10 დღეში კანონი პრეზიდენტს გადაეცემა, მას კი ორკვირიანი ვადა აქვს ვეტოს მოსამზადებლად. მართლმა პარტია მხედველობაში არ მიიღო არც მრავალათასიანი პროტესტი, არც ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მოწოდებები. გუშინ დღის ბოლოს ევროპისა და ევრაზიის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ჯიმ ობრაიენმა პირდაპირ თქვა, რომ თუ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი არ მოვა ევროკავშირის სტანდარტებთან შესაბამისობაში, თუ ძალადობა განხორციელდება დემონსტრანტებზე და შესუსტდება დემოკრატია, ამერიკის მხრიდან გარკვეული შეზღუდვები დაწესდება. ქვეყნის პრემიერი კი სამართლებრივ არგუმენტებს ითხოვს ორგანიზაციების მიერ დეკლარაციის შევსება, რატომ მოდის წინააღმდეგობაში სტანდარტებთან და მხოლოდ ამის შემდეგ განიხილავენ ამ კანონის ცვლილებას. არის თუ არა გამჭვირვალობის სახელით მიღებული კანონი ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ცვლილებები? ჯანდაცვის სპეციალისტის ქეთევან ჩხატარაშვილის პოზიციას მოვისმენთ ახლა პირდაპირ ეთერში. ზრდის შემოუერთ და საქმიანი დილას სტუდიას მოგესალმებით, უროებში უმესი მადლობა თქვენი დროისთვის. ქალბატონ ქეთი, პირველ რიგში მინდა გთხოვოთ შეფასება იმ მოვლენების, რასაც ჩვენ ვადევნებთ უკვე ბოლო კვირების განმავლობაში. თვალყურს ძალიან დიდი პროტესტი ქვეყნის შიგნით და ძალიან დიდი პროტესტი მათ შორის ჩვენი დასავლელი ევროპელი და ამერიკელი პარტნიორების მხრიდან, მათ შორის გუშინაც საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრები გაიმართა საქართველოში. მანამდე იყო მოწოდებები საქართველოს მთავრობის მისამართით, რომ უკან გაეწვიათ ეს კანონი და მას არანაირი კავშირი არ ჰქონდა გამჭვირვალობასთან და იმ კანონებთან, რომელიც მოქმედებს ევროპაში და ამერიკაში. თქვენ რა რისკებს ხედავთ ამ კანონის მოქმედების პირობებში? რამდენად არის ეს კანონი ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული ცვლილება? იცით რა შეასაქმე, ძალიან კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან, ყოველთვის რო გასაგები იყოს, მაღალფარდოვანი სიტყვები რო არ დარჩეს სიტყვებად. საუბარი არის რაზე? ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც დღესაც მიმდინარეობს საქართველოში, დაფინანსებულია უცხოელი პარტნიორების და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. მე ჰიპოთეტურ სიტუაციას ვხსნი, მაგრამ ეს რეალური საფრთხეა. ბევრს ვლაპარაკობ ცე ჰეპატიტის ელიმინაციაზე, ის პროგრამა თავიდან ბოლომდე დაფინანსებული იყო ამერიკის ერთ-ერთი კერძო კომპანიის თანხებით, ანუ ჯილიარდის წარმოებელი კომპანიის, და ეს დახმარება რო არ ყოფილიყო, ეს პროექტი საერთოდ არ იარსებებდა. არსებობს მეორე პრობლემა, შიცის პროგრამა, რომელსაც ასევე საერთაშორისო ორგანიზაცია გლობალური ფონდი აფინანსებს. ამ პროგრამის განხორციელებელთა უმრავლესობა არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც მუშაობენ სპეციფიურ ჯგუფებთან, რომლებიც საზოგადოების მიერ ამა თუ იმ მიზეზის გამო სტიგმატიზირებულია და თავს იკავებენ სამედიცინო მომსახურების მიღებაზე სამედიცინო დაწესებულებებში, სადაც ბევრი ხალხია, მარტივად რო ვთქვა. რომ არა ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, ეს ადამიანები ვერ შეძლებდნენ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი სერვისების მიღებას და პირველ რიგში ვერ მოხდებოდა ქვეყანაში პრევენციული ღონისძიებების განხორციელება, რო არ მოხდა შიცის გავრცელება. ეხლა წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ კანონი ძალაში შევიდა, ღმერთმა დაგვიფარა. მე ხა კოლეგების მაგივრად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ სავარაუდოდ მოხდება ისე, რომ არც ერთი ის ორგანიზაცია, რომელიც ამ პროგრამას ანხორციელებს, არ დარეგისტრირდება, რაც იმას ნიშნავს, რომ შეწყვეტავენ თავის ფუნქციონირებას და მივიღებთ საკმაოდ დიდი რაოდენობის მოსახლეობას საქართველოში, რომელიც დარჩება მათთვის ესენციური ელემენტარული სერვისის გარეშე. ახლა მე მესმის, ბევრი ალბათ იფიქრებს, რომ ნუ ეს კონკრეტულ ჯგუფებზეა საუბარი და ნუ შიცი თავისთავად სტიგმატიზირებულია. ერთი რამე მინდა შევახსენო ყველას. ცე ჰეპატიტის და შიცის გადაცემის გზები პრაქტიკულად ერთი და იგივეა. შიცი საქართველოში იმ მასშტაბით არ გავრცელდა, რა მასშტაბითაც ცე ჰეპატიტი იყო გავრცელებული, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ შიცის პრევენციაზე ძალიან ბევრი წელია ჩვენი პარტნიორები მუშაობენ ამ ქვეყანაში და აფინანსებენ იმ ღონისძიებებს, რომელიც გავრცელებას უშლის ხელს. სახელმწიფოს მონაწილეობა აი ამ პროექტებში ფინანსურს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რამდენად წონის დონორულ დაფინანსებას, თუ პირიქით დონორები ჭარბობენ? დონორები ჭარბობენ, განსაკუთრებით როცა პრევენციულ ღონისძიებებზე საუბრობთ, იმიტომ რომ ახლა თუ შეხედავ ჯანდაცვის ბიუჯეტს ამ ქვეყანაში, მთლიანად ისედაც დიდი თანხა არ არის ზოგადად პრევენციაზე გამო ყოფილი და ხა მით უმეტეს როცა შიცის პრევენციაზე ვსაუბრობთ.
რათქმა უნდა, სახელმწიფოს წილი არის ამ პროგრამის განხორციელებაში, რომელიც ძირითადად სამკურნალო საშუალებების შეძენაზე იხარჯება და არამც და არამც პრევენციულ ღონისძიებებზე. გამომდინარე აქედან, იმ მხოლოდ ამ ერთმა პროექტმა შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ რაღაცა პერიოდის მერე დღეს თუ კონცენტრირებულ ეპიდემიაზე ვსაუბრობთ ქვეყანაში შიცის, რაღაცა პერიოდის შემდეგ შეიძლება გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემის წინაშე დადგეს ქვეყანა, თუ ეს დაფინანსება დაკარგა. ამ კანონის ძალაში შესვლისას სავარაუდოდ დაკარგავს, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც ყველა გვეუბნება. ახლა მე მაგალითად მომიყვანე ერთი კონკრეტული შემთხვევა, შესაძლო სიტუაცია. ამგვარი იქნება ძალიან ბევრი. ხა დღეს დილას კითხულობდი, სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი წერდა სამედიცინო უნივერსიტეტის უკაცრავად. სტუდენტი წერდა, რომ ხა გვინდა არ გვინდა ჩვენი სამუშაო ენა ინგლისური გახდაო, იმიტომ რომ ნებისმიერი ლიტერატურა დღეს გნებავთ მედიცინაში, გნებავთ ნებისმიერ სხვა საკითხში, უმეტესად ამ ენაზე ვრცელდება. ჩვენმა ახალგაზრდა თაობამ თუ წვდომა დაკარგა ახალ ინფორმაციასთან, ახლა მარტო ინტერნეტი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ხელმისაწვდომი იყოს, ხო, განსაკუთრებით როცა მედიკოსებზე არის საუბარი. ისედაც არ გვაქვს მაინდამაინც კარგი მდგომარეობა დღეს ადამიანური რესურსის კუთხით ჯანდაცვის სისტემაში და საერთოდ შანსი გვაქვს, რომ კვალიფიცირებული ექიმის გარეშე დავრჩეთ, იმიტომ რომ ეს ბავშვები თავის გზას იპოვიან, ქვეყანას დატოვებენ და წავლენ, მაგრამ მე რა იშველება ამ ქვეყანას ეგ არის კითხვა. ფაქტია, რომ ამ ტიპის რისკები გაანალიზებული არ არის და არც პროფესიულ წრეებთან ყოფილი განხილვა, მაგალითად იყო მათ შორის ჩვენ სტუდიაში გამოითქვა მოსაზრება, რომ რაღაცა პროფესიულ წრეებთან განიხილონ თითოეული მიმართულებით, რა შედეგი შეიძლება მივიღოთ აი ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ. ნუ ფაქტია, ეს რისკები ესე დანახული არ აქვს. არა, იმიტომ რომ ხა მე საკუთარ მოსაზრებას გაგიზიარებთ, ისეთი შტაბეშტილება მრჩება, რომ ეს ყველაფერი მორგებული იყო რაღაცა კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციების თვის და არ იყო გაანალიზებული ის, თუ რა მხელა ჯარია არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც ძალიან კონკრეტულ სერვისებს აწვდიან მოსახლეობას, რომელიც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არ არის, არ უფიქრია, აი მათი გაქრობა სცენიდან, ასე ვთქვათ, რას გამოიწვევდა მოსახლეობისთვის. ახლა მე ვისაუბრე ერთ კონკრეტულ ჯანდაცვის პროექტზე. არსებობს უამრავი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც სოციალურად დაუცველებს და მოხუცებულებს და შეშმპირებს და ასე შემდეგ ძალიან კონკრეტულ და მნიშვნელოვან სერვისებს აწვდიან. ამ სერვისების უმრავლესობაც და ამ არასამთავრობო ორგანიზაციების უმრავლესობის მოღვაწეობა ასევე საზღვარგარეთიდან არის დაფინანსებული. შესაბამისად, ამ დაფინანსების დაკარგვის შემთხვევაში სერვისების გაქრება, განსაკუთრებით რეგიონებში, და მე არ მჩება ისთავაშტილება, რომ აი ეს სიტუაცია სრულად იყო გაზიარებული, როდესაც ამ კანონზე მიდიოდა მუშაობა. კი ბატონო, ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი, ამიტომ მინდა კიდევ ერთი კითხვის დასმამა ვასწრო. აი ახალი ჯანდაცვის მინისტრი გვაქვს, ყავს ქალბატონო ქეთი, მიხეილ სარჯველაძემ ჩაიბარა ჯანდაცვის უწყება, არამე ხელშესახები ცვლილებები უკვე თუ არის, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს კლინიკებთან იყო შეხვედრა, მათ შორის DRG მოდელთან დაკავშირებით იყო დაპირება, რომ სამინისტრო გადახედავდა არსებულ განფასებებს. ასევე პრობლემური იყო მათ შორის რეფერენტული ფასწარმოქმნა ფარმაცევტულ ბაზარზე. ანუ რამე ცვლილებები ესე კულუარ ულად მაინც თუ არის ცნობილი, იმიტომ რომ ესე საჯაროდ ჩვენ არ ვიცით ამ მიმართულებით რაზე მუშაობს სამინისტრო. ვერაფერს გეტყვით რეფერენტულ ფასებზე, ჯერჯერობით არაფერი მსმენია. ყოველ შემთხვევაში ის, რაც შეეხება DRG-ს გადახედვას, ერთი კონკრეტული მიმართულებით რეანიმაციის კოდების გადახედვა ნამდვილად მიმდინარეობს, რამდენადაც მე ვიცი. კლინიკები ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ყოველ შემთხვევაში ის კლინიკები, რომელიც ჰოსპიტალური ასოციაციის შემადგენლობაში შედიან, ძალიან აქტიურად მუშაობენ ჯანდაცვის სამინისტროსთან და ნუ ნახოთ შედეგი რა იქნება, იმიტომ რომ თუ მართლა მოხდა ამ კოდის გადახედვა, ეს ძალიან დიდი შეღავათი იქნება განსაკუთრებით მრავალპროფილური კლინიკებისთვის, იმიტომ რომ მე და თქვენ საუბრობდით ეთერს მიღმა, ხა ჩემთვის ცნობილია, რომ მაგალითისთვის ერთ-ერთი საშუალო ზომის მრავალპროფილური კლინიკა დაახლოებით 700,000 ლარს კარგავს წელიწადში იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც დღეს არის რეანიმაციის კოდები და ხა დიდი ხნის განმავლობაში ბევრი, რაც უფრო დიდია კლინიკა, ეს თანხა უფრო მეტი იქნება. შესაბამისად, თუ ეს შემოსავალი კლინიკამ დაკარგა დროთა განმავლობაში, ჩვენ დავკარგავთ კლინიკებს და საბოლოო გამოსავალი იქნება ეგ.
Kibaton, obes madlobam. Madlobam, Ketevan Chatarashos is Jandatsvis specialistia, Chanki, Jandatsvase, Visa Obrep Chanski, Tabert Stomartan, Bolots Lepshi, Clinicabis, Inarmdek, Samedicino, Dalabis, Ritzui, Izrdeba. Sasamartlo practica, a trainepsrom, patient, a bi umet es shem troashi, Samedicino, that's a sabulebabisgan, Gadet Stomis shem troashi, Moralurida, Materialurizianis, Anas Raurebas, Moitroen. Records Uris de Biats Hadaben, Bolots Lebisgan Maloboshi, Sakbao, Didi Mastabishaidina. Სამედიცინო დავებმა მიუხედავად იმისა, რომ ეს მიმართულება ქართული სასამართლო სისტემისთვის მაინც ახალია. Იურისტები ამბობენ, რომ განსაკუთრებით ბოლო 4-5 წლის განმავლობაში ძალიან გაიზარდა პაციენტთა სარჩელები და პრეტენზიები კლინიკების მიმართ, რომელიც განპირობებულია არაჯეროვანი თუ არასათანადო სამედიცინო მომსახურებიდან გამომდინარე. დავაიხება როგორც მორალური ზიანის, ისე მატერიალური ზიანის ანაზღაურებას. Რამ განაპირობა პაციენტთა მიმართვიანობის გაზრდა და ძირითადად რატომ უჩივიან პაციენტები კლინიკებს? Pacienta ombudsmentan gavagrdzelebt am temaze saubars sakartvelos jamrtelobis federatsiis khelmzghaneli Megi Sajaya shemovorda studias. Megi mogesalmobit pirlo rikshi ugmasi madloba tkveni droistvis. Mogesalmobit Eleni madlobas kikhtit mozovistvis. Megi chven maqurebas gavatsanit yuristebis pozitsia am temastan dakavshirebit da chveni platforma mudmivad ashukebs am mimartulebas gansakutrebit bolo periodshi rotsa yuristebi aghnishnaven rom sakmaod gaizarda davebis ritsqi rotsa patsientebi კლინიკების ან კონკრეტული ექიმების მიმართ გამოთქვამენ პრეტენზიებს და სარჩელები ეხება როგორც აღნიშნეთ მორალური ზიანის ანაზღაურებას, მატერიალური ზიანის ანაზღაურებას. ძირითადად რა არის, ასე ვთქვათ, რა გადაცდომებს აქვს ადგილი და პაციენტები ძირითადად რატომ უჩივიან კლინიკებს თუ ექიმებს? Მოგესალმებით კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. Ფიქრობ, რომ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია და როდესაც ჩვენ საუბრობთ სამშობლო სიყვარულზე, პატრიოტიზმზე და ევროპაში შესვლასთან დაკავშირებით გვაქვს პრეტენზიები. Პირველ რიგში თითოეულმა ჩვენგანმა იქნება ეს თქვა საზოგადოების წარმომადგენელი, მოქალაქე თუ ექიმი და სამედიცინო სექტორის წარმომადგენელი უნდა გაიაზროს, რომ პატრიოტიზმი და სამშობლო სიყვარული იწყება საკუთარი საქმის ჯეროვნად შესრულებით და საკუთარი ხალხის სიყვარულით. Ემპათიით, თანაგრძნობით, განსაკუთრებით პაციენტის მიმართ. რომელიც არის მოწყვლადი და რასაკვირველია სამედიცინო დაწესებულებას ნებისმიერი ჩვენთაგანი, რომელიც შეიძლება გახდეს ნებისმიერ დროს პაციენტი, მიმართოს იმ შემთხვევაში, როდესაც მას რაღაც უჭირს ტკივა და ექიმისგან ელოდება არა მხოლოდ ჯეროვნის სამედიცინო მომსახურებას და მისი ჯანმრთელობის პრობლემის მოგვარებას, არამედ თანაგრძნობას. სამწუხაროდ, ბოლო პერიოდში თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ გაიზარდა ძალიან სარჩელები, როგორც სასამართლო სექტორს მიმართავენ პაციენტები ძალიან ხშირად და როგორც მოსამართლეები და იურისტები ჩვენი კოლეგები, ჩემი ორგანიზაციის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელს თქვენ კარგად იცნობთ და ქალბატონ ინო ლიპარტია ხშირად არის თქვენი გადაცემების სტუმარი. ჩვენ ვთანხმდებით იმაზე ყველა, რომ საკმაოდ მომრავლდა ეს საჩივრები და გამოსავლის ძებნასთან დაკავშირებით ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად შევჯერდეთ, რა შეიძლება იყოს გამოსავალი. Არასწორი კომუნიკაცია, არასათანადო სამედიცინო მომსახურება, არასწორი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება პაციენტის მიმართ. Და რაც ალბათ ამომავალი, საიდან უნდა ამოვიდეთ, ალბათ არც პაციენტებმა და არც ექიმებმა სამწუხაროდ არ იციან საკუთარი უფლებების შესახებ და ექიმებმა არ იციან საკუთარი მოვალეობების შესახებ. ჩვენ როდესაც დავიწყეთ გარკვეული ნაბიჯების გადადგმა სამედიცინო სფეროში და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ბევრი კარგი ეცვლება განხორციელდა, გულისხმობთ უნდა საერთაშორისო აკრედიტაციის პროცესს, სადაც ჩვენ პირდაპირ გვავალდებულებს საერთაშორისო ორგანიზაციების დიდი ნაწილი, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს პაციენტებთან ჯანსაღი და სწორი კომუნიკაცია, უნდა ჩატარდეს პაციენტთა გამოკითხვები, უნდა ამაზე დაყრდნობით უკვე გარკვეული პროცესები დაინერგოს კლინიკებში. ვხედავთ, რომ ეს ყველაფერი საქართველოში სამწუხაროდ არ კეთდება, ან უბრალოდ ფორმალურ ხასიათს ატარებს. Მეგი, ინფორმირებული თანხმობა, ეს არის ძალიან დიდი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ეს არის დოკუმენტი, რომელიც უნდა შეივსოს წესით, როცა პაციენტი და ექიმი თანხმდებიან ამათუმ სამედიცინო ჩარევაზე, ხომ? რამდენად იცავენ კლინიკები, ექიმები და ამაზე საუბრობდი ელენე უკაცრავად, რომ სამწუხაროდ არ ხდება ამ სტანდარტების ჯეროვანი დაცვა და სწორედ ამიტომ, როდესაც სამედიცინო დაწესებულების წინააღმდეგ ან კონკრეტული ექიმის წინააღმდეგ პაციენტი მიმართავს უკვე სასამართლოს, რასაკვირველია, იქ დგება გამომტყუნებელი განაჩენი, ვინაიდან და რადგანაც, როგორც იურისტები აღნიშნავენ, ინფორმირებული თანხმობა ატარებს ფორმალურ ხასიათს უხშირეს შემთხვევაში და მას აქვს რაღაცა პაციენტთან, ასე ვთქვათ, არ აქვს კომუნიკაცია და ინფორმირებული თანხმობა არ ივსება იმ წესის და რიგის მიხედვით, როგორც ეს
უნდა გაკეთდეს. ინფორმირებული თანხმობა, რაზეც ალბათ იურისტები უფრო დეტალურად ისაუბრებენ, გულისხმობს იმას, რომ პაციენტს უნდა მივაწოდოთ ჯეროვანი ინფორმაცია, არის ჩამონათვალი მთელი რიგი ჩვენს კანონმდებლობაში და მინდა გითხრათ, რომ საქართველო არის საკმაოდ ისეთი 10 ქვეყნიდან, ევროპული ქვეყნიდან ერთ-ერთია საქართველო, რომელსაც აქვს კონკრეტული კანონი პაციენტთა უფლებების შესახებ, სადაც დეტალურად არის გაწერილი ყველა ის უფლება, რაც აქვს პაციენტს საქართველოს კანონმდებლობით. მაგრამ როგორც ჩვენ ყველა კანონის ასრულების ნაწილში, აქაც ძალიან გვიჭირს და სამწუხაროდ არ ხდება აღნიშნული კანონის ჯეროვანი, ასე ვთქვა, დაცვა სამედიცინო დაწესებულების და ექიმების მხრიდან. და სამწუხაროდ პაციენტს არ აწვდიან სრულყოფილ ინფორმაციას იმ სამედიცინო ჩარევის შესახებ, მისი მოსალოდნელი გართულებების შესახებ და ასე ვთქვა, ალტერნატიული გზების შესახებ, რასაც პაციენტი იტარებს კონკრეტულ კლინიკაში და როდესაც უკვე დგება გართულებები და როდესაც უკვე დგება გარკვეული რისკები მათი ჯანმრთელობის, სწორედ მაშინ პაციენტი, როდესაც არ არის ინფორმირებული ამ ყველაფრის შესახებ, იწყებს დავას ექიმის და სამედიცინო დაწესებულების წინააღმდეგ. იმ შემთხვევაში თუ კი კომუნიკაცია გაუმჯობესდება და ეს ყველაფერი, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, ჯეროვნად იქნება დაცული, დამერწმუნეთ, რომ ძალიან შემცირდება სამედიცინო დავების რიცხვი. კი ბატონო, ნახოთ პრინციპში 2025 წლიდან ეს საერთაშორისო აკრედიტაციის დანერგვის ვალდებულებაც გაჩნდება. მე კი ამ კონტექსტში თქვენ წეღან აღნიშნეთ, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტთა კმაყოფილების კვლევას, ხომ? ბაჭორის ეს ერთ-ერთი ვალდებულების ნაწილია აი ამ აკრედიტაციის პროცესში, ხომ? დღეს რამდენად ატარებენ, ისო აქაც ხომ არ არის ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ ვიცი კლინიკები შემდგომ პაციენტებს თხოვენ პოზიციის დაფიქსირებას, რამდენად კმაყოფილი არიან გაწეული სამედიცინო მომსახურებით კონკრეტული ექიმით ამ შემდეგ. ამას რამდენად აქცევს დღეს კლინიკა ყურადღებას, თუ აქაც ფორმალობასთან გვაქვს საქმე? იცით როგორ არის, ანუ ზოგიერთი კლინიკა, მაგალითად ერთ-ერთი კლინიკა, რომელთანაც მე თანამშრომლობ 2012 წლიდან, მოვახსენებ თქვენს მაყურებელს, რომ მე ვარ ჟურნალისტი, რომელიც წერს უკვე 2006 წლიდან სამედიცინო თემაზე და შემდგომ გადავედი ჯანდაცვაში და დავამთავრე საზოგადოებრივი ჯანდაცვის მაგისტრი ვარ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტი, ვინაიდან და რადგანაც ჩვენი ორგანიზაცია მეც არასამთავრობო სექტორს წარმოადგენ და აქტიურად აკეთებს ჯანდაცვის სამინისტროსთან და დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ერთად პოპულარიზაციის კამპანიებს იმ ნაწილში, რაც სჭირდება ჩვენს ქვეყანას, გულისხმობ სისხლის უანგარო დონაციას, კიბოს კლინიკის პოპულარიზაციას და კვლევებს საკმაოდ მასშტაბური ხასიათი აქვს, რასაც ჩვენი ორგანიზაცია აკეთებს. ამასთან ერთად ჩვენ 2012 წლიდან თანამშრომლობთ რამოდენიმე კლინიკასთან და ერთ-ერთი კლინიკა, რომელიც არის სამშობიერო სახლი და პედიატრიული საავადმყოფო, 2012 წლიდან მუშაობს ჯანდაცვის ომბუდსმენის მოდელის მეთოდით, რაც გულისხმობს იმას, რომ მუდმივ რეჟიმში ვატარებთ პაციენტების გამოკითხვებს, კვლევებს და ეს ნამდვილად არ ატარებს ფორმალურ ხასიათს, პირადად ვითვლი კვლევის მონაცემებს და პირადად უკვე გავაცნობ ადმინისტრაციას, თქვათ, იმ შედეგებს, რომელიც დგება. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ძალიან კარგი შეკითხვა დასვით. გარკვეული პრობლემები, როდესაც იქნება ქვეყანაში, ჯანდაცვის სამინისტრო ცდილობს უკვე ამ პრობლემების გადაწყვეტას. პრობლემების გადაწყვეტა იყო ერთ-ერთი პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა იყო საერთაშორისო აკრედიტაცია. და როგორც ვიცი, ძალიან ბევრი კარგი ორგანიზაცია, საერთაშორისო ორგანიზაცია, თქვათ, ის იქნება ევროპული თუ ამერიკული ორგანიზაცია და ავსტრიის, კანადის და ასე შემდეგ, შემოვიდა ქართულ ბაზარზე და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობის პროცესი. თუმცა პირადი გამოცდილებით რომ გითხრათ, რამოდენიმე კლინიკა დამიკავშირდა და მთხოვა მაგალითად შაბლონები პაციენტთა კმაყოფილების კვლევის და მე როდესაც ვკითხე, რომ კი მაგრამ თქვენ ჩემი შაბლონი რაში გამოგადგება, თუ კი თქვენ ამას მართლა არ გააკეთებთ, ან კვლევის შედეგებს როგორ ითვლით, აი ეს არის საკმაოდ რთული პროცესი. ჩვენ ვატარებთ გამოკითხვებს როგორც ადგილზე, ასევე პაციენტებს უკავშირდებით გაწერის შემდგომ, ასევე QR კოდებით გამოკრული გვაქვს კვლევის კითხვარი და გადადიან პაციენტები ბუმბულზე, იმიტომ რომ ზოგს არ უნდა მაგალითად რომ ჩემი თანდასწრებით შეასოს კმაყოფილების კვლევა და როდესაც ის მარტო დარჩება საკუთარ თავთან, ან თუნდაც მიაქვს ლინკი და შემდგომ სახლიდან ამსებენ, იმიტომ რომ რატომღაც სამწუხაროდ საქართველოში საკუთარი აზრის დაფიქსირებას განსაკუთრებით თუ ეს აზრი არის ასე ვთქვათ ოპოზიციური, ერიდებიან ხოლმე პაციენტები და რატომღაც შენიშვნების დაფიქსირებას ერიდებიან კლინიკის სივრცეში. და ძალიან ხშირად მქონია შემთხვევა, როდესაც პაციენტი გაეწერა და შემდგომ მირეკავს, ან შემდგომ ავსებს კმაყოფილების კვლევას და მწეს, რომ ქალბატონო მე კი აი ეს არ მომეწონა კლინიკაში, მაგრამ ადგილზე არ დავაფიქსირე და იქნებ გაითვალისწინოთ. სამწუხაროდ ბევრი კლინიკა, აი ჩემი ასე ვთქვათ დაკვირვებით, ამ ყველაფერს, თუნდაც იგივე აკრედიტაციის პროცესში დოკუმენტაციის წარმოება, ამ პროცესების დანერგვა, ფიქრობს, რომ რაღაცა მარტივად გააკეთოს, სხვა კლინიკებს თხოვონ დოკუმენტაცია, სხვა კლინიკებს თხოვონ რჩევები, მაშინ როდესაც აკრედიტაცია არ კეთდება იმისთვის, რომ ჩვენ უცხოელები მოვატყუოთ და ვაჩვენოთ, რომ ყველაფერი კარგად გვაქვს. აკრედიტაციის პროცესი სახელმწიფო იმიტომ გახადა სავალდებულო, რომ რეალურად ჩვენ მათი გამო
გამოცდილება, საერთაშორისო გამოცდილება ავიღოთ, დავნერგოთ ჩვენ სინამდვილეში, რაც უკვე გამოიწვევს როგორც პაციენტთა კმაყოფილების ხარისხის გაზრდას, ასევე სამედიცინო მსახურების ხარისხის გაუმჯობესებას და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ელენე, ანუ მე მინდა რომ ეს კარგად გაიგონ კლინიკების მეპატრონებმა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში, რასაც დღეს ვუყურებ, შეიცვალა ასე ვთქვათ, მიდგომა და არიან ჩვეულებრივი ბიზნესმენები. ზოგი არც არის ექიმი და უბრალოდ სამედიცინო ბიზნესი არ იხდის. დღეს არის კარგი ბიზნესი, ასე ვთქვათ, მომგებიანი ბიზნესი და სწორედ ამიტომ აკეთებენ ბიზნეს სამედიცინო სფეროში. თუნდაც ელემენტარულად შეხედონ ამ ყველაფერს მოგების კუთხით, აი მოგების გაზდის კუთხით. ძალიან დიდი კონკურენცია არის. დღეს ბაზარზე დამეთანხმებით უამრავი კლინიკა არის და შესაბამისად ისინი თუ კი აი ამ პაციენტთა კმაყოფილების კვლევებს, თანამშრომელთა კმაყოფილების კვლევებს, თუნდაც ჯანდაცვის ომბუდსმენის ინსტიტუტის რაღაცა მონახაზს, ან პაციენტთა კმაყოფილების დეპარტამენტს მართლა დანერგავენ რეალურად საკუთარ კლინიკებში, მოუსმენენ საკუთარ პაციენტებს, დათვლიან კმაყოფილების კვლევის შედეგებს და შემდგომ უკვე მენეჯმენტი დაჯდება და ერთად გაანალიზებს თუ რა უნდა გაკეთდეს კლინიკაში, რომ გაუმჯობესდეს მომსახურების ხარისხი, ეს მათი ბიზნესისთვისაც ძალიან მომგებიანი იქნება და აქვე დავამატებ ერთსაც, თუ კი პაციენტი კმაყოფილი გაეწერება კლინიკიდან, ის აღარ მიმართავს სასამართლოს, აღარ მიმართავს რეგულირების აგენტებს და რაც ყველაზე მთავარია, ყველაზე დიდი რეპუტაციული ზიანი ადგებათ კლინიკებს მაშინ, როდესაც პაციენტები მიმართავენ ტელევიზიებს, მიმართავენ პრესას ან სულად სოციალური ქსელის მეშვეობით და საკმაოდ კარგი საქმე შეასრულა ამ მიმართულებით ინტერნეტიზაციამ და განვითარებამ ამ სფეროსი წერენ საკუთარ შენიშვნას. კი ბატონო, მე ძალიან ცოტა დრო გვაქვს შერჩენილი, ძალიან მაინტერესებს აი ბოდიში ბოლო კითხვას ცოტა ხანში დაგისავთ, ეხლა როგორც მეუბნებიან ბრიფინგი უნდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, საქართველოში სამუშაო ვიზიტით იმყოფებიან ლატვიის, ესტონეთის, ისლანდიისა და ლიეტოვის საგარეო საქმეთა მინისტრები, ისინი შეხვდნენ პრეზიდენტს და აი ამ შეხვედრის შემდეგ ისინი აკეთებენ კომენტარებს უფრო თავაზობთ პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში მინდა მადლობა მოახსენოთ ჩვენ სტუმრებს. განსაკუთრებულ მადლობას უხდი ლიეტოვას პრეზიდენტს ბატონ გიტანას ნაუსედას, რომლის ინიციატივით განხორციელდა 4 ნორდიკული ქვეყნის, ჩვენი 4 მეგობრის ლიეტოვას, ლატვიის, ესტონეთისა და ისლანდიის საგარეო საქმეთა მინისტრების დღევანდელი ვიზიტი საქართველოში. საქართველოს ევროპული მომავლისთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი სიგნალი მათი დღეს აქ ჩამოსვლა და ჩვენთვის მხარდაჭერა, რისთვისაც მე ვარმადლობელი და ვარმადლობელი ყველა იმ ადამიანის სახელით, რომელიც გარეთ იდგა ამდენი დღე. მე დღეს ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა მძიმე არის ის წერტილი დასმული, რაც დაისვა გუშინდელი გადაწყვეტილებით, გუშინდელი 84 ადამიანის მიერ კენჭის ყრით. მძიმე წერტილი იმ ხელისუფლების განაცხადისთვის, რომელსაც ჰქონდა როგორც განაცხადი, რომ ევროპულ გზაზე მივდიოდით. ეს არის წერტილი, რომელიც აჩვენებს, რომ ხელისუფლებამ არ მოისმინა არც თავისი ხალხის ხმა, არც თავისი მეგობრების რჩევები, არც არავის გაფრთხილება და თავის გზას შეუდგა. ეს არის გზა, მცდელობა ყოველ შემთხვევაში, რომ საქართველო, რომელიც იდგა მყარად შუა გზაზე კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ და გაწევრიანების მოლაპარაკებების გახსნის მოლოდინში, რომ ამ შუა გზიდან, ამ ძალიან სერიოზულ გზიდან გადაყვანილი ყოფილიყო და დაბრუნებული ყოფილიყო წარსულში. ეს მცდელობა და ეს არის მცდელობა, რომელსაც ხალხმა, საქართველოს საზოგადოებამ უპასუხა 30 დღით პრაქტიკულად, 30 დღის ყოველდღიურ
გამოსვლებით და თავისი პოზიციის დაფიქსირებით. ეს იმას ამტკიცებს, რომ ის ციფრები, რომელზედაც ყველანი საუბრობდით, რომ 80-85% ჩვენი საზოგადოების მხარს უჭერს ევროპულ მომავალს, არ იყო მხოლოდ ციფრები და ეს არის ის რეალობა, რასაც ჩვენ უყურებთ ყოველდღიურად ჩვენს ქუჩებში და რითაც შეგვიძლია ნამდვილად ყველამ ვიამაყოთ. ეს არის იმისი მტკიცებულება ასევე, რომ ეს საზოგადოება ნამდვილად დგას იმ ღირებულებებზე, რომელიც არის ევროპული ღირებულებები, დემოკრატიულობა, თავისუფლება და ის ღირებულება, რომელიც არის ევროპული ღირებულება და ყოველთვის იყო ის, რისთვისაც საქართველო იბრძოდა, ანუ დამოუკიდებლობა. და რომ ეს საზოგადოება ამ ღირებულებებით და ამ შემართებით არასოდეს არ დაუბრუნდება რუსულ წნეხს. ჩვენ ვისაუბრეთ ასევე იმაზე, თუ რა არის ახლა შემდეგი ნაბიჯები. მე ძალიან გარკვეულად ჩვენ მეგობარ ქვეყნების წარმომადგენლებს აუხსენი, რომ არავითარ შემთხვევაში მე ჩემი ვეტოს დადებით არ შევიდოდი რაღაცა ყალბ ხელოვნურ მატყუარ მოლაპარაკებებში. არა და არასოდეს. იმიტომ რომ მე არ ვუღალატებ იმ სულისკვეთებას, რომელიც არის დღეს ამ ქვეყანაში და რომელსაც ჭირდება, რომ გზა გაეხსნას. მე ვიქნები ამ გზის გამხსნელი და არა ამ გზიდან გადასვლის ერთ-ერთი ფორმა. ეს გზავნილი იქნება მიტანილი ჩვენი მეგობრებისგან ყველგან, სადაც საჭირო არის, რომ არავინ არ იფიქროს, რომ შეიძლება გამოიყენო საქართველოს პრეზიდენტი იმისთვის, რომ ამ ხელისუფლებას რაღაცა სახე გადაურჩინო. დღეს ეს საკითხი არ დგას, დგას საქართველოს გადარჩენის საკითხი. ამისთვის მე ასევე გავაცანი ჩვენ მეგობრებს, გავაცანი ჩვენი სამომავლო გეგმები, როგორი უნდა იყოს ის ევროპული პლატფორმა, რომელზედაც მუშაობ უკვე რამდენიმე კვირა არის, რომელიც ჩამოყალიბებულია და რომელსაც ოფიციალურად წარუდგენ ჩვენ მოსახლეობას, მაგრამ ყველამ იცის, რომ ეს არის ის ერთობლიობა გადაწყვეტილებების, რომელიც საქართველოს მიიყვანს არჩევნებამდე ერთობად და მობილიზებურად და რომელიც ამ არჩევნებით დააყენებს გზაზე, დააბრუნებს თავის გზაზე საქართველოს. ჩვენი უახლოესი მომავალი არის მობილიზაცია არჩევნებისთვის, მშვიდობიანი გზისთვის, სადაც ჩვენ ყველანი ერთად უთუოდ გავიმარჯვებთ იმისთვის, რომ გავიყვანოთ საქართველო სამშვიდობოზე და ევროპულ გზაზე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ მეგობრებს, რომლებიც არიან მეგობრები პირველი დღიდან, რაც საქართველომ დაიბრუნა დამოუკიდებლობა, რომელიც გვეხმარებიან ყოველდღე დღე პრაქტიკულად, რომაც მოგცეს ეს შანსი, რომ მივიღოთ ჯერ ვიზა ლიბერალიზაცია, ასოცირება და კანდიდატის სტატუსი, და რომლებიც დარწმუნებული ვარ და ვიცი, რომ იქნებიან ჩვენს გვერდით, როგორც კი ჩვენ, ჩვენ გზას დაუბრუნდებით. დიდი მადლობა. Lithuania. Thank you so much, Madam President. We came to Georgia as your closest friends. Friends who care about Georgia and its people, who care about Georgia's European future. In recent weeks, Georgia has been once again featuring media headlines because of the highly controversial foreign influence law that has been pushed through the Georgian parliament, because of the completely unacceptable use of force against the protesters, because of the orchestrated intimidation campaign against Georgia's non-governmental organizations and activists.
but also because of remarkable resilience its people have shown, undeterred by violence and intimidation, not misled by anti-Western propaganda, making their European aspirations visible and heard time and time again. In free world, the rule of law, human rights, fundamental freedoms, as well as civil society, are all critical assets and not their liability. Რომელიც უნდა იქნას საერთოდ მიღებული და მხოლოდ არადემოკრატიული რეჟიმები ხედავთ ამ აიყენებენ ამ უფლებების შეზღუდვას მათი ძალის კონსოლიდებისთვის. მე მჯერა რომ საქართველო ამ გზას არ გადაუხვევს. ჩვენ თავი ამოცანა რატო ვიყოფებ დღეს აქ არის რომ გამოგვეხატა ჩვენი სოლიდარობა და მხარდაჭერა საქართველოსთვის, ვინაიდან საქართველო იბრძვის დემოკრატიისათვის და ამასი ევროპული მომავლისათვის. ეს მომავალი ეკუთვნის ქართველ ხალხს და ის არ უნდა იქნას არავის მიერ ხელყოფილი. ჩვენ მეორე ამოცანა არის რომ გაუგზავნოთ გზავნილი საქართველოს ხელისუფლებას როგორც პარლამენტსა და აგრეთვე ქართულ ხელისუფლებას რომ საქართველო თუ ამ გზაზე გააგრძელებს მას იქნება ამას ექნება გაკეთებული შედეგები ევროკავშირის ინტეგრაციის გზაზე ძალიან ბევრი მიღწევები ნახა საქართველომ და ბოლო დეკემბერში კადესაც მიიღება იყო ამისი ანტიმისი კიცებულება და არის რეკომენდაციები რომ რომელიც გატარებაც აღებულება საქართველოს თუმცა არსული მიღწევები და არც მომავლისა ვერ იქნება მიღებული როგორც არის ძალიან დიდი ძალის ხმევა იქნა გაღებული ამ ყველაფრის და ყველაფერი შეიძლება ერთი ხელის მოსმით იქნას განადგურებული Let me be very clear. Და ძალიან ცალსახად მინდა გითხრათ, უცხოური გავლენის გამჭვირვების შესახებ კანონ პროექტი და ზეწოლა საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებაზე საქართველოს პროგრესს შეაფერხებს ნატოსა და ევროკავშირის გავრცელების გზაზე. თუ ეს მოხდება, პასუხისმგებლობა დაეკისრება უშუალოდ საქართველოს ხელისუფლებას. მაგრამ ჯერ კიდევ არ არის გვიანი. ჩვენ მოვისმენთ პრეზიდენტისგან განცხადება, რომ ვიტოს დადება იგეგმება კანონ პროექტზე. ამ სამწუხარო პლან პროექტის გამოწვევა შეიძლება მოხდეს და არ უნდა იყოს არანაირი დებულება იმაზე რომ რამე კოსმეტიური ჩასწორება არსებული კანონ პროექტისა გამოასწორებს მის სახეს ვინაიდან ის არ არის თანხმედრაში ევროპულ არჩევანთან თქვენ ვერ გაალამაზებთ და შეაკეთებთ რაღაც რაც ფუნდამენტურად არის ჩვენ ინტერესების ჩვენი ღირებულებების სატირწონედ და საქართველო მიეკუთვნება ევროპას როგორც ზორაბ ჟვანიამ აღნიშნა სტრასბურგში მის განცხადებაში მე ვარ ქართველი და მაშას ადამიანი მე ვარ ევროპელი და დიახ თქვენ ხართ საქართველოში ბოლო ერთი თვის განმავლობაში საწვავის ღირებულება გაიზარდა. ბრენდირებულ საცალო ქსელში ყველაზე მოთხოვნადი რეგულარის ტიპის საწვავი საშუალოდ 10 თეთრით გაძვერდა. ფასი არ შეცვლა დიზელზე, ან თუ შეიცვალა, აქ ზრდა მინიმალური იყო. ამ დროისთვის ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე რეგულარის ტიპის საწვავი 3 ლარი და 15 თეთრი, 3 ლარი და 17 თეთრი ღირს, დიზელის ფასი კი 3 ლარი და 29 თეთრია. საწვავის ფასზე მოქმედი ფაქტორებიდან რა შეიცვალა ბოლო პერიოდში, რამაც საწვავზე ფასის კორექტირება გამოიწვია და ზოგადად რა ტენდენცია ნავთობპროდუქტების ბაზარზე. თემაზე საუბარს სენტა პეტროლიუმ ჯორჯიას დამფუძნებელთან და ხელმძღვანელთან ზალ იაკობიძესთან გავაგრძელებთ. ბატონო ზალ, მოგესალმებით პირველ რიგში უღმესი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო ზალ, რა ტენდენციებია ბაზარზე? მინდა კითხვით დავიწყო თქვენთან საუბარი. ნაწილი კომპანიებისა და ასე ვთქვათ ამ ბიზნესში ჩართული პირები წერენ მედიაში, რომ ბაზარზე არის განსაკუთრებით რეგულარის ტიპის საწვავის დეფიციტი, ეს რამდენად ასია და რამდენად ამ დეფიციტს უკავშირდება ის ფასების მატება ბოლო ერთი თვის განმავლობაში, რაც ფიქსირდება ქსელებში. რა შეიძლება ქართულ ბაზარზე რეგულარის ტიპის ბენზინის დეფიციტს შემართლა გითხრა, მე ამ მოსაზრებას ვერ დავეთანხმები. ეს ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან დიდი რაოდენობით საწვავი შემოვიდა სხვადასხვა ალტერნატიული ქვეყნებიდან. თქვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ რუსეთის ბაზარი დაკეტილია დღეისათვის და აქედან გამომდინარე სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოვიდა. ძირითადად ეს იყო ბელარუსიდან შემოტანილი საწვავი, ასევე ბულგარეთიდან, ეს ორი ძირითადი ქვეყანა, რომელიც ამ პერიოდში რომელი ქვეყნებიდან ხდებოდა იმპორტი საწვავის. ხოლო ის ფასის მატება, რომელიც ამ პერიოდში არის დაფიქსირებული, არის იმ პერიოდში
ზოგადად ფასების მატებიდან გამომდინარე. ხოლო დღევანდელი მდგომარეობის მიხედვით სიტუაცია პირიქით არის. ანუ საერთაშორისო ბაზარზე ბოლო 10 დღის განმავლობაში დაახლოებით საწვავის ფასები შემცირდა. შესაბამისად ამ შემცირებამ ასახვა ჰპოვა საქართველოს ბაზარზე პირველ რიგში ეს საბიტუმო ბაზარს შეეხო და დღეისათვის საბიტუმო ფასები დაახლოებით 10-15 თეთრით შემცირებულია. თუმცა ეს ბრენდირებულ ბენზინგას ამარცადგურებზე არ შეიმჩნევა, ბატონო ზაუ. ავტოგასამართლებზე შეიძლება დღეისათვის არ არის შემცირებული, მაგრამ ეს შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ძალიან მოკლე ხანში ასევე ავტოგასამართლებზეც მოხდება ეს ცვლილება და ბატონო ზალ, ანუ რუსეთის ალტერნატივად ჩამოყალიბდა ბელარუსის ბაზარი. ბატონო ზალ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ცნობილია რუსეთიდან აღარ ხდება იმპორტი, რომელიც იყო ერთ-ერთი მოწინავე ჩვენს შემთხვევაში მთავარი ბაზარი, სადაც ჩვენ შემოვქონდა ნავთობპროდუქტები, ეს იყო სწორედ რუსეთის ფედერაცია. ნუ თქვენ როგორც ამბობთ, გაჩნდა ალტერნატივები და ბელარუსი არის ერთ-ერთი ამის ალტერნატივა, ანუ იქ რამდენად ხელმისაწვდომ ფასად ხდება შესყიდვა ნავთობ პროდუქტების ამ ბაზრიდან. როგორ გითხარით, ალტერნატივა ეს ორი ქვეყანა ძირითადად ბელარუსი და ბულგარეთი და საკმაოდ დიდი რაოდენობა შემოვიდა ამ პერიოდში აპრილში, მაისში ხოდა შესაბამისად არანაირი საფუძველი დეფიციტისა არ არის და ის საკითხი დეფიციტის საკითხი სიმართლე გითხრათ ჩემთვის ძალიან ისეთი მოულოდნელი სიახლეა და რასაც ვერ დავეთანხმები ვერანაირად. კი ბატონო, ტრეიდერების ნაწილი აღნიშნავს ამას და სწორედ ამის საფუძველზე დაგისვით ეს კითხვა. ბატონო ზალ, ბელარუსში ბელარუსიდან რა ტიპის საწვავის იმპორტი ხორციელდება დღეს უკვე საქართველოში და რამდენად შესაძლებელია რომ ეს ამ ბაზარმა ჩაანაცვლოს რუსეთის ბაზარი? არამე მესიჯები თუ მოდის, რომ შეიძლება მოიხსნას სანქციები რუსეთიდან იმპორტზე, იმიტომ რომ ამაზეც იწერება მედიაში, რომ შესაძლოა ნოემბრამდე მიიღოს რუსეთმა ეს გადაწყვეტილება და უკვე საქართველოდან მოხდეს, საქართველო მოახდინოს არასანქცირებული ქარხნებიდან უკვე შესყიდვა ნავთობპროდუქტების. ის საუბარი მიდის პერიოდულად, რომ შეიძლება ისე იგი ისევ აღდგეს, მოიხსნას ასე ვთქვათ, ის აღდგა, რაც რუსეთს აქვს დაწესებული საქართველოსთან მიმართებაში საწვავის მოწოდების მხრივ და მიდის ეს საუბრები, მაგრამ ჯერჯერობით მხოლოდ საუბრის დონეზეა. ეს ამბავი და რაიმე ასე ვთქვათ ოფიციალური განცხადება ან ოფიციალური დოკუმენტი ამის შესახებ არ არსებობს და უნდა დაველოდოთ სიტუაციას, ნახოთ როგორ იქნება. ანუ დარწმუნებით იმის თქვა, რომ ეს მოხდება და ნამდვილად რუსეთიდან აღდგება მოწოდება ძალიან რთულია და საუბრები არის. კი ბატონო, ბატონო ზალ, ფასთა შორის ხაობა რამდენად დიდია? ბატონო ზალ, ხარჯ ეფექტური რამდენად არის ბელარუსიდან საწვავის იმპორტი, ვიდრე მაგალითად ევროპის ქვეყნებიდან? რამდენად დიდია ხაობა ფასებს შორის? ისაც ვერ გავიგე კითხვა. ანუ რამდენად ხარჯ ეფექტიანია ბელარუსიდან საწვავის იმპორტი დღეს ვიდრე ევროპიდან? ანუ ხაობა ფასებს შორის რამდენად არის მნიშვნელოვანი? ბელარუსიდან მიღებული საწვავის ფასი, ესე იგი ხარისხი დაახლოებით იგივეა, ერთი უნდა ვთქვათ და რაც შეიძლება ფასი უფრო ძვირია ვიდრე რუსეთიდან მიღებული საწვავი. სხვა თანაბარ პირობებში ბელარუსული საწვავი უფრო ძვირია ვიდრე რუსული საწვავი. კი ბატონო. ბატონო ზალ, ჩვენ ეთერს მიღმა გვქონდა საუბარი, ვიცი რომ თქვენ გსურთ კომენტარი გააკეთოთ თქვენი კომპანიის წინახელისუფლების დროს წართმევის ფაქტთან დაკავშირებით. ბატონო ზალ, დღეს რა პოზიცია გაქვთ, რამე შეიცვალა თუ არა ამ საქმესთან დაკავშირებით? სენტას წართმევის საქმეს გულისხმობ, იყო მედიაში მათ შორის რეპორტაჟი ამ ფაქტთან დაკავშირებით. დღეს რისი თქმა შეგიძლიათ ამ თეისთან დაკავშირებით? ეს რეპორტაჟი იყო დაახლოებით 2-3 დღის წინ იმედის ტელევიზიაში და სადაც აღწერილი იყო
სიტა პეტროლიუმის ამბავი, როგორ წინა ხელისუფლების დროს, როგორ იძალა და კედერაშვილმა და ახეთში ჩაიგდო ჩვენი კომპანია და იმ სიუჯეტში გამოყვანილია, რომ კედერაშვილი არის მძარცველი და მიითვისა ჩვენი კომპანია და ასე შემდეგ. მაგრამ დღეისათვის არის ძალიან კაზუსური სიტუაცია, სრულიად კაზუსური სიტუაცია. მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ ითქვა და ბევრი ფაქტი არსებობს მაგის, რომ წინა ხელისუფლება დანაშაულებრივი ქმედებები კედერაშვილის, მიუხედავად ამისა, ჩვენმა სამართლიანმა, ქართული ეთნობის სამართლიანმა სასამართლომ ჩვენ სამივე შემთხვევაში, ეს იყო საქალაქო სასამართლომ, შემდეგ სააპელაციო, შემდეგ უზენაესმა, ყველა პროცესი ჩვენ წავაგეთ კედერაშვილთან. და მე ვერ გამეგია, თუ ეს კაცი არის მძარცველი და ყაჩაღი და ჩვენ ეს წაგვართვეს, როგორ მოხდა, რომ ქართულმა სასამართლომ ყველა შემთხვევაში ისინი გაამართლა და მეცაც გეტყვით, უზენაესმა სასამართლომ ბატონი ალავიძის ხელმძღვანელობით დაგვაკისრა კიდევ დაახლოებით 300,000 ლარის გადახდა კედერაშვილის კომპანიის სასარგებლოდ. აი ესეთი კაზუსური სიტუაცია. ერთი მხრივ არსებობს, რომ არსებობს მოსაზრება, რომ ეს იყო ყაჩაღური, ასე ვთქვათ, ხელისუფლება, ყაჩაღური ყაჩაღები და მეორე მხრივ გვაქვს შედეგი, რომ ამ ყაჩაღობების შედეგად ჩვენ დღეისათვის ქართულმა სასამართლომ ყველა შემთხვევაში, არა მარტო ჩვენთან მიმართებაში, არამედ ხვებთანაც ყველა შემთხვევა გადაწყვიტა კედერაშვილის და ამ ყაჩაღების სასიკეთოდ და სასარგებლოდ. აი ეს როგორ უნდა გავიგოთ და როგორ უნდა ავხსნათ? ძალიან რთული ამბავია, ძალიან მძიმე და ყოველი გახსენება ძალიან მძიმე არის ჩემთვის და ისეთი იმ დიდი მძიმე ჭრილობების განახლება ხდება ყოველი ამ გახსენების შედეგად. ეს საბოლოო ჯამში დაცინვა, მე ვფიქრობ, რომ ქართული სასამართლო ამ შემთხვევაში იღებს ისეთ გადაწყვეტილებებს და მიიღო არაერთხელ გამოცხადებული, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილის, ირაკლი კობახიძის მიერ, რომ ეს იყო მძარცველების გუნდი, თვითონ იყო მძარცველი ყაჩაღა და ამ მძარცველების სასიკეთოდ ქართულმა სასამართლომ მიიღო ყოველთვის მათთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები. მადლობა. მადლობა ბატონო ზაალ, ჩვენ ბუნებრივია სხვა დროს კიდევ დაგითმობთ ეთერს, რომ პრომოტივი საუბროთ ამ თემებთან დაკავშირებით. მადლობა ზაალ იაკობიძეს, ის ცენტრა პეტროლიუმის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია. ჩვენ კი ახლა რეკლამაზე გავდივართ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში გიბრუნდებით. რა გავლენა ექნება გამჭვირვალობის სახელით ინიცირებულ, მიღებულ, უკვე ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს სურსათის უბნებლობის დაცვაზე? ამაზე ვისაუბრებთ გადაცემის ბოლო ბლოკში. სურსათის უბნებლობის რეფორმა საქართველოში 2010 წელს დაიწყო, მასში დიდი როლი შეასრულა ევროკავშირის და სხვა დონორი ორგანიზაციების დაფინანსებამ და ეს პროცესი დღემდე მიმდინარეობს. დაფინანსება, რომელსაც ევროკავშირისგან სახელმწიფო იღებს, კანონის მიღებით ცხადდება უცხოური გავლენის გამავრცელებლად, შესაბამისად ის დონორი ორგანიზაციები და პარტნიორი ქვეყნები აღარ იქნება ან მოტივირებულები ისეთივე დახმარება აღმოუჩინონ საქართველოს, როგორც აქამდე. რა საფრთხე ექმნება ამით სურსათის უბნებლობის მხრივ არსებულ პროექტებს და რა იქნება ეგრეთ წოდებული რუსული კანონის გავლენის შედეგი? სტრატეგიული კვლევისა და განვითარების ცენტრის პროგრამის კოორდინატორი ვახტანგ კობალაძე ისაუბრებს საკუთარი ორგანიზაციის მაგალითზე პირდაპირ ეთერში. ვახტანგ, მოგესალმებით, უღმესი მადლობა პირველ რიგში თქვენი დროისთვის. ვახტანგ, ის რაც საქართველოს სურსათის უბნებლობის მიმართულებით გაკეთდა, აღნიშნეთ კიდევაც, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი არის სწორედ დონორული დაფინანსება. ანუ რა პროექტები ხორციელდება დღეს დონორების დახმარებით და რა იქნება შედეგი ამ კანონის მიღების შემდეგ? თქვენი ორგანიზაცია რამდენ დაპირებს ამ რეესტრში დარეგისტრირებას და თუ არ აპირებს, მაშინ აი როგორ აპირებთ საქმიანობის გაგრძელებას? მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენთან, როგორც თქვენც აღნიშნეთ წეღან თქვენს შესავალში, საქართველოში 2010 წლიდან დაიწყო რეფორმა სურსათის უნებლობის მიმართულებით და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ რეფორმის მთავარი მამოძრავებელი ძალა იყო ევროკავშირთან ინტეგრაციის პერსპექტივა.
ეს დაიწყო ასოცირების შეთა 2010 წელს, როდესაც გაჩნდა იმის პერსპექტივა, რომ საქართველოს და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმება გაფორმებულიყო, შემდეგ უკვე 2014 წელს, როგორც ვიცით, დაიდო ეს შეთანხმება, გაიწერა მრავალწლიანი საკანონმდებლო დაახლოების გეგმა ევროკავშირთან. ამ მიმართულებით მათ შორის ეს გეგმა 2027 წლის ჩათვლით არის გაწერილი და ყოველწლიურად მიმდინარეობს ახალი ნორმატიული აქტების მიღება იმისაც, რომ საქართველოს საკანონმდებლო ბაზა დაუახლოვდეს ევროკავშირის საკანონმდებლო ბაზას. Და ძალიან ბევრი დაბრკოლება ამ გზაზე, ჩვენი სისტემა ფაქტურად მოშლილი იყო, სახელმწიფო არ აქცევდა ყურადღებას სურსათ-უნებლობას, არანაირი რეგულირების მექანიზმი ფაქტობრივად არ არსებობდა და აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ძალიან დიდი ძალისხმევის ფასად ნელ-ნელა მოვედით აქამდღევანდელ დღემდე. ამაში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან დიდი წვლილი შეიტანა პირდაპირმა დახმარებამ, როგორც ევროკავშირის, ისე სხვა დონორი ორგანიზაციების. ეს დახმარება მიემართება როგორც ბიზნეს სექტორის მიმართულებით, რომ ისინი მოემზადონ, მზად იყვნენ ახალი რეგულაციების შესასრულებლად, ასევე სახელმწიფოს მიმართ. იმისაც, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს შესაბამისი მექანიზმები, რომ კონტროლი განახორციელოს. ეს არის უდიდესი ტექნიკური, მატერიალური, ინფრასტრუქტურული დახმარება. აი, თქვენ რომ შეადაროთ, ვისაც აი ქონია შეხება მაგალითად სურსათ-ეროვნულ სააგენტოსთან, რომელიც არის მთავარი სახელმწიფო მაკონტროლებელი სურსათ-უნებლობის სფეროში, აი რეგიონებში რა ოფისები ქონდა მაგალითად სურსათის სააგენტოს. ადრე და ამ უკვე აი პროექტების განხორციელების შემდეგ რა ოფისები აქვთ, რა ინვენტარი აქვთ, რა მანქანებით გადაადგილდება? ეს არის დონორული დაფინანსება. ეს არის ძირითადად დონორული დაფინანსება, ძირითადად ევროკავშირის პირდაპირ. და სწავლება, იქაური გამოცდილების გაზიარება, ეს უწყვეტი პროექტები, რომლის მთავარი ბენეფიციარიც არის მთავრობა, სურსათის სააგენტო, ჩანვისა, რა ქვია, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. და ეს ყველაფერი ეხლა ფაქტიურად დგება, გაურკვეველ მდგომარეობაში ვარდება მთელი სახელმწიფო. ჩვენ ორგანიზაციაზე კიდე მოგახსენებთ, მთელი სახელმწიფო, ესე იგი ვარდება სახელმწიფო სისტემა, სახელმწიფო სტრუქტურები საერთოდ გაურკვეველ მდგომარეობაში არიან. საით მივდივართ, ესე იგი, თუ არ გვინდა ეს ევროკავშირი და არ გვინდა ამ ევროკავშირთან დაახლოება, მაშინ რა გვინდა? ანუ ეს მთელი ეს ძალისხმევა, რომელიც იქნა გაწეული, რისთვის იქნა გაწეული? გასაგებია, რომ საქართველოში უკეთესი მდგომარეობა უნდა იყოს სურსათ-უნებლობის მიმართულებით, მაგრამ როდესაც სტიმული აღარ არსებობს, თქვენი ორგანიზმოში გაწყვეტინე, აი თქვენი ორგანიზაცია ძალიან დიდ საქმეს აკეთებს, მართლა აი მედიაც ძალიან ძითებ ხელმძღვანელობთ ხოლმე იმ კვლევის შედეგებით, რომელსაც დებს თქვენი ორგანიზაცია. იქნება ეს ბაზარზე განთავსებული საკვები პროდუქტების კვლევები თუ სხვა საყოფაცხოვრებო დანიშნულების, ასე ვთქვათ, შემდგომი კვლევები? ანუ ფაქტობრივად ამ პროექტებს ვეღარ გააკეთებთ, ხო? ესე გამოდის, იმიტომ რომ თქვენ არ დარეგისტრირდებით ამ რეესტრში, შემდეგ დონორული დაფინანსებას აღარ გეკნებათ. რა თქმა უნდა, ჩვენ არ დაურეგისტრირდებით ამ რეესტრში, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ღირსების შემლახავი და ჩვენი დამაკნინებელი და როგორ უნდა გავაგზავნოთ საქმიანობა, თუ კი დავირქმევთ უცხოური ძალების ინტერესების გამტარებლებს, ხო? ესე იგი, მთელი ცხოვრება მე მაგალითად მუშაობდი დონორ და ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებში დასავლური დაფინანსებით. ხო, და რა გამოდის, რომ ესე იგი, მე მთელი ცხოვრება უცხოური ძალების ინტერესებს ვატარებდი? ხო, ეს შეუძლებელია ხე ამ იარლიყით საერთოდ მუშაობა, ხო? აი რა პროექტებს აკეთებდით, ბატონო ვახტანგ? კიდევ ერთხელ ვუთხრათ მაყურებელს და რა ინფორმაციაზე წვდომა უკვე მოქალაქებს აღარ გვექნება? აი მომხმარებელი G ჩვენი საიტია და იქ არის განთავსებული მთელი ინფორმაცია 2011 წლიდან მოყოლებული, რასაც აკეთებდა ჩემი პროგრამა მხოლოდ, აი მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამა. ძირითადად ჩვენი მიმართულებები იყო სამოქალაქო განათლება, მონიტორინგი და ადვოკატირება. სამოქალაქო განათლების კუთხით, აი უამრავი მასალაა იქ ამ ჩვენ საიტზე მომხმარებელი ჩიზე, ვთქვათ, უამრავი რჩევა, როგორ შევიძინოთ, შევარჩიოთ ესა თუ ის სურსათი, რას მივაქციოთ ყურადღება, ვთქვათ, იქ სახელმწიფო სტრუქტურების მიერ გატარებული სხვადასხვა ღონისძიებების შესახებ ინფორმაცია და ასე შემდეგ, უცხოური გამოცდილება და ადგილობრივი და ასე შემდეგ. არა მარტო სურსათის უნებლობის, არამედ ზოგიერთი სხვა მიმართულებით, ასე მომხმარებლის უფლებების დაცვის კუთხით. ასევე ჩვენ ვახდენდით შეძლებს დაგვარად ბაზრის მონიტორინგს. ანუ სურსათის ნიმუშებს ვიღებდით, ლაბორატორიულად ვამოწმებთ, ჯერ კიდევ
და შემდეგ ამ ინფორმაციას ხვდით საჯაროდ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ისეთ საკითხებზე მოახდინოთ კონცენტრირება, რომელზეც სახელმწიფო ნაკლებ ყურადღებას აქცევს და ასობით პროდუქტი გამოვავლინეთ, რომელიც იყო მავნებელი საფრთხის შემცველი ჯანმრთელობისთვის. ეს ინფორმაცია გავხადეთ საჯარო, მივაწოდეთ ინფორმაცია შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურებს. არაერთი მაგალითი გვაქვს იმის, რომ იყო რეაგირება, მათ შორის სურსათის ეროვნული სააგენტოს მხრიდან სისტემატურად ხდება რეაგირება ასეთ მიწოდებულ ინფორმაციაზე. თავის მხრივ ისინი ბაზრიდან იღებენ მავნე პროდუქტს, ატარებენ შესაბამის ზომებს და ასე შემდეგ. ხა არ არის ნამდვილად, ხა იდეალურად ვერ მუშაობს სურსათის ეროვნული სააგენტო და ძალიან ბევრი დაბრკოლება და ხარვეზი და სისტემური ხარვეზია მთლიანად ქვეყანაში, მაგრამ თავარი ის იყო, რომ მდგომარეობას ვერ შეადარებ, რაც იყო მანამდე, სანამ დაიწყებოდა ეს რეფორმა და რა მდგომარეობაც არის ეხლა და ეს პროცესი მიმდინარეობდა და გრძელდებოდა და ეს გამოდის, რომ ყველაფერი ეხლა შეჩერდება. შეჩერდება კი არა, არ ვიცი, ალბათ უკან წავა. კი ბატონო, აი როცა ვსაუბრობთ, რომ 2010 წლიდან მიდის სურსათის უნებლობის მიმართულებით რეფორმა, ხომ? და ვსაუბრობთ რამ ხელა დიდ საქმეს წევენ, ხო, ჩვენი პარტნიორები და დონორი ორგანიზაციები. ამ მიმართულებით სახელმწიფო რამდენს ხარჯავს და რამდენად დიდია დონორების წილი ამ პროცესში? ახლა ზუსტად არ მიანგარიშია მართალი რო გითხრათ, მაგრამ ნუ მილიონობით დოლარზე და ლარზე არის საუბარი ხა. ათეულობით მილიონი დოლარი თუ ლარი და ევრო არის დახარჯული ამ პროცესში. და მხოლოდ სახელმწიფო სახსრები არ იქნებოდა საკმარისი, ხო? რა თქმა უნდა, არ იქნებოდა საკმარისი. როგორც დონორების მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდან არის ეს ხარჯები გაწეული და ეს პროცესი ახლაც გრძელდება. თუმცა, რა ვიცი, როგორც გითხარით, ყველაფერი უკვე კითხვის ნიშნის ქვეშ არის და კიდევ რა მინდა თქვა მნიშვნელოვანი რა არის, რომ სამოქალაქო სექტორს აქვს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია სამოქალაქო სექტორის და არასამთავრობო ორგანიზაციების არის სახელმწიფოს კონტროლი, სახელმწიფო საქმიანობის მონიტორინგი. ან ჩვენ ამ შემთხვევაში ხო ჩვენ ვართ დამოუკიდებელი, არც მეწარმეებს წარმოვადგენთ და არც სახელმწიფოს წარმოვადგენთ. ჩვენ წარმოვადგენთ რეალურად საზოგადოებას, ხო, ხელმძღვანელობთ საზოგადოების ინტერესებიდან და იმისათვის, რომ ნებისმიერმა რეფორმამ, ნებისმიერმა სახელმწიფო სტრუქტურამ, ნებისმიერმა სფერომ იმოქმედოს ეფექტიანად ცივილიზებულ მსოფლიოში, ხო, ამისათვის საჭიროა დამოუკიდებელი მონიტორინგი საზოგადოებრივი ორგანიზაციების დამოუკიდებელი მედიის მხრიდან. და როდესაც ეს მოიშლება, ხო, მერე უკვე ფაქტიურად ხდება ძალიან დიდი დისბალანსი და რის ხარჯზე, საზოგადოებრივი ინტერესების დაკნინების ხარჯზე. და წინ წამოიწევს ისევ, ისედაც წინ წამოწეულია ძირითადად, მაგრამ კიდევ უფრო წინ წამოიწევს, საერთოდ ხმის ამომღები აღარავინ იქნება, რა მდგომარეობა შეიქმნება ამ სფეროში, ისევ როგორც ნებისმიერ სხვა სფეროში, ხო? ანუ წინ წამოიწევს კომერციული ინტერესები და სახელმწიფო სტრუქტურების, თქვათ, ესეთი მართველი ძალების ინტერესები. კი ბატონო, მაგრამ ყველას ვეკითხები, ყველა ორგანიზაციას, რომელიც არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორს წარმოადგენს, ანუ მაინც ეს კანონი შეფუთეს, ისე თვითონ ეს ემსახურება სწორედ გამჭვირვალობას, ანუ რას აკეთებთ თქვენ მაგალითად გაუმჭვირვალეთ, რამდენად ხელმისაწვდომია თქვენი დაფინანსების შესახებ, ხარჯების შესახებ ინფორმაცია სახელმწიფო სტრუქტურებისთვის? კიდევ ერთხელ მინდა რომ გავცეთ ამ კითხვას. ხო, ძალიან სასაცილოა ხა ეს სატირალი რო არის, იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში ამ კითხვას რო სვამენ, პასუხობ ხოლმე, რომ თუ გამჭვირვალობა იყო პრობლემა, მაშინ რა საჭირო იყო, რომ ათასობით ორგანიზაციას და ფაქტიურად მის თანამშრომლებს დაგვარქვან უცხოური ძალების ინტერესების გამტარებლები? რა საჭირო იყო და უცხოურ გავლენას, უცხოურ დახმარებას დაარქვან გავლენა? ეს ერთი და მერე კიდე ჩვენ არასოდეს არ მალავდით და ნებისმიერ მსურველს შეუძლია ნახოს ჩვენ საიტზე მოხმარებელი ჯიზეც, ან ჩვენი ორგანიზაციის CSRD ჯიზეც შევიდეს და ნახოს ინფორმაცია ჩვენი დონორების შესახებ, რა არის ეს დასამალი და მათ შორის პროექტების შესახებ, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ვახტანგ კობალაძეს, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის პროგრამების კოორდინატორია. 15 მაისის საქმიანი დილაგი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენ კი საქმის კურსში შევხვდებით ერთმანეთს დროებით.